BMG დღეს 3 მაისია, ყველას მოგესალმებით. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. მე გიორგი ისაკაძე ვარ. მოგესალმებით ტელეპირველის სტუდიიდან. ბიზნეს მედია საქართველოს სახელით წარმოგიდგენთ. საინტერესო გადაცემებს პოლიტიკურადაც საკმაოდ турბულენტური პერიოდი მოდის. ცხადია ამაში დამსახურება და ავანგარდში კვლავ ჩვენი სასიკადულო პოლიტიკოსები არიან. ამაზე ცოტა მოგვიანებით, მანამდე კი ამბავი, ანუ რომელიც ბოლო დღეების, დაახლოებით მესამე დღეა, განსაკუთრებული მსჯელობის საგანია. მე ნაკლებად ნერვიულობ ამაზე. თამბაქოს მოწევის აკრძალვას ეხება თემა და აქვე გეტყვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მოწევის შესახებ კანონის ძალაში შესვლიდან შემდეგ, ანუ კანონის დარღვევისთვის, სულ 3 ადამიანი დააჯარიმეს. მოკლედ შსს ჩემოდემურ თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონის ძალაში შესვლის შემდეგ 1 მაისის დილის 7 საათიდან 2 მაისის დილის 7 საათამდე აღნიშნული კანონის დარღვევასთან დაკავშირებით მთელი ქვეყნის მასშტაბით საპატრულო პოლიციაში სულ 12 შეტყობინება შევიდა. მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით საპატრულო პოლიციამ თითოეულ შეტყობინებაზე შესაბამისი რეაგირება მოახდინა, გაფორმდა 3 საჯარიმო ოქმი, დაჯარიმდა 3 მოქალაქე და 12 შეტყობინებიდან კი კანონდარღვევის 9 ფაქტი არ დადასტურდა. ანუ ჩაუდეს სიგარეტები. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონი 2018 წლის 1 მაისიდან ამოქმედდა. და მისი მიხედვით მოწევა აიგზალება შენობა ნაგებობებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში გარდა დადგენილი გამონაკლისების კიდევ ერთი ჯარიმის შესახებ, რომელიც განსაკუთრებული ასეთი ჟივილხივილი ალბათ გამოიწვია. მოკლედ ცოტა რომ დავსერიოზულდეთ, ახლა არის სიახლე კიდევ ერთი, რომ 2 ბანკი 1,900,000 ლარით დაჯარიმდა. უფრო კონკრეტულად კი უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის აღკვეთი კანონმდებლობის მოთხოვნების დაცვის მიზნით ეროვნული ბანკის მიერ ჩატარებული ინსპექტირების შედეგად არასაბანკო საფინანსო ინსტიტუტებზე დაკისრებულმა საჯარიმო სანქციებმა ჯამში 712,750 ლარი შეადგინა. ეროვნული ბანკის 2017 წლის ანგარიშის მიხედვით სულ 96 ვალუტის გადამცვლელი პუნქტი, 6 მიკროსაფინანსო ორგანიზაციის, 32 ფულად იგზავნილის განმახორციელებელი პირის და 7 საგადახდო მომსახურების პროვაიდერის ინსპექტირება მოხდა. შედეგად კანონმდებლობის სისტემატიური დარღვევის ფაქტები გამოვლინდა ისეთი მიმართულებით, როგორიც არის კლიენტის და ბენეფიციარი მესაკუთრე პირების იდენტიფიკაცია და ინფორმაციის აღრიცხვა შენახვის არასათანადოდ განხორციელება. ასევე მონიტორინგს დაქვემდებარებული გარიგებების, საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურისთვის გაუცემლობა და შიდა კონტროლის პროცედურების არარსებობა. ბანკების თემა ტოპ ნიუსებიდან არ ჩამოდის. 2 დღეა BMG Facebook Live-ებით საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაციების მოწოდებას ცდილობს თქვენთვის. მათ შორის იგივე იქნება ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პრესკონფერენცია თუ უმსხვილესი ბანკების ხელმძღვანელი პირების აქტივობები. თუმცა ჩვენგან ყოველგვარი манипуляციები და იმიტირება საკმაოდ შორს არის და მხოლოდ ფაქტები და ანალიტიკა, რომელიც განსაკუთრებით გვიყვარს და აი ეგერ კიდევ ერთ-ერთი მათთაგანი გუშინდელ გალტენტაგარტის პრეზენტაციაზე მოსმენილი ამბიდან საქართველოს ბანკი ტურიზმის სექტორში აქტივობის ზრდას აანონსებს. ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილემ ვასილ ხოდელმა ღიად დააფიქსირა, რომ ტურიზმში დიდ პოტენციალს ხედავენ და ბევრი საინვესტიციო და სერვის პროდუქტის გამოტანას გეგმავენ. კონფერენციაზე ბანკირმა აღნიშნა, რომ თბილისში განთავსების ობიექტების ბიუჯეტური სექტორით საინტერესოა, რეგიონებში კი დიდი პოტენციალია განსაკუთრებით სახელმწიფოს თანადაფინანსებით თუ დაფინანსებით მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების ფონზე.
საუბარია ქუთაისის აეროპორტის განვითარება, გზების გაყვანა, ქუთაისის აეროპორტის გარშემო რამდენიმე სასტუმროს მშენებლობა და ეს საშუალებას იძლევა მათ შორის კულტურული ძეგლების გარშემო ინფრასტრუქტურაც განვითარდეს. ამასთან დაკავშირებით ასევე ითქვა, რომ აპეტიტი დიდი გვაქვს და იმ ფონზე, რომ ბლუმს ველით გვექნება ძალიან საინტერესო შეთავაზებები. ესეც ბატონ ვასილ ხოდელს ეკუთვნის და აღნიშნა, რომ ეს ეხება არა მხოლოდ ბიზნესს და კორპორაციული სეგმენტის დაფინანსებას, არამედ ტურისტულ პროდუქტებს, იგივე აი ტურისტ კარდის მსგავსი და სხვა პროდუქტები, რაზეც ბანკირები და კონკრეტულად საქართველოს ბანკი მუშაობს. მადიანობაზე იმედია ტურისტებიც არ დაიჩივლებენ. ეს ისე ხუმრობა ნარევად ითქვა ცხადია გუშინ, რომ იმ შედეგისთვის, რომ სტუმრებმა უფრო მეტი დახარჯონ ასე ვთქვათ საქართველოში მასპინძლებმა ნაკლებად უნდა დავპატიჟოთ. ხუმრობაში ძალიან საინტერესო კვლევა და შედეგები გვაჩვენა გალტენტაგარტმა, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესი გამოიწვია. და მიუხედავად იმისა, რომ 2012-17 წლებში საქართველოში ტურისტების რაოდენობა გაორმაგდა, თითო ტურისტის მიერ ქვეყანაში დახარჯული თანხა მცირედით არის გაზრდილი. საუბარია $318-დან $364-მდე და ამ მაჩვენებლით საქართველოს ჩამოვარდება მის მსგავს ეკონომიკებს. მოდი შევხედოთ გრაფიკს. სადაც თითო ვიზიტზე ტურისტის მიერ დახარჯული თანხა საშუალოდ $508 შეადგენს. კი ბატონო, ასეა. გალტენტაგარტის ინფორმაციით თუ კი ჩავთვლით, რომ გასულ წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავლიდან, რომელიც 2,800,000,000 შეადგენდა 2,200,000,000 წმინდა ტურიზმზე მოდიოდა, ერთი დღით და ტრანზიტულად შემოსული უცხოელი ვიზიტორების გამოკლებით გამოვა, რომ თითო ტურისტი ქვეყანაში $612 ხარჯავს. აი, მსოფლიო ბანკის მონაცემებით კი 2016 წელს 2016 წელს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში თითო ტურისტის მიერ დახარჯული თანხების მოცულობა შემდეგნაირად გამოიყურება. უნგრეთი საშუალოდ იქ ხარჯავენ $1,400, ისევე როგორც აზერბაიჯანში $1,400, თურქეთში $900 არის საშუალო დანახარჯი, კვიპროსშიც ანალოგიურია 900, სომხეთშიც მეც ხარჯავენ ტურისტები. წავატანემ მეგობრებს, ოჯახ გამოუზდით $750-ზე ავიდნენ. იგივე ხდება ჩეხეთში, ლატვიაში $700, აი პოლონეთი და საბერძნეთი არის $650 და $600. აი ეს არის საშუალო დანახარჯები, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი სხვა ქვეყნებთან შედარებით მაღალი არ არის, ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს და ამაზე გუშინ ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან ერთადაც ბევრი ვისაუბრეთ, რომ მთლიან შიდა პროდუქტში მისი წილი 15%-ს აღემატება. ეს არის 2016 წლის მონაცემი. მონტენეგროში ეს მაჩვენებელი 21%-ს აღემატება, ხორვატიაში 19%-ს. მთლიანი შიდა პროდუქტში ტურიზმის წილი საქართველოს უსწრებს, მაგალითად საბერძნეთს. ესეც მინდა რომ იცოდეთ, სადაც ეს მაჩვენებელი 8%-ზე დაბალია. გუშინდელი პრეზენტაციიდან ამბებს ცხადია, არც ანა ლაპიაშვილი მოგვაკლებს ბიზნეს სიახლეებში, თუმცა კიდევ ერთ საპროგნოზო მაჩვენებელს წამყვანი საინვესტიციო ბანკიდან ცხადია ჩვენ შესავალშიც ვერ გამოვტოვებდით და აი ანაც ჩვენთან ერთად არის. ანა დილომშვიდობის. დილომშვიდობის გიორგი. ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო ნამდვილად და ინფორმაციულად დატვირთული. გალტენტაგარტი მომდევნო წამყვანი მინდა გითხრა გუშინ რომ იყო სრულად ფორმაში, ბრწყინავდა, აი საოცრად კარგი პრეზენტაცია წარადგინა ევა ბუჭორიშვილმა, რომელმაც საერთო აღფრთოვანება გამოიწვია, ცხადია ფორმაშია, გალტენტაგარტის ლიდერშიპი, ოთარ შარიქაძეც და სხვაებიც. შორის ხვალ აუცილებლად უმასპინძლებთ ოთარ შარიქაძეს ჩვენ სტუდიაში ანა. პრინციპში ამ შტაბ-ეჭრებებს მოწმობდა დარბაზი და ის მაყურებლებიც, რომელიც BMG-ს Facebook გვერდზე აქტიურობდნენ. მათ შორის კითხვებიც აქტიურად იწვებოდა და რა თქმა უნდა გარკვეულწილად პასუხებსაც იღებდნენ. სრულიად დამოუკიდებლად შეიძლება ითქვას მთლიან პრეზენტაციის განმავლობაში. მართლა ძალიან საინტერესო ინფორმაციები იყო და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის გამოსადეგი იქნება, არა მხოლოდ თქვათ ბიზნესზე და ეკონომიკაზე მომუშავე ჟურნალისტებისთვის თუ ამ სფეროში დასაქმებულებისათვის მომავალში ამ ინფორმაციებზე დაყრდნობით საკუთარი თქვათ პროგნოზების გაკეთება, თუნდაც შემოსავლების გაზრდის მიზნით. რაც შეეხება მომდევნო 5 წლის გეგმებს და ანგარიშს, რომელიც ასევე გალტენტაგარტმა წარმოადგინა, ისინი აღნიშნავენ, რომ ტურისტების რაოდენობა უნდა გაორმაგდეს საქართველოში. კიდევ ერთხელ მინდა თავშუა გავუსვა ხაზი, რომ აქ ტურისტებს
მოგებებზე გვაქვს საუბარი და არა ვიზიტორებზე და შესაბამისად რიცხვებთან დაკავშირებით კითხვები აღარ გაჩნდება. პროგნოზით მიმდინარე წელს საქართველოში 4.200.000 ტურისტს ველოდებით, ხოლო 2022 წლისათვის მათი რაოდენობა ქვეყანაში იქნება 7.600.000, რაც საქართველოს მოსახლეობის რაოდენობას ორჯერ აღემატება. ამ მაჩვენებლით კი საქართველო ისეთ ქვეყნებს გაუსწრებს, როგორიც არის უნგრეთი და ბულგარეთი, სადაც მოსახლეობაზე საშუალოდ 1.2-ჯერ, 1.6-ჯერ მეტი ტურისტი ჩადის ყოველწლიურად. თუმცა საქართველოს მაჩვენებელი მაგალითად კვიპროს ჩამორჩება, რომელსაც ყოველწლიურად საკუთარ მოსახლეობაზე 2.7-ჯერ მეტი ტურისტი სტუმრობს. ისევ გალტენ-ტაგარტის პროგნოზი საქართველოში ტურისტების რაოდენობაზე წლების მიხედვით კონკრეტულად რომ ჩავშალოთ და უკეთეს წარმოდგენა შეგვექმნას, აი ასე უნდა გავყვეთ. 2018 წელს პროგნოზით ველოდებით 4.200.000 ტურისტს. ზრდა წინა წელთან შედარებით აქ 21.1%-ია. მიღებული შემოსავალი კი 3.400.000.000. 2019 წელს უკვე შევძლებთ რომ როგორც გალტენ-ტაგარტის ანგარიშია აღნიშნული უმასპინძლოთ 5.100.000 ტურისტს. აქ ზრდის მაჩვენებელი ისევ 19.2%-ია და ამის მიხედვით არის რაოდენობა დათვლილი და შემოსავალი განისაზღვრა წინასწარი პროგნოზით 3.900.000.000-ით. 2020 წლის შემთხვევაში უკვე თითქმის 6 მილიონ ტურისტს უმასპინძლებთ, აქ ზრდა 6.8%-იანი და შემოსავალიც გაზრდილია 4.4 მილიარდ დოლარამდე. 2021 წლისათვის უკვე 6.800.000 ტურისტის მასპინძლობას ვარაუდობენ და ზრდა ამ შემთხვევაში 14.9%-ია. აი ტურისტებიდან მიღებული შემოსავალი კი ქვეყნისათვის 5 მილიარდ დოლარს მიაღწევს, თითქმის დღევანდელი ბიუჯეტის ტოლი თანხა აქ დასახელებული. 2022 წლისათვის 7.600.000 ტურისტს ველოდებით, საქართველოში ზრდა იქნება 12.3%-იანი და ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი 5 მილიარდ 700 მილიონ დოლარს უტოლდება, როგორც გალტენ-ტაგარტის ანგარიში აღნიშნული. რა თქმა უნდა, წინასწარი გათვლები და პროგნოზით თუ ყველაფერი იმ გეგმის მიხედვით წავიდა და ისეთი ზრდის ტემპით წავიდა, როგორც ამ პერიოდისათვის გვაქვს. კარგი. ანა, მოდი ახლა ამასობაში არ დავივიწყოთ საფინანსო სექტორი და 7 მაისის დედლაინიც არ მიგვავიწყდეს. თემატურად მიკროსაფინანსოების მოგებები მინდა გაგაცნოთ, რომელიც შემცირებულია, მიზეზებია, მისი გასაგებია. წლის პირველ კვარტალში საქართველოში მოქმედი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წმინდა მოგებამ 5.233.477 ლარი შეადგინა, რაც წინა პერიოდის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მათი მოგება თითქმის 3.5-ჯერ არის შემცირებული. შედარებისთვის წინა წლის იანვარ-მარტში მიკროსაფინანსოების მოგება 17.700.000 ლარი იყო. და წლის პირველ კვარტალში საქართველოში 73 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ფუნქციონირებდა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კი მათი რაოდენობა 83-ში ადგენდა. სხვა შორის ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი ამ სექტორში არის კომპანია კრისტალი. 967 ადამიანზე მეტი ყავს მას დასაქმებული. მას მოსდევს რიკო ექსპრესი 342 დასაქმებულით და კრედიტ სერვისი, რომელიც მე როგორც ვიცი 328 ადამიანს ასაქმებს, მაგრამ ხო, შენ მე მგონი სესხებთან დაკავშირებითაც პერიოდში გიორგი, რომელიც შენ ახლა შემოსავალთან დაკავშირებით აღნიშნავდი, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ჯამში ჰქონდათ 921.031 სესხი გაცემული და ეს საერთო მოცულობით იყო 1.285.288.743 ლარი. აქედან იურიდიულად ასე ფიქსირდება. იურიდიულ პირებზე მოდის. ზუსტად რომ დავთვალოთ თეთრებითაც კი. აქედან 15.3 მილიონი იურიდიულ პირებზეა და 1.100.000 ლარზე მეტი უკვე ფიზიკურ პირებზე. მთლიანი მისოების აქტივები არის 1.5 მილიარდ ლარზე მეტი. ეროვნული ბანკის მონაცემებით კი გასული წელი ზარალით დაასრულეს საქართველოში მოქმედმა საკრედიტო კავშირებმა, კერძოდ მათ მიერ ეროვნული ბანკისათვის წარდგენილი ფინანსური ინფორმაციის მიხედვით ზარალი 1.400.000 ლარს აღემატებოდა. ხო, ესეა ნამდვილად. ეხა ანა მოდი პირდაპირ თუ არაპირდაპირ კავშირით, მაგრამ ფინანსთა სამინისტროს სიახლეებზე გადავინაცვლოთ. ძალიან საინტერესოა. ხო, ნუ აი საოცარია. ბევრჯერ ვისაუბრეთ, რომ BMG-ს მთავარი დანიშნულება ცხადია
ქვეყნის ეკონომიკაზე ზრუნვა და გადასახადის გადამხდელთა თანხებზე, მაგრამ აი ამ მიმართებით და განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მთავრობის თუ პრემიერ-მინისტრის ინიციატივა იყო ამ თემაზე, მოკლედ ფინანსთა სამინისტრომ შავი ფერის მანქანების აკრძალვის შემდეგ აბა თუ მიხვდებით. მე რამ ხო თეთრიო. ამათ დიახ. ლურჯი მანქანების შეძენას გეკმავს. 10 ერთეულ ჰიბრიდულ ავტომობილზე უწყებამ ტენდერი გამოაცხადა, რაშიც 530,000 ლარის დახარჯვას გეგმავს. სხვა შორის ფერთან ერთად ცნობილი ავტომობილის სხვა ტექნიკური მახასიათებლებით, რომელიც სატენდერო მოთხოვნებში გაიწერა. მანქანები 2018 წელს უნდა იყოს გამოშვებული, ანუ წელს. თაზა. ბოლო 3 თვის მანქანა უნდა იყოს და ნაკლები არა. აი ფერის ცვლილების ხათრით ფინანსთა სამინისტროს ავტოპარკი ახალგაზრდავდება. ზრავის მოცულობით არანაკლებ 1.6 უნდა იყოს და ამასთან ავტომობილებს უნდა ჰქონდეს ალუმინის დისკები, აუდიო სისტემა, მუქი ნაჭრის სალონი და აუცილებლად უნდა იყოს ლურჯი ფერის. უწყობა მომწოდებლისგან 3 წლიან გარანტიასაც ითხოვს და წინადადებების მიღება აღნიშნულ ტენდერზე 16 მაისს დასრულდება და ერთი რაც იმ ტენდერში არ გამოჩნდა, აუცილებლად სანომრე ნიშნებზე 51 უნდა იყოს ლურჯ ფერთან. ამას დაერწმუნებული ვარ, თავადაც მოახერხებენ და სატენდერო პირობებში ამიტომ არ ჩაწერეს. მაგრამ ტენდერში საოცნებო ფერის მითითება მართლა ძალიან მაგარი ამბავია. ის ზოგჯერ მაინტერესებს. მართლა ფერში გონიათ, რომ არის პრობლემა? თუ აი რა ფერით ივლიან და რა არის გამაღიზიანებელი და რა არა, თუ ზრუნვა არის იმ თანხებზე, რომლის მთავარი შემომტანი არის საქართველოს მოსახლეობის აქტიური 15% და ბიზნესი არის რეალურად მთავარი დონორი მათი. ერთი პირი იმაზეც ვფიქრობდით, იქნებ მართლა დაძველდა ეს ავტოპარკი და რეალურად გადახალისება მოუწია, თუმცა ამასთან დაკავშირებით არაფერი თქმულა და თუ ფინანსთა სამინისტროს რაიმე სიახლე ექნება, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მაყურებელს ეს არ მოაკლდება და რა თქმა უნდა ამის შესახებაც ინფორმირებული იქნება. თუმცა წლის ბოლოს კარგი მასალა არ არსებობს, წარმოუდგენელია. თოძი გაყევი ზემოდან. ალუმინის დისკები, აუდიო სისტემა, მუქი ნაჭრის სალონი. ეს მუქი ნაჭერი ფერშივე. ძალიან ცუდი მოსახმარია. არა, უბრალოდ ყავი ძალიან ცუდი მოსახმარია, თან ზაფხული. აქცია არის იმეზე ქიმწმენდაზე, ამას წინათ Facebook-ზე შემხვდა 100 ლარად სალონს იმაში. სავარძლების გათბობა აგერ მახსენებენ ხო არა? აუცილებლად ექნება ჰიბრიდული ავტომობილები. თან 2018 წელს დარწმუნებული ვარ, რომ ამ კომფორტს არ მოაკლებდნენ მომხმარებლებს, ვინც არ უნდა იყოს ის. ჰიბრიდები კარგია, დამზოგავები მართლა ძალიან კარგია და ზრუნვა ამ ყველაფერზე არის ძალიან კარგია. ოღონდ დემანდის ძვირადღირებული მანქანები თან შავი ფერის რო იყო, რომელიც დამსახურებულად აღიზიანებს თვითონ მათ, როგორც პრემიერ-მინისტრი ამას ბრძანებს, ისევე როგორც მთლიანად გარემოს, რას უპირებენ და ამითი როგორ მოხდება თანხების დაზოგვა, იქნებ ამის კალკულაციაც წარმოგვიდგინონ, თუმცა მანამდე ვიცი, რომ ძალიან საინტერესო მასალა გაქვს მომზადებული. მაგასაც მოვკითხავთ, გიორგი, წლის ბოლოს კარგი დასასრულელი იქნება ასევე პრემიერ-მინისტრის ამ გადაწყვეტილების შემდეგ, რა დაგვიჯდა და რა დაუჯდა მთავრობას ჯამში შავი მანქანების ჩანაცვლება, ან საერთოდ ავტოპარკების განახლება 2018-ში. დღევანდელი მთავრობის წევრების პირად ავტოპარკს რაც შეეხება, რომელზეც შენ პრინციპში გარკვეული ანონსი გააკეთე, მინდა გითხრათ, რომ ინფორმაციით, რომელიც BMG-ზე სულ რამდენიმე დღის წინ მკითხველისათვის გამოქვეყნდა, 14 მინისტრიდან 5-ის ოჯახს ავტომობილი აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ ჰყავს. ავტომანქანა არ ჰყავს თავად პრემიერ-მინისტრს და მის ოჯახს. ყოველ შემთხვევაში არ უფიქსირდებათ. 2018 წლის დეკლარაციის მიხედვით ავტომობილები ასევე არ ჰყავთ განათლების მინისტრს და მის ოჯახს, ფინანსთა მინისტრს, კულტურისა და სპორტის მინისტრს და მის ოჯახს და თავდაცვის მინისტრს, ასევე დევნილთა და განსახლების მინისტრს, სოზარ სუბარს და მის ოჯახს. მინისტრთა კაბინეტში მხოლოდ 4 მინისტრია, რომლებსაც ავტომობილები პირად საკუთრებაში ჰყავთ. ესენია ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენკო და სხვათა შორის ის ხშირად გადაადგილდება საკუთარი მანქანით, ფლობს $29200 შეფასებულ 2014 წლის Toyota Prados, ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი 2009 წლიანი Mitsubishi Pajero-თია, ამ შემთხვევაში ამ ჩამონათვალში წარმოდგენილი, რომელიც 2009 წლის დეკლარაციის მიხედვით მას აჩუქეს. ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი ფლობს 2006 წლის Mercedes-Benz
350-ს, რომელიც დეკლარაციით $10,000 არის შეფასებული. სახელმწიფო მინისტრის შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში ქეთევან ციხელაშვილი კი 2008 წელს გამოშვებულ Hyundai Tucson's ფლობს ღირებულებით $21,500. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია აღმოჩნდა, რომ თავად არ ფლობს ავტომობილს, თუმცა 2017 წლის დეკლარაციით მის მეუღლეს ეკუთვნის Toyota RAV4 2016 წელს გამოშვებული და ღირებულება მისი არის $22,000. ახალი დეკლარაცია მინისტრს ჯერჯერობით წარდგენილი არ აქვს. ამ კვირაში ყოველ შემთხვევაში არ იყო. სასჯელო აღსრულებისა და პრობაციის მინისტრი კახი კახიშვილი კი საკუთრებაში მანქანა მას არ ყავს, თუმცა მის მამას ეკუთვნის $30,000 შეფასებული 2011 წლის Porsche. $19,000 შეფასებული Mercedes-Benz ეკუთვნის გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის ლევან დავითაშვილის მეუღლეს. იუსტიციის მინისტრ თეატრო ლუკიანის მეუღლეს კი საკუთრებაში ყავს 2016 წლის Audi Q7, 2011 წლის Toyota ფლობს საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძის მეუღლე, მაღალი თანამდებობის პირებიდან კი ყველაზე შთამბეჭდავად თბილისის მერი კახა კალაძის ავტოპარკი გამოიყურება და ესეც განსაკუთრებული სიახლე პრინციპში არ არის. მას ყავს 3 მოტოციკლი, €25,000 შეფასებული Harley Davidson, €28,000 შეფასებული ასევე Harley Davidson-ის Eurodi და €20,000 შეფასებული იგივე Harley Davidson-ის Buberi. ასევე 7 მსუბუქი ავტომობილი, მათ შორის $135,000 შეფასებული Bentley და $360,000 შეფასებული Ferrari. ასეთია მოგრედ ქალაქის მერის ავტომობილების არასრული ჩამონათვალი. ნაკლები ავტომობილი გჭირდება, მოდი ზოგადად ესე ვიტყვი, განსაკუთრებით დედაქალაქში. ამ მხრივ გამონაკლისების სამწუხაროდ მხოლოდ საქართველოში არ ვარ. დედამიწის ყოველი 10 მცხოვრებიდან 9 დაბინძურებულ ჰაერს უნდგავს. ამის შესახებ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშშია საუბარი. ექსპერტების განცხადებით ყველაზე რთული ვითარება კვლავ აზიასა და აფრიკაშია და დოკუმენტის დასკვნით ნაწილში სხვათა შორის ნათქვამია, რომ ყოველ წელს დედამიწაზე მცხოვრები 7 მილიონი ადამიანი სწორედ ამ მიზეზით იღუპება. მედიკოსების განცხადებით გულის სხვადასხვა დაავადებების, ინსულტისა და ფილტვის კიბოს გამომწვევი ძირითადი მიზეზი სწორედ დაბინძურებული ჰაერია. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის შეფასებით ბოლო წლებში მსოფლიოში ჰაერის დაბინძურების კუთხით ვითარება არ შეცვლილა და მათივე თქმით, ღარიბ ქვეყნებში საკვების მოსამზადებლად გასათბობად კვლავ იყენებენ ნავთს. სპეციალისტების შეფასებით ყველაზე მაღალი რისკის ჯგუფში შედიან ქალბატონები და ბავშვები. მოკლედ მეტი სიმწვანე ნაკლები გამონაბოლქვი. ნამხრივაც მისაბაძი უნდა იყოს ჩვენთვის სინგაპური. უშინ კომენტარები კი იყო ამ თემასთან დაკავშირებით, სწორებთან დაკავშირებით, მაგრამ მოდი ხა სინგაპურზე ძალიან ლამაზი ვიდეო ვნახოთ. ეს არის ადგილი პლანეტაზე, რომელსაც მწვანე ბაღს უწოდებენ. მისი ტერიტორიის მესამედი სიმწვანეს უკავია. სინგაპური მსოფლიოში ყველაზე მწვანე მეტროპოლისია, მას გარემოს გამწვანება მაშინვე ჰქონდა დაგეგმილი, როგორც კი დამოუკიდებლობა მოიპოვეს და ეს იყო 1965 წლის გეგმიდან. მთელი ფართობის 10% განკუთვნილია მწვანე საფარისათვის კონკრეტული გადაწყვეტილებით. იდეა თავიდანვე მდგომარეობდა იმაში, რომ ქალაქის მოსახლეობისათვის შეექმნა სასიამოვნო გარემო და ყოფილიყო მიმზიდველი დროის გატარების კუთხით. ექსპატებისთვისაც სინგაპური ადგილია, რომელიც ყველაზე მიმზიდველია ამ მხრივ, მაგრამ ამაზე გაჩერებას ისინი არ აპირებენ. 2013 წლიდან მოსახლეობის 90%-ს მწვარე გარემოდან მხოლოდ 400 მეტრი აშორებს, სადაც არ უნდა ცხოვრობდნენ ისინი. 101 ჰექტარზე მაგალითად 150,000 მცენარეა დარგული, რომელიც უნიკალურ ხეებს ქმნიან. მეორე მხრივ ეს სუპერ ხეები, რომელსაც ახლა კადრში ხედავთ, აგროვებენ წვიმის წყალს და მზის ენერგიას. ძალიან ბევრი შენობაა გარშემორტყმული სიმწვანით. მთავრობა მწვანე 5-პუნქტიანი სერტიფიცირების სისტემად შეიმუშავა და ეს სისტემა გულისხმობს შემდეგს: ენერგოეფექტურობა, წყლის დაზოგვა, გარემოში ინტეგრაცია, დაწესებულებებში ინტერიერის ხარისხი და ინოვაცია. მიზანი კი ასეთია: 2030 წელს სინგაპურის 80% გამწვანებული უნდა იყოს. და დეტალი იდეაში, რომელიც ყველამ იცოდეს, რომ სინგაპურის მსგავს მეგაპოლისში აი ყველა რო ცხოვრობდეს, ანუ დედამიწა რო იყოს ისე გამწვანებული და მოწყობილი, როგორც სინგაპურია, 4.1 დედამიწა დაგჭირდებოდა. საერთოდ გარემოზე, სიმწვანეზე, ატმოსფერული ჰაეროს ინდიკატორული გაზომვის შედეგებზე და არა მხოლოდ ამაზე, დღევანდელ ეთერში კიდევ ბევრს ვისაუბრებთ. საინტერესო სპიკერები და თემები გელოდებათ. სამაის დილას საქმიანად იწყებენ თამაზ ჯალიაშვილი, ნინო თანდილაშვილი, ბაჩო ხაჩიძე და ლაშა კვანტალიანი. სტუმრ
მაყურებენ ანა გვენეტაძე და თემურ მიქელაძე. ლიკა ქარდავა მასპინძლობს თეალო მინაძეს. მანანა მანჯგალაძე საქმიანების რუბრიკის კიდევ ერთ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. სამი თვის სტატისტიკური მონაცემების მიხედვით საქართველოს საჰაერო სივრცეში ფრენების რაოდენობა 9%-ზე მეტით არის გაზრდილი. თბილისის მერი 10 მაისიდან არქიტექტურის სამსახურში მომსახურების ახალი სტანდარტის დანერგვას აანონსებს. თბილისში 18 ლოკაციას დედაქალაქში სახელი გადაერქმევა, მათ შორის ვარდების მოედანს შესაძლოა რესპუბლიკის მოედნის სახელი დაუბრუნდეს. გუშინ გავრცელებული ინფორმაციით თბილისში ქსნის ქუჩაზე მდებარე ბინა, რომლის კართანაც ხელყუმბარა იყო დადებული, ბიზნესმენ ნიკოლოზ საკანდელიძეს ეკუთვნის. სხვათა შორის ინფორმაცია გავრცელა ასევე ნათია კუპრაშვილმაც, რომელიც ამბობს, რომ ხელყუმბარა ფაქტიურად საბრძოლო მდგომარეობაში იყო და შეხების შემთხვევაში აფეთქდებოდა. მე ყუმბარა განაღმვის შემდეგ ვნახე და როგორც კრიმინალისტები საუბრობდნენ, ყუმბარა საბრძოლო მდგომარეობაში იყო და მოხსნილი ჰქონდა ეგრეთ წოდებული კალიცო, ანუ დამცავი და გათვლილი იყო ასაფეთქებლად და შეხების შემდეგ იგი მოქმედებაში მოვიდოდა. ყუმბარა ვის სახთანაც იყო დადებული, ბიზნესმენია და კარგი ადამიანია. აფეთქების შემთხვევაში საფრთხე მხოლოდ მას კი არ ემუქრებოდა, არამედ ხშირად ტერიტორიაზე ბავშვებიც მოძრაობენ, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს თავადის პირი, ვის კართანაც იპოვეს ეს, არ ვიცი, მე მასთან არ მისაუბრია, ამას როგორც მოგახსენეთ, ჩვენი კოლეგა და ასევე ხშირი რესპონდენტი ნათია კუპრაშვილი ამბობს. აი, რაც შეეხება ბიზნესმენ ნიკოლოზ საკანდელიძეს, რომლის სახთანაც სავარაუდოდ აღმოჩენილია სწორედ ეს ყუმბარა, ხორცის ბიზნესით იყო დაკავებული, თუმცა გასული წლის აგვისტოდან კომპანია Georgian Meat Product-ში 50%-იანი წილი აღარ უფიქსირდება. საჯარო რეესტრის მონაცემების მიხედვით კომპანიის 100% ამჟამად მის ბიზნეს პარტნიორს ჯამბურა აჯიჰალილ ოღლის ეკუთვნის. ეს უკანასკნელი კომპანიის დირექტორის გახლავთ, თუმცა საკანდელიძე მცირე 5%-იან წილს ფლობს კომპანია Fresh Meat Industries-ში, სადაც ჯამბურა აჯიჰალილ ოღლის პარტნიორად რჩება. ამ უკანასკნელის გარდა კომპანიის 20% ნუგზარ აჯიჰალილ ოღლის, ხოლო 50% ვახტანგ ნიკოლეიშვილს ეკუთვნით. გარდა Fresh Meat Industries-ა საკანდელიძე ასევე ფლობს წილს 2006 წელს დაფუძნებულ კომპანია ლუკაში, მას კომპანიის 18.7% ეკუთვნის და ამავე ოდენობის წილის მფლობელია კახაბერ წივწივაძე. 62.5% წილს კი რეესტრის მიხედვით ზაზა აფხაიძე ფლობს. BMG თვალყურს მიადევნებს ყველა ამ ამბავს, ცხადია, თუმცა მანამდე ასევე საკმაოდ საინტერესო კოლაჟი გველის ბიზნესის და ეკონომიკის შესახებ ამბებისა, რომელსაც ანა ლაპიაშვილი განაცნობს. სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. $2018 წლის სამი თვის სტატისტიკური მონაცემების მიხედვით საქართველოს საჰაერო სივრცეში ფრენების რაოდენობა 9.1%-ით გაიზარდა. საჰაერო ნავიგაციის ინფორმაციით სტატისტიკა გაუმჯობესებულია როგორც გადაფრენების, ასევე აფრენა-დაფრენის მიმართულებით. სამი თვის განმავლობაში საქართველოს საჰაერო სივრცეში 32,907 ინსტრუმენტალური ფრენა შესრულდა. ეს მაჩვენებელი 2007-23 ფრენით და 9.1%-ით მეტია 2017 წლის იანვარ-მარტის პერიოდის მაჩვენებელზე. 2018 წლის ამ პირველი სამი თვის განმავლობაში გადაფრენების რიცხვი იყო 24,420, რომელიც 2017 წლის მაჩვენებელზე 1056 ფრენით, ანუ 4.5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საქართველოს აეროპორტებში ფრენა-დაფრენის რაოდენობა 8,487 შეადგენდა. ისევ წინა წელს თუ შევადარებთ, აქ 1,667 მეტი ფრენა დაფიქსირდა, ანუ 24.6%-ით არის გაზრდილი მაჩვენებელი. უფრო დეტალურად რომ ჩავშალოთ მონაცემები, კონკრეტულად აეროპორტების მიმართულებით 2018 წლის იანვარ-მარტის განმავლობაში შესრულებული ფრენების რაოდენობას თბილისის აეროპორტში ასე გამოიყურება. დაფრენის რიცხვი არის 7540, ბათუმის აეროპორტის შემთხვევაში 387 და ქუთაისის აეროპორტში შესრულებული ინსტრუმენტალური ფრენა-დაფრენა 560. მესტიაში 93 ვიზუალური ფრენა განხორციელდა, 20 კი ამბროლაურში. 2018 წლის პირველი სამი თვის
განმავლობაში საქართველოს საჰაერო სივრცეში ნაფრენი დისტანცია შეადგენს 9,367,667 კილომეტრს, რომელიც წინა წელს თუ შევადარებთ 259,342 კილომეტრით მეტია, ანუ 2 ნაკლებია, ანუ 2,6%-ით. ქართლის ქარის ელექტროსადგურის მიერ მიმდინარე წლის აპრილში წარმოებულმა და მიწოდებულმა ელექტროენერგიამ კი 9,065,860 კილოვატ-საათი შეადგინა, რაც 9,965,860 კილოვატ-საათით მეტია აპრილისთვის საპროგნოზო გამომუშავებაზე. ქართლის ქარის ელექტროსადგური საქართველოში ალტერნატიული ენერგიების მიმართულებით პირველი პროექტია და მისი დადგმული სიმძლავრე 20,7 მეგავატია. სადგური ექსპლუატაციაში 2016 წლის 20 დეკემბერს არის ოფიციალურად შესული. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის დიმიტრი ხუმსიშვილის ბრძანებით კი რამდენიმე პირს საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება ჩამოერთმევა. ამის მიზეზი ქსანი სტეფანწმიდის ახალი 500 კვადრატული ელექტროგადამცემი და ახალციხე ბათუმის 220 კილოვატი ორჯაჭვა ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობა. სამშენებლო პროექტი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწებზე გადის, რომელიც დუშეთის რაიონის სოფელ ჩალაბაურში და ადიგენის რაიონში მდებარეობს. სახელმწიფო მესაკუთრეებს განსახლების გეგმით განსაზღვრული საკომპენსაციო თანხების ნაცვლად ქონების ნებაყოფლობითი გასხვისებაც შესთავაზა, თუმცა უარი მიიღეს. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის ბრძანებით კი ამ პირებს მიწას უკვე იძულებით ჩამოართმევენ კანონის საფუძველზე, ბრძანება საფუძვლად აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროება დაედო. 10 მაისიდან არქიტექტურის სამსახურში შეუდგებით მომსახურების ახალი სტანდარტის დანერგვას და ამ გზით დავიწყებთ იმ ხარვეზების და სისტემური პრობლემების აღმოფხვრას, რომელიც არსებობს როგორც საშემსრულებლო, ისევე მენეჯმენტის რგოლში, განაცხადა კახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე. თბილისის მერის თქმით, უკვე გამოვლენილია ხარვეზები ამ სამსახურებში და ახლა მისი აღმოფხვრვის პროცესები იწყება. იყო მომსახურების ვადების სისტემური დარღვევა, არაერთგვაროვანი გადაწყვეტილებები, ერთი და იგივე საკითხის რამდენჯერმე დახარვეზება და ასე შემდეგ. ჩვენ არქიტექტურის სამსახურში შეუდგებით მომსახურების ახალი სტანდარტის დანერგვას და ამ გზით დავიწყებთ იმ ხარვეზებისა და სისტემური პრობლემების აღმოფხვას. კიდევ ერთი სიახლე თბილისის მერიის გუშინდელის ხდომიდან დედაქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური მოედნის სახელის ცვლილებას უკავშირდება. კახა კალაძე აცხადებს, რომ ვარდების რევოლუციის მოედნისათვის სახელის გადარქმევას ის მიესალმება. მან თქვა, რომ ხარს უჭერს დედაქალაქის საკრებულოს წამოწყებას და გამოთქვა იმედი, რომ საზოგადოების მხრიდანაც ეს ინიციატივა მხარდაჭერილი იქნება. კალაძის განცხადებამდე საკრებულოში თქვეს, რომ იგეგმება სხვადასხვა ქუჩისა თუ მოედნის სახელის ცვლილება. სულ 18 ლოკაცია დასახელდა ერთ-ერთი ვარდების რევოლუციის მოედნისათვის პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის სახელის მინიჭება. რაც შეეხება მეტროპოლიტენის თანამშრომლების მოთხოვნას და მათ პირობას, რომ ხელფასების გაზრდასთან დაკავშირებული მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში დღეს, ანუ 3 მაისს გაიფიცებიან, ამაზე თბილისის მერი პოზიციას არ იცვლის. კალაძე განმარტავს, რომ მეტრო შეუფერხებლად იმუშავებს და ის მოთხოვნები, რაც მეტროს თანამშრომლებას საჯარო დააფიქსირეს, მისი თქმით უბრალოდ შეუსრულებელია. მოკლედ, თუ ვინმე ჯერ ისევ სახლში ხართ და ემზადებით სამსახურში წასასვლელად, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოყენებას გეგმავთ და მეტროში ჩასვლას უფრთხოდით შესაძლო, ვთქვათ, გარკვეული პრობლემებიდან გამომდინარე, გუშინ თბილისის მერიაში განაცხადეთ, რომ მეტრო შეუფერხებლად იმუშავებს და სავარაუდოდ ეს ასეც იქნება, ასე რომ საკუთარი დღის გადაგეგმვა არ უნდა დაგჭირდეთ. საქმიანი დილა კი ჩვეულიგან რიგით გააგრძელებს თქვენთვის საინფორმაციო უზრუნველყოფას და ახლა დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვა მოვისმინოთ გიორგისგან. ეს განსაკუთრებული ჟივილხივილია ხოლმე სავალუტო მიმოხილვის წინ და აი ვერ ხვდები მაგ დროს ყველაზე მეტად ჩვენ საეთეროში რაღაცა ინტელექტუალური მოძრაობა აქვს თუ რა მიზეზია, მაგრამ ალბათ არის, იმიტომ რომ ლარი
პოზიციებს დოლართან ინარჩუნებს 2 ლარი და 55 თეთრი ღირს, ევროს ფასი 3 ლარს ჩამოშორებულია და 2 ლარი და 94 თეთრია. ფუნტ სტერლინგი 3 ლარსა და 35 თეთრზეა. ასე ვთქვათ, გაჩერებული. სიახლე გვაქვს რამდენიმე, რომელიც გუშინ გვიან საღამოთი პირდაპირ ეთერში ბექა ბაციკაძემას გაგაცნოთ, ეროვნული ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ოთარ ნადარაია TBC ბანკის გუნდს შეუერთდა, ბანკების ყოფილი მთავარი ზედამხედველი TBC ბანკში მაკროანალიზის მიმართულებას ჩაუდგა სათავეში. ოთარ ნადარაიამ ეროვნული ბანკის საბჭო უფლებამოსილების ვადის ამოწურვის გამო 2016 წლის 3 დეკემბერს დატოვა. შემდეგ გამოხდა ხანი და როგორც ვიცით, კანონის მიხედვით ეროვნულ ბანკში დასაქმებულ პირს კერძო სექტორში გადასვლაზე მხოლოდ 6 თვიანი შეზღუდვები მოქმედებს. დარწმუნებული ვარ, ეს ჩვენი გახსენებაც ინსპირაცია იქნება რეგულაციებში გაწაფული ბოლო პერიოდში რეგულაციებში გაწაფული ჩვენი ხელისუფლებისთვის და იქნებ გადახედონ კიდეც. საქართველოს მთავრობის განკარგულებით და პრემიერ-მინისტრის ბრძანებით კი იანვარ-მარტში სარეზერვო ფონდიდან სულ გამოყოფილია 18.699.000 ლარი და ბიუჯეტის 3 თვის შესრულების ანგარიშის მიხედვით რეალურმა ხარჯმა 3.800.000 ლარი შეადგინა, რაც სხვა შორის გამოყოფილი თანხის სულ 20%-ია. ყველაზე მეტი თანხა ჯამში იუსტიციის სამინისტრომ აითვისა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში მიმდინარე საქმის საქართველოს-რუსეთის წინააღმდეგ ფარგლებში და იურიდიული მომსახურების შესყიდვისა და საქმესთან დაკავშირებული სხვა ხარჯების დასაფინანსებლად. აქ იყო 9.875.000 ლარი გამოყოფილი, საკასო ხარჯმა კი 2.662.000 ლარი შეადგინა. პროკურატურის საქმიანობის ეფექტიანად წარმართვის მიზნით საექსპერტო და იურიდიული მომსახურების შესყიდვისთვის 1.400.000 ლარის მიმართვა იგეგმებოდა, თუმცა მარტის ბოლომდე ამ თანხის ათვისება არ დაწყებულა. 2.358.000 ლარის მიმართვა იგეგმებოდა ოკუპირებული ტერიტორიებიდან გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მცხოვრები ოჯახებისთვის ზამთრის პერიოდში გათბობითი უზრუნველყოფის მიზნით, თუმცა ეკონომიკის სამინისტრომ იანვარ-მარტის მონაცემებით ეს თანხა არ აითვისა და მთავრობის ადმინისტრაციისთვის წელს დაახლოებით 2.300.000 ლარი გამოიყო, იგივე შეერთებული შტატების ადმინისტრაციასთან ურთიერთობების უკეთ წარმართვისა და საქართველოში ამერიკული ინვესტიციების მოზიდვის კუთხით მომსახურების შეძენისათვის და ამ თანხიდან მხოლოდ 250.000 ლარი არის დახარჯული. ევროკავშირის ინსტიტუტებსთან და ნატოსთან გაპარტოების პარტნიორობის გაღრმავების მიზნით საკონსულტაციო მომსახურების შესაძენად 1 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, თუმცა თანხის ათვისება იანვარ-მარტის პერიოდში არ მომხდარა. სოციალურად დაუცველი მოსახლეობის მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის ღირებულების სუბსიდირებისთვის სულ 724.000 ლარი არის დახარჯული. ასევე მთავრობის სარეზერვო ფონდიდან საიდუმლო ხარჯი წელს მხოლოდ საგარეო საქმეთა სამინისტროს ჰქონდა, ისიც 73.000 ლარის ოდენობით. სარეზერვო ფონდიდან თანხების ნაწილი მარტის ბოლოს გამოიყო და შესაბამისად მათი ათვისება სავარაუდოდ მოგვიანებით დაიწყება. კერძოდ 120.000 ლარის მიმართვა იგეგმებოდა საქართველოს კულტურის პალატის შეუფერხებელი ფუნქციონირებისათვის, 653.000 ლარი კი საქართველოს ევროკავშირს შორის სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის თაობაზე საინფორმაციო კამპანიის განხორციელებისთვის. მთავრობის სარეზერვო ფონდის მოცულობა წელს ჯამში ქალბატონებო და ბატონებო 40 მილიონი ლარი გახლავთ. ამინდის პროგნოზის დროა, სულ რამდენიმე წამში ანად გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს მიმდინარე დღეს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 22 გრადუსი იქნება, ბათუმში 21, ქობულეთშიც 21 გრადუსი დაფიქსირდება, ფოთში 27 და ქუთაისში უკვე 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ზუგდიდში 32 გრადუსი იქნება
იქნება, ოზურგეთშიც ანალოგიურად 32 გრადუსია მოსალოდნელი, ონში 29, გორში 30, ცხინვალში 29 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში 27, რუსთავში 28, ახალციხეში 25 და ბორჯომშიც ანალოგიურად 25 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ვაკურიანშიც დათბა და ახალქალაქშიც ორივე შემთხვევაში 20 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაშიც უკვე 17 გრადუსია, თელავს რაც შეეხება აქ 28 გრადუსს ელოდებიან და დედაქალაქში ღრუბლიანობა მოიმატებს, უნალექოთ ჩაევლის დღა, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების სუსტი ქარი, თუმცა თბილისში მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსია მოსალოდნელი. მადლობა ანა, ყველას კიდევ ერთხელ ბედნიერი დღე და ვიდრე რეკლამაზე გავალთ და სხვა საინტერესო თემებს და უკვე მასპინძლობას დავიწყებთ ჩვენი სტუმრებისა. მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ რა გელით და რა თემებს განვიხილავთ დღეს საკმაოდ საინტერესო სპიკერებთან ერთად საქმიან დილაში. სამაის დილას საქმიანად იწყებენ თამაზ ჯალიაშვილი, ნინო თანდილაშვილი, ბაჩო ხაჩიძე და ლაშა კვანტალიანი. სტუმრობენ ანა გვენეტაძე და თემურ მიქელაძე. ლიკა ქარდავა მასპინძლობს თეა ლომინაძეს. მანანა მანჯგალაძე საქმიანების რუბრიკის კიდევ ერთ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. დღეს უნდა გაგაცნოთ კომპანია ისეკო, რომელიც ფოლადის მილებს აწარმოებს. გაზის და წყლის გაყვანილობების პროდუქცია გათვლილია როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ისე საექსპორტოდ. ისეკოს მიერ პროდუქტი იწარმოება არა მხოლოდ თანამედროვე მაღალტექნოლოგიური დანადგარებით, არამედ თითოეული პროცესი არის სტანდარტიზებული საერთაშორისო მოთხოვნების გათვალისწინებით. უზრუნველყოფილი სტანდარტიზაციის ISO სერტიფიკატი მნიშვნელოვანი და აუცილებელი კომპონენტია. მის დირექტორთან, ისეკოს დირექტორთან თამაზ ჯალიაშვილთან გავაგრძელებთ საუბარს და სწორედ ამ სერტიფიკატისათვის გავლილ გზას და თავად კომპანიის შესახებ ის გაგვაცნობს ძალიან საინტერესო ინფორმაციას. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. ჯერ ისეკოს შესახებ მოგვიყევით, მე თავში მხოლოდ მცირე ნაწილი ვახსენე, რას წარმოადგენს ეს კომპანია. ჩვენი კომპანია არის მილების ერთადერთი მწარმოებელია მილებისა დღესდღეობით საქართველოში ჯერჯერობით. საფუძველი ჩაეყარა 2011 წელს ამ მშენებლობას. ჩვენი პროექტირებით მოხდა დამშენებლობა. შევისწავლეთ სხვადასხვა ქვეყნების ტექნოლოგიები და არჩევანი გავაკეთეთ ევროპულ ტექნოლოგიურ ხაზებზე და საერთოდ დავაკომპლექტეთ ჩვენივე სურვილით სხვადასხვა კვანძები, ანუ გვაქვს სხვადასხვა ქვეყნების აგრეგატები. გავუშვით, როგორც მოგახსენეთ, 11 წლის ბოლოს და სულ რამოდენიმე წელიწადია მივიღეთ ISO სერტიფიკაციის სისტემა დავნერგეთ და ახლა შარშან მივიღეთ უკვე 2015 წლის ვერსიაც. რატომ გადაწყვეტთ საერთოდ რომ ISO სერტიფიკატი უნდა აგეყოთ და ევროპული სტანდარტი რატომ აარჩიეთ? რა შესაქმე? ესე იგი, თვითონ ამის პრედისტორია ISO სერტიფიკაციის სისტემისა არის საკმაოდ საინტერესო. რეწველობის ინტენსიური განვითარება მე-20 საუკუნეში, შემდგომ 21 საუკუნეში უკვე გლობალიზაციამ სხვა პირობები წაუყენა ხარისხს და ასეთ საქონლის ასეთ ინტენსიურმა გადაადგილებამ მსოფლიოში გამოიწვია სანდოობის აუცილებლობა წარმოებლებსა და მომხმარებლებს შორის. და როგორც მოგახსენეთ ისტორია თვითონ ISO-ს ისტორია არის ასეთი 1987 წელს გამოვიდა პირველი ვერსია და შემდგომ უკვე ახლა მე-6 ვერსიასთან გვაქვს საქმე. პირველად ესე იგი დაახლოებით 20-22 ქვეყნის 300-მდე სპეციალისტი მუშაობდა ამ სტანდარტებზე, რადგანაც საჭირო იყო მიღებულიყო ისეთი უნიკალური და ესეთი დოკუმენტი, რომელიც მოიცავდა ყველაფერს, წარმოებას, დაგეგმვას, წარმოებას, ის ანალიზს, კორექტივებს და ესე იგი ამას როგორც ეძახიან დემინგის ციკლი, მარადიულია ეს და არსად არ ჩერდება. განვითარებას განიცდის დროში და ტექნოლოგიების ცვლილება პირიქით სრულყოფს მას.
მე მაინტერესებს ეს კითხვა მაქვს ბატონ თამას როგორ მიმდინარეობდა და მიმდინარეობს მუდმივად თანაემცვლილებების ფონზე ISO-ს დანერგვის პროცესი და თქვენი პარტნიორები ამ შემთხვევაში საქართველოში ISO-სთან დაკავშირებით ჩვენი პარტნიორები ეს მენეჯმენტის სისტემები ვისთანაც ერთად მოგვიწია მუშაობა ამ საკითხებზე ბატონო ელგუჯამელაძე და TÜV-SÜD ვის მიერ მოხდა სერტიფიცირება. ჩვენ სხვადასხვა ადრინდელ სადაც მუშაობდი მე 90-იან წლებში დავიწყეთ ჯერ კიდევ არავის არ ჰქონდა სერტიფიცირება მეტალურგიულ კომბინატში და მაშინ ჰქონდა ეს რომელი მეტალურგიული კომბინატი? რუსთავის. დიახ. და სხვადასხვა სერტიფიცირების პროცესები დავიწყეთ 91 წელს და იქ გერმანიაში მომიწია, ოღონდ TÜV რეინლანდია იქ კელნში და მაშინ ესე იგი ჩანსახის სტადიაში იყო ეს თვითონ ეს იდეოლოგია და ამ ფილოსოფიის ჩამოყალიბება ჯერ კიდევ არ იყო და იყო გამოცდების და ასე ვთქვათ ტესტირების რეჟიმის არ დავარქვათ აქ რადგანაც თავს იყრის სხვადასხვა ესე იგი დარგები ამიტომ ხდებოდა ცალ-ცალკე განხილვა ამისი გამოცდა შემდეგ ეკოლოგია უსაფრთხოება და ასე შემდეგ და შემდგომ ეს გაერთიანდა როგორც კარგი დაბადება. თქვენ რაში გადგებათ, ანუ რატომ გადაწყვეტეთ, რომ არც ისე დიდი ხნის კომპანია არის, ეს საკმაოდ შრომატევადი სამუშაო არის სერტიფიცირების ნაწილი და როდის გადაწყვეტეთ, რომ გჭირდებოდეთ ISO სერტიფიკატი? მე ვახსენე, რომ არა მხოლოდ ქართულ ბაზარს ემსახურება ამ შემთხვევაში თქვენი კომპანია და გასული არის ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. ეს იყო მთავარი განმაპირობებელი იმისა, რომ ISO სერტიფიკატი აგეღოთ და გჭირდებოდათ? ესე იგი, გამომდინარე იქიდან, რომ მე მქონდა გამოცდილება ამ საკითხებზე მუშაობ ჯერ კიდევ 90-იან წლებში და სპეციალობით მე ჩემი მეორე სპეციალურ პროექტირება, სამრეწველო საწარმოების პროექტირება. ამიტომ თავშივე ჩვენ გქონდა ეს, ასე ვთქვათ, დაგეგმილი და პროექტირებას და მშენებლობაც იყო ისე მორგებული ამას, რომ მე ვიცოდით, რომ რაღაც მომენტში დადგებოდა ეს საკითხი და აუცილებლად გავაკეთებთ სერტიფიკაციას. ამიტომ მართალი რო გითხრათ, არც გაგვჭირვებია პრედისტორია, შაშანდელი, გუშინდელი, დღევანდელი და ამას მოყვება კიდევ შემდგომი. კაი, ბატონ თამას, ძალიან მაინტერესებს ჩვენი საუბრის ბოლოს თვითონ მეტი ისეკოზე ვიცოდეთ, იმიტომ რომ რო გამორჩეულია ბაზარზე ეს თქვენს ასე ვთქვათ პროლოგშიც ბრძანეთ. რატო რჩება იგი ჯერჯერობით ერთადერთი ბაზარზე? ეს მაინტერესებს და ასევე კომპანიის სამომავლო გეგმები. ესე იგი, ბაზარზე უბრალოდ მწარმოებელია ერთადერთი თორე ბაზარზე ძალიან ბევრი შემომტანი იმპორტიორი უამრავია. ვისთანაც გვიწევს ჭიდილი, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით. მაგრამ ეთყობა და ასეც არის ალბათ, იმიტომ რომ საქართველოს პატარა ქვეყანაა მოგესალმებით 3 მილიონს ნახევარი ადამიანი ცხოვრობს და ის ბაზარი, რომელიც შიდა ბაზარი, ესე იგი, ძალიან ძნელია ამ ბაზარზე შესვლა და სერიოზული წარმოებით, ასე ვთქვათ, რაიმე ეკონომიკური სარგებელის მიღება. თუ არ გექნა, ასე ვთქვათ, საექსპორტო პოტენციალი დიდი კომპანია აქ უბრალოდ ვერ იმუშავებს. ეს არის ჩვენი იმპორტის ქვეყანა ვარ და სხვაშორის ჩვენი ეკონომიკის განვითარებას ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც მოქმედებს ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ეს არის ის, რომ სახელმწიფო პატარაა, ბაზარი პატარაა და სერიოზული დიდი კომპანიები შემოსვლელი არიან თუ არა 90% საექსპორტო პოტენციალის, ასე ვთქვათ, რომ ამუშავება აქ, ესე იგი, აწარმოება აქ და კიდე სხვაგან. ეგ ლოგიკა დევს ისეკოში? ექსპორტზე ორიენტირება ჯერჯერობით ამერიკასის რესპუბლიკების შემდეგ ყველა მეზობელთან რუსეთი და ევროპა და ამას ახერხებთ და ჯერჯერობით არა მარტო ამერიკასია და ორიენტაცია გვაქვს ევროპაზე იმიტომ რომ ხარებლები ამ ფოლადის მილების კომპანიები ძირითად შემთხვევაში და რა ტიპის კომპანიები არიან და რომელ ქვეყნებში ხართ ამ დროისათვის წარმოდგენილი? აზერბაიჯანი, სომხეთი ჯერჯერობით მოხდა ჩვენი კონსტრუქციული დანიშნულების ფოლადები. მაგრამ ჩვენ ხლა ჯერჯერობით ესეთ სეგმენტში, მცირე დიამეტრის სეგმენტში ვართ და ვაპირებთ უფრო დიდი დიამეტრის მილების წარმოებას, რომელსაც აქვს ნიშა სხვადასხვა პროექტებზე, მაღალი წნევის ზემომუშავე ბუნებრივი აირზე, წყალზე და სხვა რა ქვია ნებისმიერ პროდუქციაზე, რომელსაც გავატარებთ და იმას უკვე მოეთხოვება სპეციფიური თვისებები ამ იმას რა ქვია ფოლადს. და ამიტომ ის მეორე ეტაპი, რომელიც დიდ დიამეტრზე გადის, უკვე სავსებით სხვანაირი იქნება, სხვა მოთხოვნებით და ძალიან სერიოზული დანახარჯებით იმისაც, რომ უზრუნველყო მოხმარებელი გარანტირებული პროდუქციით. ნედლეური შემოტანა გიწევთ? რა თქმა უნდა.
ჩვენ იმპორტს ვაწარმოებთ ჯერჯერობით უკრაინიდან და რუსეთიდან, ფოლადის ფურცელი. გვაქვს შედუღების ტექნოლოგიით მილების წარმოება, საერთოდ მსოფლიოში არის 5 სხვადასხვა ტიპის მილების წარმოების ტექნოლოგია და ძირითადი ეს არის უნაკერო მილები, რომელსაც რუსთავის მეტალურგიული კომბინატი აწარმოებს, ჩვენ ვაკეთებთ ნაკერი მილებს. რა არის უპირატესობა იმპორტირებულ პროდუქტზე? თქვენ ახსენეთ, რომ კარგი გაგებით ჭიდილი გიწევთ სწორედ იმპორტირებულ პროდუქტზე. ესე იგი, აქ ლაპარაკი არის თვითღირებულებაზე. ესე იგი, ვეძებთ, რა თქმა უნდა, ვეძებთ ისეთი ფოლადის ფურცელის წარმოებლებს, რომელსაც ფასი და ხარისხი შესაბამისი ექნებათ და შემდგომ თვითღირებულება მოგება და უნდა შედარება იმისა, როგორ და მაშინ როცა გაგაქვთ ეს მილები, სწორედ ამიტომ დავსვი ეს კითხვა, როდესაც თქვენ ხდებით უკვე ამ შემთხვევაში ექსპორტიორი, იქ რა ბაზარზე როგორ ხდება, ვთქვათ, თქვენი პოზიციონირება? ფასთა ჭიდილი ისევ იმიტომ რომ ჩვენ ამერიკული რესპუბლიკებს სხვადასხვა ლოჯისტიკით ხდება მათი მომარაგება ფოლადის ფურცელი მილის და ფოლადის ფურცლის. თუმცა იქაც აქვს ეს წარმოება. ეს უბრალოდ ბაზრის ისა პრინციპი რა მარტივია, ფასიდან გამომდინარე კონკურენცია. შეგვატყობინეთ ხოლმე და შეიძლება ხშირად ისეკოს წარმატებები. ჩვენ კავშირზე ვიქნებით თქვენთან და მე ძალიან კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა თამაზ ჯალიაშვილს, კომპანია ისეკოს დირექტორს, რომ ჩვენთან ერთად იყო და გამორჩეული კომპანია, მათ შორის მენეჯმენტ სისტემებთან პარტნიორობაში, რომელიც ISO დანერგილი აქვს და პირადად ბატონ თამაზ ჯალიაშვილს თითქმის 20 წლიანი გამოცდილება აქვს ISO სერტიფიცირებასთან ურთიერთობის. წარმატებები ისეკოს, ჩვენ გავალთიხარ რეკლამაზე, სტუმარს გავაცილებთ და სულ მალე ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბებით გიბრუნდებით. ტურისტული პოტენციალი და გამოწვევები, რომელიც საქართველოს სფეროს სამმართველობით აქვს, გალტენ ტაგარტი კვლევის დეტალებით და შეფასებებით ფორუმში მონაწილე ბიზნეს სექტორის მხრიდან. საპარტნიორო ფონდი წყალტუბოში სამედიცინო ტურიზმის განვითარების მიმართულებით საინვესტიციო პაკეტებს ამზადებს. თბილისის მერია კი სოციალურ ქსელ Facebook-ში რეკლამის განთავსებისთვის $45,000 ეკვივალენტს ლარში დახარჯავს, ან პირდაპირ $45,000 და ვიდრე ანა ინფორმაციების მორიგ კოლაჟს მოგაწვით, ნაციონალებმა და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ხულოშიც იკამათეს. და მე ვიტყოდი, მწვავე დებატებიც ჰქონდათ. იმაზე იკამათეს თუ ვის უნდა გაეწმინდა ხულოს მერიის ფანჯრები. მერია მათ გასაწმენდად ბიუჯეტიდან $1,693 ლარი დახარჯა, სამუშაოებისთვის კი კომპანია დაიქირავა. ინფორმაცია საჭერის ტელევიზია ავრცელებს. ნაცმოძრაობის თქმით, მერიას ხელშეკრულებით ყავს აყვანილი დამხმარე თანამშრომლები, რომლებიც უწყებას ალაგებენ. აშკარა უკვე რომ კორუფციის სურნელი ტრიალებს მერიაში თავის მხრივ ხულოს მერმა და შესაბამისად ქართული ოცნების წარმომადგენელმა გოჩამელაძემ ეს ბრენდული წითელი ფერის ნაჭერი აუფრიალა ნაციონალურ მოძრაობას და სოციალურ ქსელშივე გასცა პასუხი დამხტურებს, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები არც ხულოს მერიის შენობრის ფანჯრების სპეციფიკას იცნობენ ხეირიანად. არც უსაფრთხოება აღელვებს მათი, ვინც განწმენდითი სამუშაოებით არიან დაკავებულიო. კიდევ მიაძახ-მოაძახეს ერთმანეთს ბევრი და ბოლოს შეთანხმდნენ, რომ შემოდგომაზე შეერკინებიან და სულ ფანჯარ-ფანჯარა დაუთვლიან ერთმანეთს პოლიტიკურ მომავალს. ღმერთო, შენ გვიშველე და შეგვინდე. ამ დილა ადრიან. წარმატებული და ბედნიერი დღე ყველას. ანა, იმედია, შენი ახალი ამბებისკენაც სრული მშვიდობაა. ფანჯრებს არავის უთვლით, სამაგიეროდ უთვლით ჩექმების ძირებს. ყოველ შემთხვევაში შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭომ თავდაცვის სამინისტრო კანონდარღვევაში ამხილა. საბჭომ სრულად დააკმაყოფილა უნიფორმ სერვისის საჩივარი, რომელიც კომპანიამ სამინისტროს წინააღმდეგ შეიტანა. უნიფორმ სერვისი უწყება სატენდერო კანონმდებლობის დარღვევაში ადანაშაულებდა და ამბობდა, რომ სატენდერო პირობები კონკრეტულ კომპანიას მოარგეს, რითიც კონკურენტული გარემო შეიზღუდა. საუბარია ჯარისკაცებისათვის 25,000 წყვილი მაღალ
ყელიანი ფეხსაცმლის შესაძენად გამოცხადებულ 2.300.000-იან ტენდერზე. Uniform Service ასაჩივრებდა იმას, რომ სატენდერო დოკუმენტაცია შეიცავდა მითითებას ფეხსაცმლის შესასყიდ მოდელზე და მწარმოებელზე. სატენდერო დოკუმენტაციაში მართლაც მითითებულია კონკრეტული თურქული კომპანია, როგორც საქართველოს შეარაღებულ ძალებში უკვე აპრობირებული მწარმოებელი, რომლის შეთავაზების შემთხვევაშიც მიმწოდებლს არ მოეთხოვება არც ნიმუში და არც ლაბორატორიული შემოწმების დასკვნის წარდგენა. დავების საბჭომ სრულად გაიზიარა ამ შემთხვევაში მომჩივანის პოზიცია და დაასკვნა, რომ თურქული კომპანიის მითითებით შესყიდვების სააგენტოს მიერ დადგენილი კანონი ირღვევა, თავდაცვის სამინისტრო სატენდერო პირობების შეცვლის ვალდებულებას კი სრულობს და მისი კანონის შესაბამის პირობებში ჩატარება ევალება. სასტარტო კაპიტალის რეფორმა კი წელს უნდა ამოქმედდეს, ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა მამუკა ბახტაძემ განაცხადა. ის ამბობს, რომ ბანკებს რეფორმისათვის მოსამზადებლად დაახლოებით 3 თვე დასჭირდებათ. დეტალები უკვე სესხის ნაწილი მე გავაჟღერე, მთავარი მექანიზმი იქნება საბანკო გარანტიების მიცემის მეშვეობით, საბანკო პროცენტის მნიშვნელოვანი თანადაფინანსება და დაწევა. ეს საბანკო გარანტიების ეს მექანიზმი ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ამავე დროს სასტარტო კაპიტალის რისკის დასაზღვევადაც, რომელიც რა თქმა უნდა სასტარტო კაპიტალის სტომას მნიშვნელოვნად გააჩნს. ვადები თვითონ ბანკმაც განაცხადა, მათ დაჭირდებათ დაახლოებით 3 თვე ამ პროცედურების მოსამზადებლად. მინდა გითხრათ, რომ ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც უნდა გახდეს ამ პროგრამის ბენეფიციარი. აღნიშნული საკითხების დეტალებზე მოლაპარაკება მიმდინარეობს და ჩვენ როგორც განაცხადეთ, მიმდინარე წელს ჩვენ აუცილებლად უნდა შევეცადოთ ამ პროგრამის ამოქმედება. ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო კომპანიის Galten Tagartis პროგნოზით 2022 წლისათვის საქართველოს შესაძლოა 7.600.000 ტურისტს უმასპინძლოს, რაც საქართველოს მოსახლეობაზე ორჯერ მეტია. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში გაზრდილია როგორც ტურისტების, ისე ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი. კვლევამ ცხადყო, რომ შესადარ ქვეყნებში ვიზიტორები გაცილებით მეტს ხარჯავენ, ვიდრე საქართველოში. შესაბამისად, ერთ-ერთი მზარდი სექტორის მთავარი გამოწვევა სამომავლოდ მაღალმხარჯველი ტურისტების მოზიდვა და ამ მხრივ არსებული პოტენციალი ათვისება. ტურიზმის სექტორი და იგივე ტემპით მივდივართ. ბევრად მეტს ხარჯავენ ჩვენ შესაძარ ქვეყნებში ვიზიტორები, ანუ ერთ ვიზიტორზე რო გადავანგარიშოთ, ვიდრე ჩვენთან. აქ გამოიკვეთა, რომ იმისთვის, რომ ჩვენ მოვიზიტოთ უფრო მაღალმხარჯველი ვიზიტორები, უნდა შევთავაზოთ უფრო მრავალფეროვანი ტურისტული პაკეტი. აი ესეთი მიმართულებები არის ეკოტურიზმი, სამედიცინო ტურიზმი არის ერთ-ერთი ის მიმართულება, რომელიც ძალიან ბევრ შემოსავალს აგენერირებს ქვეყნისთვის, სპა ტურიზმი, მაის ტურიზმი. ამისათვის გაორმაგებულია ის საერთაშორისო აქტივობები და მათ შორის მარკეტინგული აქტივობები, რასაც ვატარებთ ევროკავშირის მიმართულებით და ამავდროულად იმ ტურისტული სფეროების განვითარება საქართველოს შიგნით, რომელიც აპრიორში გულისხმობს მაღალგადახდიანი ტურისტების შემოსვლას. ეს არის ბალნეოლოგია და გამაჯასახებელი მიმართულება, რომელიც უფრო მეტი ვადით ჩამოდის საქართველოში და მაყოფილების შემთხვევაში განმეორება ტურისტია, ეს არის საქმიანი ტურისტი და ასევე ღვინის ტურიზმი. ღვინის ტურიზმი გახლავთ ნიშური მიმართულება, მაგრამ გამოირჩევა იმით, რომ ადამიანები, რომლებიც ამ ტურიზმის სამსახიობით არიან დაინტერესებული, უფრო მაღალგადახდისუნარიანი არიან აპრიორში. მთავარი გამოწვევა ქვეყნისთვის, რადგან კვლევების ავტორები მიუთითებენ, ქვეყანაში შესაბამისი ტურისტული ინფრასტრუქტურის არსებობა და მომსახურების სფეროში არაკვალიფიციური მუშახელის პრობლემაა. არჩება ტურიზმის მთავარ გამომწვევად. ეს არის არაერთი საერთაშორისო კვლევაზე დაყრდნობით და ჩვენ რასაც უყურებთ, როდესაც ვესაუბრებით სასტუმროების მენეჯერებს, ეს არის არასაკმარისი ტურისტული ინფრასტრუქტურა, მათ შორისაც საჰაერო მიმოსვლა, ანუ კი მოხდა რეკორდული რაოდენობის ავიახაზების შემოსვლა საქართველოში, ფრენებიც გახშირდა და ასე შემდეგ, თუმცა ეს კიდევ არასაკმარისია, რომ იმისთვის, რომ კიდევ უფრო მოხდეს ბაზრების დივერსიფიცირება და აგრეთვე გამოვყოფდით ერთ-ერთი მწვავე საკითხია კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობა ამ სექტორში და თუ გავისვასებთ რამხელა ფაიფლაინია სასტუმროების მშენებლობის და ტურისტების პროგნოზი რამდენად ოპტიმისტურია, შეიძლება კიდევ უფრო მწვავედ დადგეს კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობა.
მომსახურების სფეროში არსებულ გამოწვევებზე და სათანადო ინფრასტრუქტურის შექმნაზე მიუთითებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მთავარი ბანკირი გიორგი ახალკაციც. EBRD-ის პორტფელში ტურიზმის წილი დიდი არ არის, თუმცა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტს საკმაოდ ბევრი ინიციატივა აქვს ამ მიმართულებით. EBRD საქართველოში 4 პროექტის დაფინანსების ვალდებულება უკვე აქვს აღებული, მათ შორის ყველაზე აქტიურ ეტაპზე სასტუმრო Hilton Garden Inn-ია. როგორც ახალკაცი ამბობს, განეხილება პროექტების დაფინანსება რეგიონებშიც, თუმცა განმარტავს, რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფომ, როგორც რეგიონის, ისე დედაქალაქის დონეზე შესაბამისი ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა უზრუნველყოს. კერძო სექტორმა ჩემი აზრით უნდა მაქსიმალური ფოკუსი გააკეთოს კონცენტრაცია ხარისხის მომსახურების ხარისხის გაზდაზე. იმიტომ რომ არ შეიძლება რომ მე პირადად ახლა მე თვითონ ბევრს მოგზაურობ საქართველოს მასშტაბით და ბევრი ცუდი გამოცდილება მქონია იგივე სასტუმროს მენეჯმენტის დამოკიდებულების, საჭმლის ხარისხის, სასმლის ხარისხის, სისუფთავის. რაც შეეხება სახელმწიფოს აქ ჩემი აზრით ძალიან ბევრ დონეზე არის ასე ვთქვათ დისკუსია გასაკეთებელი, იმიტომ თვითონ ტურისტების ნაკადის ზრდაზე ცალსახაა, რომ სახელმწიფო ძალიან დიდ შედეგებს მიაღწია და მეორე მხრივ ამ ნაკადს დახვედრა უნდა. ხა მე თვითონ ჭონქაძეს ქუჩაზე ვცხოვრობ და უყურებ დღეს განმავლობაში 6 საათზე რო იწყება ტურისტების ნაკადი, ასე ვთქვათ, მამადავითისკენ და ფორმულორისკენ მთავრდება ღამის 12 საათზე, მაგრამ ქუჩაში ვერ გაივნე, იმიტომ რომ ყველგან მანქანა დგას, ყველგან გადათხრილი ასე ვთქვათ ორმოები არის და ანუ ეს ინფრასტრუქტურა როგორც ქალაქის დონეზე, ასევე რეგიონების დონეზე, იგივე ნაგვის და ნარჩენების გადამუშავების ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა მხარე თანხმდება, რომ ტურიზმის და სასტუმრო ინდუსტრიის განვითარების მხრივ რეგიონებს დიდი პოტენციალი აქვთ. საპარტნიორო ფონდის პორტფელში არც თუ ცოტა წელი უჭირავს ტურიზმის სექტორს. საინვესტიციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ამ მხრივ საინტერესოა როგორც რაჭის, ისე წყალტუბოს მიმართულება. თუმცა იმისთვის, რომ იქ ტურისტები ჩავიდნენ და ფული დახარჯონ, შესაბამისი ინფრასტრუქტურა აუცილებლად უნდა განვითარდეს. ჩვენი საინვესტიციო პორტფელი ზუსტად ტურიზმის მიმართულებით არის $400 მილიონ მეტი, საიდანაც ფონდის წილი დაახლოებით $100 მილიონია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი არის რეგიონულ განვითარებაში, ძალიან ბევრი აუთვისებელი რეგიონი ჯერ კიდევ არსებობს საქართველოში, სადაც შეიძლება მრავალი საინტერესო კომერციულად მიზანშეწონილი პროექტების განხორციელება. წყალტუბოსთან და რაჭასთან დაკავშირებით საპარტნიორო ფონდს მომზადებული აქვს ბაზრის კვლევა, სადაც იდენტიფიცირებული არის საინტერესო პროექტები როგორც წყალტუბოში, ისევე რაჭაში. ჩვენ ეს კვლევა მოიცავს არამხოლოდ სასტუმრო ინფრასტრუქტურის განვითარებას, არამედ სხვა დამატებითი ტურისტული ინფრასტრუქტურასაც, მათ შორის სავაჭრო ცენტრებს, სხვადასხვა გასართობ ცენტრებს და ასე შემდეგ. და მიგვაჩნია, რომ ტურიზმის განვითარება ბუნებრივად მოიცავს სხვა სექტორების განვითარებასაც. თბილისის მერია კი სოციალურ ქსელ Facebook-ში რეკლამის განთავსებისთვის $55,000 დახარჯავს. გამარტივებულ შესყიდვას მერიის საზოგადოებასთან კომუნიკაციების განვითარების სააგენტო ითხოვს. შესყიდვის ობიექტი სოციალურ ქსელ Facebook-ზე განთავსებული თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის რაიონული გამგეობების საქმიანობასთან დაკავშირებით განთავსებული ინფორმაციის და აქტივობების რეკლამირება. შესყიდვისათვის ყოველთვიურად საჭირო სავარაუდო თანხა კი სოციალურ ქსელში აქტივობების სხვადასხვა მოცულობის რეკლამის დადგენილი ღირებულების გათვალისწინებით განისაზღვრა. ასევე სავარაუდო ღირებულება განისაზღვრა გვერდების რაოდენობიდან გამომდინარე. გახშირებული ხანძრების ფონზე სულ უფრო დიდი ყურადღება სახანძრო უსაფრთხოების წესების დაცვას ეთმობა. რისი გათვალისწინებითაც კომპანია მეგადორსმა ქართულ ბაზარს ხანძარმედეგი კარი შესთავაზა. ხანძარმედეგობასთან ერთად კომპანიის საწარმოში დამზადებული კარი აკუსტიკურადაც მდგრადია. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი კი რამდენიმე დღის წინ თავად სტუმრობდა ამ საწარმოს, როგორც ექსტერიერის, ისე ინტერიერის კარის დამზადების პროცესაც დაესწრო და ახლა სიუჟეტი ვნახოთ სწორედ ამ შემთხვევიდან. ინოვაციური წარმოება ეს ის მთავარი უპირატესობა არითაც კომპანია მეგადორსი ქართულ ბაზარზე უკვე წელიწადზე მეტია წარმატებულად ოპერირებს და მომხმარებლებს თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით მაღალფუნქციურ კარებს უმზადებს. შედის პრესში და ეს არის ამის სრული ტექნოლოგია, რასაც ქვია კარის ფსის შეწებება. ეს კი ბატონი რაულია მეგადორსის დამფუძნებელი, რომელიც დღეს ჩვენი მასპინძელი იქნება და გაგვაცნობს კომპანიის ახალ პროდუქტს, ხანძარმედეგ კარებს.
როგორც თვითონ ამბობს, პროდუქტმა განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა, რაც ბოლო დროს გახშირებულმა ხანძრებმა გამოიწვია. სახელმწიფომ ამ კუთხით კიდევ უფრო გაამკაცრა რეგულაციები. აი ეს არის ინგლისური წარმოების კარის პანელი, რომელიც არის 44 მმ-ის სისქეში. ეს იმას ნიშნავს, 44 წუთს უნდა გაუძლოს აი ამ პანელით დამზადებულ კარმა ცეცხლს. ანუ 44 წუთს აქედან იმ ოთახიდან, სადაც ეს კარი იქნება დამონტაჟებული, 30-40 წუთის განმავლობაში ვერც კვამლი გამოაღწევს და ვერც ცეცხლი ბუნებრივად. მაგრამ არ მთავრდება მარტო ამ პანელით, აუცილებელი კომპონენტია, რომ ხანძარმედეგ კარს გააჩნდეს პირველ რიგში გერმეტიზაციისათვის ეგრეთ წოდებული გელიოტინა, არის მეორე კარის ჩამკეტი, ეგრეთ წოდებული შვეიცარს ვეძახით ამას ჩვენ, რომელიც მაგრდება კარზე და ეს ყველა შემთხვევაში, როცა მოხდება ევაკუაცია ოთახიდან, ეს კარი ავტომატურად უნდა იკეთებოდეს მყისიერად და ამისთვის ეს აუცილებელია, რომ ამ ყველა აქსესუარს თუ არ აქვს ცეცხლმედეგობის მიმანიშნებელი ნიშანი და არ აქვს შესაბამისი სერტიფიკატი, ესეთი კარების დამზადება უბრალოდ ტყუილია და არაფრად არ ღირს. მეგადორსი მთელ კავკასიაში კარების მწარმოებელი ერთადერთი კომპანიაა, რომელმაც შეძლო ხანძარმედეგობასთან ერთად კარები აკუსტიკურად მდგრადიც გაეხადა. კომპანია მომხმარებლებს როგორც ექსტერიერის, ისე ინტერიერის კარებს სთავაზობს. მეგადორსის დამფუძნებელი საქმიანი დილის კამერასთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მოთხოვნა მათ პროდუქციაზე ყოველდღიურად იზრდება და გაყიდვებს მზარდი ტენდენცია აქვს. აქ მაქვს სამი სახის შუასადები, ეს არის ცეცხლის შემაკავებელი, ეს არის კვამლის შემაკავებელი და ეს კი არის აკუსტიკური პანელი, რომ ყველა შემთხვევაში სასურველს კარს მაინც ჭირდება აკუსტიკა. აი ამ აქსესუარებით კომპლექტდება ერთ სიტყვით კარი, რომელშიც ჩვენ დავამზადეთ უკვე. სასიგნალო ეგზემპლარები გვიდევს მაღაზია თაქსელში, ბათუმში, ოცნების სახლში, თბილისში, ზოთში და ჩვენს პატარა შოურუმში, წერეთელის 117-ში გვაქვს შოურუმი და გადაგზავნილი გვაქვს სტამბულში 3 ეგზემპლარი. იმისათვის, რომ მოიპოვოთ სერტიფიკატი, რომელიც გაძლევს 30 წუთზე მეტ ცეცხლმედეგობას ლაბორატორიაში, მერე არის ორგანო თურქეთში, რომელიც რის საფუძველზე ხდება სერტიფიკატის გაცემა. ანუ ჩვენ სავარაუდოდ მაისის ბოლომდე გვექნება სერტიფიკატი დასახელებულ კარზე. სახანძრო უსაფრთხოების წესების მაქსიმალურად დაცვის მიზნით მეგადორსი ხანძარმედეგ კართან ერთად სახანძრო კარადების წარმოებასაც გეგმავს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არ იწარმოება და სამშენებლო კომპანიები ამ კუთხით იმპორტირებულ პროდუქციას იყენებენ. ძალიან აქტუალურია ჩვენთან, იმიტომ რომ არ იწარმოება ჩვენს ქვეყანაში შემოდის სახანძრო კარადები ქვია რა, რომელიც ყველა შენობას, ყველა სართულზე, ყველა შესასვლელ სადარბაზოს ჭირდება, რომ კონდეს ეს დღემდე იმპორტი ხდება და ჩვენი მშენებლები ამით კმაყოფილდებიან, მაგრამ წლის ბოლომდე ფიქრობთ სახანძრო კარადების და არსებობს კიდე ელექტრო კარადები, ელექტროგვაყვანები სხვადასხვა ზომის, ისე პატარით და რაღაც მაღალზომის საჭირო უშუალებელი კარადები. ამ ყველა ჩვენ ყველა რესურსი გვაქვს და ინფრასტრუქტურა, ეს ყველაფერი გავაკეთოთ და გავაკეთოთ ხარისხიანად. მეგადორსი ქართულ ბაზარზე წელიწადზე მეტია რაც ოპერირებს. შექმნის დღიდანვე კომპანიის მისიაა ქართული პროდუქციის წინაპლანზე წამოწევა და იმპორტის ადგილობრივი წარმოებით ჩანაცვლება. ასევე მნიშვნელოვან მიმართულებას ახალი სამუშაო ადგილების შექმნაც წარმოადგენს. მანანა მანჯგალაძე ჩვენთან ერთად არის, ეს კი იმის უტყუარი ნიშანია, რომ ის აქ არის და საქმიანი დილაში ქუჩალბათობით წინ ძალიან საინტერესო კიდევ ერთი ამბავი გელით, ჩემთვის სრულიად განსხვავებული სტორითელინგი, რომელიც დღევანდელი საქმიანი განათლებით სამხატვრო აკადემიის ყოფილი სტუდენტია. პროფესიით ხელოვნებაცოდნე. სამეცნიერო ხარისხი მას მიღებული აქვს თემაზე განათლება საქართველოს რეგიონალურ სკოლებში. ეს არის ჯავახეთის 10-11 საუკუნეების ხუროთმოძღვრება. მის ბიოგრაფიაში, ვიდრე ამ ტექსტს ვამზადებდი და ბოლოს უკვე თავად მანანას სიუჟეტს ვეზიარე, ძალიან ბევრ საინტერესო საქმეს, кейს და ისტორიას იპოვეთ. მეც ბიოგრაფიას ნაბიჯ-ნაბიჯ თუ გავყვებით, ქართული ხუროთმოძღვრების შესახებ იმდენს წაიკითხავთ, ეჭვი მაქვს ცალკე წიგნად
აკინძვათ შესაძლებელი უნდა იყოს. ნიკა ვაჩეიშვილს ბევრი იცნობს და ძალიან ბევრი კუთხით დღეს მას როგორც საქმიანს ისე გაგაცნობთ და რა თქმა უნდა ამაში მანანა კვლავ პირველია. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. განსხვავებული ვაჩეიშვილი? განსხვავებული ვაჩეიშვილი. საქმიანი, მაგრამ სხვა საქმეში. სხვა საქმეშია. კი. და იცი რა მითხარე, ნიკას პიროვნებიდან გამომდინარე, რამდენად ღრმად ჩავიდა ამ საქმეში მსგავსად ყველა სხვა თემისა, რაც მომდინარეობს, ავიცი, მისი მთელი ცხოვრებიდან და ბიოგრაფიიდან. მას თუ დავესესხებით, ჩავიდა საუკუნეებში, შრეებში და ფენებში. და აი ასეთ ძირეულად შეისწავლა ყველაფერი. თუმცა თვითონაც ამბობს, რომ სადღაც 2011 წლამდე მან ღვინო იცოდა მხოლოდ ერთი მიმართულებიდან, სვამდა, ხო? და მეტი არაფერი. მეღვინეობა, მევენახეობა მისგან ძალიან შორს იყო. თვითონ ამ ბიზნესს ეძახის უნებლიე ბიზნესი. ესე უნებლიეთ მოვიდა ყველაფერი. იყიდა სახლი ატენში და გამიზნულად ატენში და როცა ატენში მოხვდები და არ მიყოფ ხელს მევენახეობას და მეღვინეობას, თulis რომ დანაშაულია და მან ეს დანაშაული გამოასწორა, ისწავლა მევენახეობა და მეღვინეობა საკმაოდ ძირფესვიანად, იმდენად რომ წარმოუდგენელია ილაპარაკოს მარტო მეღვინეობას და იქ არ იყოს ისტორიები, იქ არ იყოს გაბნეული მითები, ლეგენდები, მით უმეტეს ისეთ ადგილზე და მიწაზეა დასახლებული. და აქვს ქართლის ღვინოები, ზუსტად ის ღვინოები, რომელიც აი აქ მოდის, სულ მისტირის იმას, რომ არ გადახედავს აი ეს ტერასები, სულ ღვინით იყო, ვაზით იყო გაშენებული, სულ ვენახები იყო და თვითონ ძალიან უნდა რომ ზუსტად ისე დაბრუნდეს ყველაფერი. ეს ყველაფერიც ამ ისტორიაზე დაყრდნობით აწყო ეს ყველაფერი, ხო? ნაბიჯ მიყვა ამას. და მაინც ეძახის რომ უნებლიეა ეს ბიზნესი. მაინც ეძახის რომ უნებლიეა, იმიტომ რომ არანაირი შეხება არ ქონდა, არაფერი არ იცოდა. იყო მხოლოდ მომხმარებელი. იყო მხოლოდ მომხმარებული, აწეული ჭიქა, სადღეგრძელო და შესმა. მხოლოდ ამით შემოიფარგლებოდა. შენი ბოლო რემარკი ვიდრე სიუჟეტს გავუშვებთ. დღეს ნიკა ვაჩეიშვილს ამ ბიზნესში რა სტატუსი მისცემ? აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე. მევინე ისტორიკოსი, ძეგლთა დამცველი არის ამაში, შეიძლება ითქვას, კი. კი, სრულად იცავს ყველაფერს, მაგრამ ძალიან საინტერესო რაღაცა აქვს. იცი, მან იცის ყველა ტრადიცია პრაქტიკულად, მაგრამ ეს არ არის მარტო ტრადიციებზე დამყარებული ბიზნესი. მას მოსწონს, როდესაც შემოდის აკადემიური ცოდნა, შემოდის სიახლეები და ამას ნერგავს კიდეც. ძალიან საინტერესო რაღაცა აქვს, ხოთა შორის, ეს რამდენიმე წლის წინ დაწერა კიდევაც, რომ ყურძნის მოსავალს როცა ელოდებოდა, დაიჩიულა, რომ იქნებ ვინმე მიშველნოთო, შემოსევა მაქო ჩიტებისო და როგორ უნდა უწამლო ამასო და წელს რომ ჩავედი დამხვდა ამის წამალიც. არწივის ხმა აქვს ჩაწერილი. და ამით აფრთხობს ჩიტებს. და ატენის ხეობაში. ატენის ხეობაში ისმის არწივის ხმა. მიაგნო, იპო, საერთოდ არ ეკარებიან არწევების ჩიტები უკვე მის აღარ აწუხებენ. მოსავალი ხდება ესეთი. რა აწუხებს ნიკა ვაჩეიშვილს? ნიკა ვაჩეიშვილს აწუხებს ის, რომ სოფელში გლეხმა დაკარგა ფუნქციაც და ცოდნაც. ის ყოველთვის ამბობს იმას, რომ ქართველ გლეხს ძალიან ღრმა ცოდნა ჰქონდა გამოცდილებიდან, ტრადიციებიდან, მამაპაპიდან წამოსული მიღებული და ეს ცოდნა სადღაც დაიკარგა. გაზარმაცდა. აი, როდესაც ღამდება და შუქი ინთება, დაინახავ, რომ ძალიან ბევრი სახლი ჩაბნელებული. არ და ეს ის ადგილია, სადაც აი უკუღმაც რომ გადააგდო კურკა, იქაც კი ნაყოფი ამოდის. ანუ იქ ყველაფერი მოდის, ყველაფერი შეიძლება გააკეთო, ხეხილი. სხვა შორის ახალი ბიზნესი, რომელიც მან წამოიწყო და ალბათ ეს სამომავლო მომავალი წლისთვის იქნება, ზუსტად იქნება ხილი და ჩირის წარმოება. იმიტომ რომ მოდის უზღვევი ულევი რაოდენობით ეს ყველაფერი და უბრალოდ დაგენანება რომ ეს გააფუჭო. მაგრამ წლევანდელი გამოწვევა არის მისი არც მეტი არც ნაკლები თხის ყველი და 25 თხა ყავს მას თეთრი ფითქინა, რომელსაც ძალიან ისე უვლიან. ჩვენ დავაგემოვნეთ პირველი ყველი, რომელიც მოიწიეს მათ და სხვათა შორის ფრანგული წესით უნდათ, აი ბერებისა და მონაზვნების. ტექნიკური ლოჯისტიკური ჯგუფი ეხლაც შოქშია. ვერ გამოსულა. წარმოუდგენელია, იქნება კიდეც. ატენის ხეობის და იქაური ინფრასტრუქტურის და სულის ამბავში. კი, იქნება კიდეც, იმიტომ რომ ჯერ მარტო იმდენი ღვინო იყო, ისეთი სურნელება იყო, ისეთი რაღაცა სიყვარული შენახული იყო ეს ყველაფერი და ისე გიყვებოდა, მოგანტოებს. მე არ მიყვარს ახლა დიდად სასმელი ხო, მაგრამ აი მინდოდა რომ გამესინჯა, იმიტომ რომ ისე
ყვებოდა ამ გემოების შესახებ, ის ყვებოდა როგორ, ანაირად, საიდან მოდის ეს ყველაფერი რომ მოგადოს. სხვა შორის გვინდოდა რომ ავწდენოდით მის პროფესიულ გზას და არ შევხებოდით თქვათ ხელოვნებაცოდნეობას, არ შევხებოდით ზედმეტად, მაგრამ პოლიტიკა საერთოდ გამოვიწყეთ. თორე ეს სიუჟეტი რეპორტაჟი არის აპოლიტიკური რეპორტაჟი სრულად. მაგრამ ვერ გავეკეცით მის პირველად პროფესიას, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ნიკასთან ერთად იყო ატენში და არ ილაპარაკო თქვათ იგივე ატენისიონთან დაკავშირებით, რომელსაც მან დიდი ხნის განმავლობაში უმკურნალა და ბოლოს უწამლა კიდეც. და ეხლა სულ რამდენიმე წამში ვიდრე ნიკა ვაჩეიშვილის უნებლიე ბიზნესს ეზიარებით, მანანა მანჯგალაძის საქმიანობის რუბრიკის ფარგლებში მე ერთს დავაანონსებ მხოლოდ კიდევ რომ მან რჩება ჩვენთან ერთად როგორც სრულფასოვანი თანაწამყვანი და ამის მიზეზი არის ძალიან მარტივი. ერთ-ერთმა საქმიანმა მიუხედავად იმისა რომ მერვე თუ მეცხრე ისტორიას ვაკეთებთ, ხო მანანა ჩვენ უკვე? ხო, პირველი მარტიდან ესე გამოდის. ესე გამოდის. უკვე იმ ნაბიჯზე და იმ ასე ვთქვათ დონეზე გადაინაცვლა, რომ ნამდვილად ღირს აიმისოთ, რომ ჩვენი დღეს უკვე ყველამ ერთად დავაინტერვიოთ პირდაპირ ეთერში, საუბარია კომპანია ტრიპექსზე და მათ მესვეურებზე, ლაშა კვანტალიანი და ბაჩო ხაჩიძე სულ რამდენიმე წუთში უკვე სრულიად განსხვავებული და ახალი ოქსინთემით იქნებიან ჩვენთან ერთად და ამიტომ მანანა ჩვენთან ერთად დარჩება, თუმცა მანამდე ნახეთ ნიკა ვაჩეიშვილის უნებლიე ბიზნესი. ნიკა, დიანა, თინა, გიო და ყველაზე უფროსი ელენე, რომელიც კადრში მხოლოდ იმიტომ ვერ მოხვდა, რომ თბილისში სკოლაში დარჩა. დანარჩენმა ვაჩეიშვილებმა კი გაზაფხულის დადგომისთანავე ატენში გადმოინაცვლეს. ასე იქნება ნოემბრის ბოლომდე, სანამ ძალიან არ აცივდება, სანამ ყველაფერი არ დაიკრიფება, დაიწურება და სანამ ბოლო ტურისტი ივლის აქ. წელსეზონი იმაზე ადრე დაიწყო, ვიდრე დაგეგმილი ჰქონდა და იმაზე მეტი ხალხი მოვიდა, ვიდრე ელოდნენ. მოვიდნენ ისინი, ვინც შარშან გაისტუმრეს და წელს ისევ დაბრუნდნენ. ნიკა ვაჩეიშვილისთვის ატენი მარტო ატენი არ არის. არც ეს ძველი და ხარაჩუებს შეწყობილი დაძაი, რომელსაც მანამდე უტრიალა, სანამ ზუსტი დიაგნოზი არ დაუსვა და არ უწამლა. სანამ მიწისძვრებისგან, ქარისა და წლებისგან გამოფიტულ ლოდებს შორის კირქვა არ ჩაასხა და არ გაამაგრა. არც ატენელებისთვის არის ნიკა ვაჩეიშვილი უცხო. ჩამოსულია ნახალ მოსახლე. ამიტომაც არის, რომ ტაძრის კარის გასაღები მხოლოდ მამაოს, მცველსა და ნიკას აქვთ. ზეპირად იცის სად რომელი ბზარი, ფრესკა, ბარელიეფი ან კედლის წარწერა. საუკუნეებიდან მოყოლებული დღემდე რომ დაუტოვებია გამლენს გზარს თუ მომლოცველს. არასდროს ეწურება სათქმელი და მოსაყოლი. არ ელევა წყარო, ლეგენდა, გადმოცემა, მითი და ფაქტი. ეს ატანისეული მე-9 საუკუნის ლექსიც ბიჭობიდან მოყოლებული ასჯერ მაინც ექნება ამოკითხული. ზაზა ალექსიძემ და ბატონმა გურამ აბრამიშვილმა ბატონებმა რაღაცა შენსაცია იყო 70-იან წლების აღმოჩენა როგორც საქმეა. პირველი ქართული ლექსი, რომელიც გაქვს ატენისიონის კედელზე. წლების წინა საუკუნეში ატენში ექსპედიციებში ყოფნის დროს ვერც კი წარმოიდგენდა, რომ აქ დასახლდებოდა. მაგრამ როცა გადაწყვიტა, ზუსტად იცოდა, რომ სახლს პირდაპირ ატენისიონისთვის უნდა ეცქირა, როგორ იქნებოდა ტაძარი მზის ამოსვლისას, შუადღეს და მზის ჩასწვლის წინ და ერთხელაც იპოვა. აქ იდგა პატარა ხის ესეთი ფიცრული რაღაცა ესეთი ქართულ ხალხური ფოტოები, წიგნით რო შევაღე პირველად იყო ბელადები და როგორც გორს შეესაბამება სტალინი. მაგრამ ეს სხვა ისტორია უნებური ბიზნესის შესახებ და არა ხელოვნებად მცოდნე რესტავრატორ ძეგლთამცველ ნიკა ვაჩეიშვილზე. ეს გზა ატენიდან სახლისკენ მიდის, გზას გაუყვება საცალფეხო ხიდს გადაივლის, მზის გულის ვენახს დახედავს, ან კლდის ვენახში შეივლის და სახლში მივა. სახლი 2010 წელს იყიდა, თუმცა სახლი პირობითად ერქვა. მხოლოდ იმ მიზნით, რომ თბილისთან ახლოს სოფელი და დასასვენებელი ადგილი ჰქონოდა. მერე მიხვდა, რომ იცხოვრო ატენში და არ ჰქონდეს ვენახი, ლამის დანაშაულია. მაშინ არც ვაზის მოვლა იცოდა, არც ღვინის დაყენება და არც სოფლის ცხოვრება. ასე გაჩნდა ნელ-ნელა ჩინებული, გორული მწვანე ბუდეშური, თავკარი და დანახარული. მიწის ფართობის ინტერესთან, ცოდნასთან და ვენახთან ერთად იზრდებოდა და დღეს უკვე 4 ჰექტარ მიწა სუვლის და ამუშავებს. ასე უნებურად დაიწყო საოჯახო ბიზნესი. ვას მარანი მოყვა, მარანს კიდევ სართული დაადგეს და სასტუმრო გახდა. ასე გაჩნდა მეღვინეობის შემდეგ სასტუმრო ბიზნესი. დინამ პროფესია გაიხსენა და ცარიელ ტერასაზე ისეთი შენობა ჩადგა, რომელიც გეგონება რომ აქ საუკუნეებია დგას. გასვლა თავიდანვე ასეთი იყო, შენობა გარემოსა და ადგილის შესაფერის შესაბამისი უნდა ყოფილიყო. რო ფიქრობდით, აი როგორი უნდა ავაშენოთ, როგორცაც ააშენებდა პაპის პაპა. ანუ ფაქტობრივად უკვე ამოცანა დასმული ქონდა და ეგრეც გავაკეთეთ. აქ მაგალითად ცემენტი არც ვიხმარეთ. პირდაპირ არის კირით, მთელი თავისი კვერცხის და დაფქვილი აგურის და კრამიტის ერთობა დროთა განმავლობაში კიდევ და კიდევ უფრო მაგრდება და რაც თავარია შუნთქავს
ვაჩეიშვილები წელიწადში უკვე 3000 ბოთლ ღვინოს ასხამენ. შიდა ბაზარზე ყიდიან რამდენიმე საფირმო მაღაზიაში. მაგრამ საერთაშორისო ბაზარზე სულ სხვა სტრატეგიით გადიან. აქ მარანში შეძენილი თითოეული ბოთლი ღვინო ტურისტის ხელით გადის საზღვარს. ღვინოს თავისებურად აყენებს ტრადიცია და აკადემიური ცოდნა. ვეცადეთ რომ ეს ეტიკეტი პირდაპირ როგორი და აი როგორ ძველად ხელის მოწერა და პატიოსნების განსახიერება და პიროვნულობის გამოხატვა, აი ჩემი თითის ანაბეჭდი მოხდა ჩვენ თავარ თემად ჩვენს ეტიკეტზე. ამარანში ერთი და იგივე ჯიშის ყურძნის ღვინოც არის, მაგრამ სხვადასხვა ნაკვეთში მოყვანილი და არასდროს ურევს. ამობს რომ ზოგი მზის გულზე, ზოგიც კი კლდის პირას მინერალებით ნაკვები ყურძნისგან იწორება და ზოგიც ჭარბტენიან ნიადაგზე ხარობს. ყველა კომპონენტი განსხვავებულ გემოსა და არომატს იძლევა. ეს რახან ძალიან მრავალფეროვანი ხეობაა მზის ექსპოზიციის, განიავების, ნიადაგის, ქარის მიმართულებები. ხო, ყველა მინი ესეთ პატარა მიკროზონებს აკეთებს და ისინი ჩვენ გვაქვს ცალ-ცალკე დაყენებული. ანუ ესეთ გაუპიროვნებულ ატენურს კი არ ვაკეთებთ, არამედ გვაქვს მაგალითად 7 სახის ატენური. ვენახში მუშაობა უყვარს და იმასაც ამბობს, რომ სულ სხვა პასუხისგებლობაა. იღლები, მაგრამ როცა რაღაც გასაკეთებელი გრჩება, არ გასვენებს. შეიძლება საქმემ უთენია აგაყენოს ან დაღამებამდე არ დაგასვენოს. გაწუხებს ყველაფერი და ფიქრობ ყველა წვრილმანზე. არ მინდა რომ ცალმხრივად ძველისკენ ვიყო და მხოლოდ ტრადიციისკენ. ტრადიცია მაშინ არის მაგარი, როცა ხარს უმაგრებს თანამედროვე სიჯანსაღი და ეხლა ამ შემთხვევაში აქ ჩვენ გვაქვს სარწყავში გამოვხატეთ ესა და ეს გვიხსნის პრობლემას, რომ ძალიან დიდი დრო ხარჯოთ მორწყვაზე. მე იმ ჩიტებისაც მესმის, რომლებიც მოდიან და უნდათ რომ შეგიჭამონ ეს ნალოლიავები ყურძენ. აი ესეთი გიჟური რაღაცა აღმოჩენასავით აქვს. თითო ვენახში გვიგას თითო პატარა დინამიკი და ჩაწერილი არწივის ხმები. არწივის ხმას მე აქ ხაურობა და თუ ასე არ გაისარჯე, დაგასწრებენ და შენი რთველის წინა დღეს მიხვდები რომ ყურძენი გადასანსრულია. სახლი შუაგულ თბილისში ხორავად ქუჩაზე გამოსაზამთრებელი გახდა. სახლი ატენში სახლი და საქმე ერთად. ზამთარში დინასთან და ბავშვებთან ერთად წელიწადის დანარჩენი 3 თვე იგეგმება. ასე ნელ-ნელა თანმიმდევრულად გაჩნდა ღვინის ბიზნესთან ერთად საოჯახო სასტუმრო მთელი თავისი ატრიბუტიკით. ადამიანმა შეიგრძნოს მარტო ღვინის გემო კი არა ვთქვათ, იმ საკვების გემო, როგორიც ვთქვათ ქართულში იციან, მაგალითად კოპჩხილა, ბალახი, რომელსაც ამჟავებენ და ძალიან ისეთია პიკანტური და ძალიან სასიამოვნო. დინამ არქიტექტურა მიატოვა და ახლა სრულიად ახალ გამოწვევას შეეჭიდა. ყველი ფრანგული ტექნოლოგიით, ყველი თხის რძის უნდა იყოს და 6 კვირიანი დამწიფების. ამისთვის საგულდაგულოდ ემზადებიან. ახალ κτის ძირში ტემპერატურას ზომავენ და მალე აქ ყველი სახლს ჩადგამენ ღვინისა და მარნისგან მოშორებით. აი ჩვენ ახლა ყველის დასაძველებელ კლდის ეხში მოვედით. როგორ ძველ საფრანგეთში. მოგახსენებაზე ერთი. აჰა, შენ რო გინდა ის არის დი. 12 გრადუსამდე. 25 სული თხა სახლიდან მოშორებით ტყეში ბინადრობს. ზამთარში თივით კვებავე, ზაფხულში კი ტყეში იზრდებიან. პირველი წველაყველი უკვე ამოიყვანეს, ჯერ სამკვირიანი დამწიფებით. დღეს ატენური კამემბერის დეგუსტაცია. მალე საკუთარ ღვინოს საკუთარი ყველით შეემატება. სახელს ეს დაარქმევენ და მარკეტინგულ ხრიკებსაც გათვლიან. შაშად ატენში 2000-ზე მეტი სტუმარი მიიღეს. წელს სეზონი აპრილის ნაცვლად თებერვლის ბოლოს გახსნეს. სასტუმროში ოთახები სექტემბრის ბოლომდე დაჯავშნულია. მეც სიახლეს თავაზობენ. მარანთან ახლოს კემპინგს. მეკდევრებისათვის ასასო ციცაბოს, თამაშებს, საბავშვო რესტავრაციას. სამომავლოდ კი ახალგაზრდულ ცენტრს გეგმავენ, სწავლა და პრაქტიკა ერთად. პრაქტიკული სამუშაოებისთვის კი ატენის ხეობაში იმდენი ძეგლი, ტაძარი, საყდარი და ციხეა, რომ მთელი სემესტრი დასჭირდებათ. აქ უკვე რესტავრატორი ვაჩეიშვილი ძველ პროფესიას უბრუნდება. დღეს სტუდენტები სტუმრად ყავს. კონფერენციაზე ისევ ატენის სიონის რესტავრაციაზე საუბრობენ. აქ ხა ჩვენ ვაკეთებთ საუნივერსიტეტო პატარა კამპუსივით თუ ქალაქივით, სადაც და უკვე ეს ხდება, როდესაც სტუდენტები ახალი თაობა არა თეორიას გადის, სადღაც თბილისში დედაქალაქში, არამედ თეორიას და პრაქტიკას ერთად. ატენში სიცხე არ გაწუხებს, როგორც ნიკა ამბობს, ბაგრატ მეოთხეს ვენტილატორი, ანუ ნიავი მუდამ ქრის. საქმე სულ არის, მაგრამ როცა ურბანული ძახილი და დაღლა იწყება, ყავის დასალევად გორში, კაფე შანზელიზეში იპარებიან.
რაც ეტენის მარა შემოსავალი მოაქვს, მისი დიდი წილი ისევ აქ ბრუნდება. ბიზნესი და კონკურენცია მუდმივად ითხოვს განახლებას, ცვლილებებს, სიახლეს და განვითარებას. ორივე მიცის, რომ გასაკეთებელი კიდევ ბევრია: ბოსტანი, ხილის ბაღები და ჩირის ბიზნესი. ნიკას და დინას აქ პროფესიებს ივიწყებენ და მთლიანად აქაურები ხდებიან, თუმცა ამბობენ, რომ შრომას ბევრი გაურბის. გლეხმა სახე დაკარგა. დამხმარეს პოვნა სულ უფრო ჭირს. ერთ დროს ზრებად ქცეული ატენის ტერასებზე დღეს ნავენახარებია. საქართველოს ჭირდება შიგნიდან გადაშხვაფერება, ჩვენ უამრავი რაღაც დავივიწყეთ. საბჭოთა კავშირმა გააკეთა ის, რომ ადამიანებს დაავიწყდა ელემენტარული თავარის და მეორე ხარისხოვანი. დღეს ჩვენ ინტუიციის ფაზაში ვართ, შეიძლება ითქვას, ტრადიცია, რომელიც თან ცოცხალია, თან უკვე წავიდა და ზუსტად ქართველმა გლეხმა შეიძლება ითქვას, არაფერი აღარ იცის. უნებური ბიზნესი დიდ გატაცება და საქმეთ იქცა. ნატურალური პროდუქტი, კარგი ღვინო და ახალი ურთიერთობები. ბრენდი კი პირველ რიგში თავად მასპინძელია ამ ქვეყნის კუთხე-კუნჭულის მთავარი მცოდნე, რომელიც კარგ ღვინოს გაუგონარ ისტორიებსა და ამბებს დაგაყოლებინებს. ამ ისტორიებს ახლა ღვინის, ქვევრის, პირველად აღმოჩენილი წიფწისა და ატენური ლეგენდებიც დაემატა. უსმენ უყურებ და მუდმივად ფიქრობ, რომ ღვინო ის სხეულია, რომელშიც მზე დგება. თავკვერის, ბუდეშურისა და ჩინებულის მზე. ბუნებაში ქალგარეთ ყოფნა თან ისეთ საქმეზე, როგორც მანამანჯგალადის საქმიანობის რუბრიკაში მოხდა, არაჩვეულებრივია, მაგრამ დროა დაუბრუნდეთ ჩვეულ განრიგს. თბილის, ჰაერის დაბინძურებით და მთელი სხვა თავისი პრობლემებით, ეს არ ახალი პრობლემაა პრინციპში. გამომწვევ მიზეზებზეც ბევრს ვსაუბრობთ და პრობლემის აღმოფხვრის გზებზეც. თუმცა, უმეტეს შემთხვევაში ვსაუბრობთ შეგრძნებების და საკუთარი შეხედულებების გათვალისწინებით. რამდენად კრიტიკულია თბილისში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი და რომელი უბნები გამოირჩევა განსაკუთრებული პრობლემურობით? ამაზე ვისაუბრებთ სტუმართან ნინო თანდილაშვილს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს მასპინძლობთ საქმიან დილაში. დღეს შედეგები უნდა გავიგოთ. ჩაგითხრიეთ ჩვენს ისტორიებში, საქმიანობის ისტორიებში. სუფთა ჰაერზე გავასეირნეთ ცოტა ხნით. სანამ ამ შედეგებზე გადავალთ, რომელიც არა მარტო თბილისს ეხება და გუშინ დეტალურად ვკითხულობდი იმ რეგიონებს და იმ ადგილებს, სადაც 25 წერტილზე იყო შესწავლილი კონკრეტულად მარტისთვის მონაცემები მე-11 ასე ვთქვათ მონიტორინგისას. მინდა გამოვეხმაროთ იმ ნაწილს, რომელზეც საქმიანი დილის დასაწყისში ვსაუბრობდით, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემები, გიორგი გააცნო მაყურებელს ინფორმაცია, რომ 7 მილიონი ადამიანი იღუპება ყოველწლიურად დაბინძურებული გარემოს, დაბინძურებული ჰაერის გამო. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის შეფასება და კომენტარი მინდა მოვისმინო და საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე ამ საკითხთან დაკავშირებით პოზიცია. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ ყოვლისა მადლობას გიხდით თემით დაინტერესებისათვის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მართლა მნიშვნელოვანი საკითხი არის. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემები ახსენეთ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ყოველწლიურად აქვეყნებს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნის შესახებ ინფორმაციას. კეთდება ერთიანი რუკა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მსოფლიოს რომელ ქვეყანაში დაბინძურების როგორი ხარისხი გვაქვს ატმოსფერული ჰაერის. გუშინ გამოქვეყნდა 2016 წლის მონაცემები, ეს ეხება ერთ-ერთ მნიშვნელოვან ინდიკატორს, ეს არის PM2.5, ანუ ეგრეთ წოდებული მყარი წვრილი ნაწილაკების შემცველობა ატმოსფერულ ჰაერში, რომელიც ითვლება ერთ-ერთ მნიშვნელოვან და ძირითად დამაბინძურებლად და გამომწვევად იმ დაავადებებისა, რასაც ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება იწვევს. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს მაჩვენებელი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების საშუალო მაჩვენებელთან მიმართებაში არის აბსოლუტურად იდენტური, ანუ ჩვენ თუ რუკას შევხედავთ, მთელ საქართველოში ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობა უტოლდება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების საშუალო მაჩვენებელს. მინდა გითხრათ, რომ მაგალითად პოლონეთში, მაგალითად ბულგარეთში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება გაცილებით უფრო მაღალი არის, გასაკვირია ნამდვილად ევროპის ქვეყნებია და ცალკეულ ქალაქებში, მათ შორის ევროპული ქვეყნების, იგივე აი კრაკოვის მონაცემები რო ნახოთ, PM2.5-ის შემცველობა ატმოსფერულ ჰაერში, ასე ვთქვათ, ეს წვრილი მყარი ნაწილაკების არის გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე ჩვენს დედაქალაქში თბილისში. ანუ კი ბატონო, მინდა ისიც აღვნიშნო, რომ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე თბილისი არის ის ადგილი, სადაც მეტნაკლებად გადაჭარბებულია. ანუ ევროპული ნორმა და სტანდარტი
სტანდარტი არის 25 მიკრონის ფარგლებში, ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ ამის ზემოთ უკვე დაბინძურებასთან გვაქვს ადგილი. კი ბატონო. თბილისის შემთხვევაში გადაჭარბება გვაქვს, დანარჩენი საქართველოს ტერიტორიის შემთხვევაში გადაჭარბებას ადგილი არ აქვს. ცხადია, რომ ეს მონაცემები არ არის, ასე ვთქვათ, ჰაერიდან მოტანილი, იმიტომ რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ყოველწლიურად თითოეული ქვეყნიდან ითხოვს სტატისტიკურ მონაცემებს და ჩვენც ასევე მივაწოდეთ. ეს მონაცემები ეფუძნება საქართველოს ჩატარებულ ინდიკატორულ და ავტომატური ატმოსფერული ჰაერის გაზომვებს და ყველა იმ სტატისტიკურ ინფორმაციას, რასაც ჩვენ წლის განმავლობაში ვაგროვებთ ხოლმე და მინდა გითხრათ, რომ 2015 წელს ჩვენ გვქონდა ერთი ავტომატური სადგური ქვეყანაში და დღეს უკვე გვაქვს 7 ასეთი სადგური. და 7 ასეთი სადგურის მონაცემები მიეწოდება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას, რაც როგორც ხედავთ უკვე აისახება კიდეც მონაცემებზე. დასკვნისთვის მინდა ვთქვა, რომ ცხადია საქართველოს თან შედარებით არის ქვეყნები, სადაც ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება საერთოდ არ აქვს. მაგალითად, რუკას რო დავხედოთ იდეალური მდგომარეობა სკანდინავიის ქვეყნებში, მათ შორის ბრიტანეთში, მათ შორის პორტუგალიაში, ესპანეთში, ანუ სადაც ფაქტიურად ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებას ამ კონკრეტული კომპონენტით არ ხვდებით. თუმცა არის ევროპის ცალკეული ქვეყნები, სადაც ასეთი ტიპის დაბინძურება გვაქვს. მაგრამ ქალაქ თბილისში ფაქტი არის, რომ ანუ ცალკეული ღონისძიებები და ასევე ქმედითი ღონისძიებები გვაქვს დასაგეგმი იმისათვის, რომ მეტნაკლებად გამოსწორდეს ეს მდგომარეობა და ვითარება, ასევე მინდა დავაზუსტო, რომ გარდა ჩვენს მიერ მიწოდებული მონაცემებისა, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია თვითონ სატელიტური ტიპის, ასე ვთქვათ, გაზომვებსაც ატარებს ხოლმე და ამის შედეგადაც იღებს მონაცემებს თითოეული ქვეყნის შესახებ და ჩვენი მეზობელი ქვეყნების მონაცემები პრინციპში გაცილებით უფრო შემაშფოთებელი არის. მაგალითად, თურქეთის შემთხვევაში, აი რუკაზე იმდენად ნათლად ჩანს თითოეულ წერტილზე, მნიშვნელოვანი წილად არის გადაჭარბებები PM2.5-ის, ან ტექნიკურ ენაზე ასე ვუწოდებთ ჩვენ და ეს ნიშნავს, როგორც უკვე აღნიშნე, ანუ ტვრის მცირე ნაწილაკებით დაბინძურებას, რომელიც ყველაზე მეტად ზეგავლენას ახდენს და მისი გამომწვევი მიზეზი გახლავთ ავტოტრანსპორტით დაბინძურება ძირითადად და სამშენებლო სექტორი. თურქეთშიც იგივე მიზეზი. თურქეთში, ანუ მიზეზი არის ერთი და იგივე, ცხადია, ანუ ამას იწვევს ღია გრუნტი, ანუ საიდანაც ხდება ამტვერიანება და ამ ტვრის მცირე ნაწილაკების აკუმულირება ატმოსფერულ ჰაერში და მათ შორის ავტოტრანსპორტი, რა თქმა უნდა, და მათ შორის სამშენებლო სექტორი. ანუ ძირითადი ეს არის გამომწვევი მიზეზები. ჩვენ შემთხვევაში მონაცემები, ანუ საშუალო მონაცემები არის ნამდვილად კარგი ქვეყნის მასშტაბით, თუმცა თბილისთან მიმართებით ვფიქრობ, რომ ძალიან ისეთი ქმედითი ღონისძიებები გვაქვს გასატარებელი და ამ საკითხზე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ შევიმუშავოთ 2017 წელს ქალაქ თბილისის ატმოსფერული ჰაერის დაცვის პროგრამა. და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ანუ მსოფლიოში მიღებული ესეთი პრაქტიკა, რომ მეტნაკლებად ცხელი წერტილები სადაც არის, ანუ ურბანული ქალაქები, ასე ვთქვათ, იქ იმუშავებენ სპეციალურ პროგრამას და გეგმავენ შესაბამის ღონისძიებებს ეტაპობრივად. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ატმოსფერული ჰაერის ხარისხი გაუმჯობესდეს. ამ მეთოდს მიმართეთ ჩვენც და 2017 წელს გაკეთდა ესეთი ძალიან კარგი პროგრამა, სადაც გაწერილია თითოეული უწყების ვალდებულება, ვინ რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ჩვენ დედაქალაქში არა მხოლოდ და მის ფარგლებს გარეთაც ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ეს არის ტექნიკური დათვალიერება. რამდენი გეგმა და როდის ველოდებით შედეგებს? ეს არის 2020 წლამდე გეგმა და თითოეული წლის მიხედვით არის დეტალურად გაწერილი ესე ქმედებები, არა მხოლოდ ჩვენი სამინისტროსი. თუ არ შეგაწუხებ ტექნიკური დათვალიერება, ტექნიკური დათვალიერება გახლავთ, ეს არის ავტოპარკის განახლება, ანუ ეს ავტოპარკი ეხება, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ მოქალაქის ავტოპარკს და ასევე ავტოტრანსპორტს, საჯარო ავტოტრანსპორტს, რითიც მოქალაქეები გადაადგილდებიან. ეს არის ცხადია მწვანე საფარის ზრდა და მატება, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და პირდაპირ პროპორციულად აისახება ატმოსფერული ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებაზე. ეს გახლავთ კიდევ მოსახლეობისთვის რეგულარულად ინფორმაციების მიწოდება, ეს არის აუცილებლად ცალკეული წახალისებები კერძო სექტორისათვის და ბიზნესისათვის, რომ ასე ვთქვათ, მწვანე მიმართულება წახალისდეს ქვეყანაში და ჩვენ ასეთ ინიციატივების მომსწრე და არაერთგზის ყოფილვართ და ნამდვილად მინდა ვთქვა, რომ კერძო სექტორი მეტნაკლებად ეტაპობრივად ძალიან ინტერესდება ამ საკითხით და ყველა ეს ქმედება ჯაჭვურად დაკავშირებულია იმასთან, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში რაღაც გარკვეულ კარგ შედეგამდე მივიდეთ. თუ კი ეს თითოეული უწყება, ვისაც ცხადია ეს გარემოსდაცვის სამინისტრო, რა თქმა უნდა, გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ცხადია მარტო ამას ვერ დაფარავს, ეს არის მუნიციპალიტეტი, ეს არის ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც ვალდებულია ასევე გააკონტროლოს
საკონტროლოს, მათ შორის მშენებლობები, მინდა რომ ამასაც ცალსახად გავუსვა ხაზი, რომ მშენებლობების კონტროლი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი. ჩვენ ალბათ გვინახავს ხშირად მშენებლობისას ეს მტვერი როგორ გაიფრქვევა ჰაერში. და ამისათვის აუცილებელია სპეციალური ტექნიკური პარამეტრების დაცვა იმისათვის, რომ მშენებლობა იყოს უსაფრთხო და რეალურად ეს მნიშვნელოვანი დაბინძურება არ ხდებოდეს თვალში და ასევე ჰაერში. მიუხედავად იმისა, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ პრობლემების კონცენტრირება ხდება დედაქალაქში, თქვენს მიერ ჩამოთვლილი რეკომენდაციები დარწმუნებული ვარ ფედერალურ დონეზეა, ალბათ, ხო, ანუ ყველასთვის იქნება. ეს არ არის პრობლემა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც ეტაპზე ცენტრალური მთავრობის გადაწყვეტილებებით განვიხილავთ, რომ უკვე ძალაში შედის და კონკრეტულ შედეგებს უნდა ვთქვათ აბსოლუტურად გეთანხმებით, აი სწორად აღნიშნეთ, რომ ცდება ქალაქ თბილისის საზღვრებს, ანუ იგივე ტექნიკური დათვალიერება, ხო, არ შეიძლება რომ მხოლოდ თბილისისთვის შემოიღო, ანუ ეხება მთელ საქართველოს. ამიტომ ეს პროგრამა არის ასე ვთქვათ, როგორ ასე ვთქვათ, წინაპირობა იმისა, რომ თვითონ უწყებას კიდევ ერთხელ ევალებოდეს. მინდა ასევე ვთქვა, აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი საზოგადოებაში ხშირად არის ხოლმე საუბარი, რომ ვთქვათ იგივე საწვავის ხარისხი ქვეყანაში არ არის კარგი და საწვავიც გარკვეული დამაბინძურებელია, ვთქვათ მისი წვის შედეგად ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება უცხო არ არის, ხო? მინდა გითხრათ, რომ 2015 წლიდან დღემდე ჩვენ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გავატარეთ რეგულაციების შემოღების თვალსაზრისით, რომ ბენზინის ხარისხი გატოლებოდა Euro 5 სტანდარტს, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საქართველოში ანუ არ შეიძლება რომ ამ სტანდარტზე დაბალი ხარისხის ბენზინი იწარმოებოდეს, შემოდიოდეს. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. ამავდროულად ცხადია, ერთია, როდესაც აწესებ რეგულაციას და მეორე როგორ აკონტროლებ ამ ყოველდღეს. ჩვენ კონტროლის ფუნქციაც გვაქვს, ანუ ჩვენ სისტემაში არსებობს ზედამხედველობის დეპარტამენტი, რომელიც რეგულარულად ამოწმებს, ასე ვთქვათ, ნავთობ იმპორტიორებს და ასევე ავტოგასამართ სადგურებს და ჩვენ გვაქვს ამის მონაცემებით რეალურად ხარისხობრივი თვალსაზრისით ჩვენი ბენზინი დღესდღეობით მეტნაკლებად სტანდარტებში ჯდება. თუმცა დიზელთან მიმართებით ჩვენ ევროპული სტანდარტი დადგენილი არ აქვს ჯერჯერობით და ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებითაც ვიმუშაოთ და Euro 5-ის სტანდარტს გაუტოლდეს დიზელის, ასე ვთქვათ, ხარისხი ჩვენს ქვეყანაში, რაც ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, ბენზინით და დიზელით ჰაერის დაბინძურება აღარ ხდებოდეს. მინდა რომ გადავიდეთ უკვე კონკრეტულად იმ შედეგებზე, რომელიც ამ ყველაფრის ფონზე და ამ ყველაფრის დასაწყისში პრინციპში დღეს საქართველოს მასშტაბით გვაქვს. დედაქალაქის ნაწილი მინდა რომ ცალკე გამოვყოთ, სადაც 25 კონკრეტული პუნქტი არის ამ შემთხვევაში შემოწმებული. 5 შემთხვევაში თუ სწორად მახსოვს იმ კვლევიდან, რომელიც გუშინ ვნახე, ფიქსირდება, რომ დაბალი ინდექსი არის და დანარჩენ 21 შემთხვევაში საშუალო. კრიტიკული შემთხვევები არ გვაქვს, ანუ მაღალი ან ძალიან მაღალი ინდექსი არც ერთ შემთხვევაში არ არის დაფიქსირებული, მაგრამ მაინც სად არის ყველაზე მაღალი დაბინძურების მაჩვენებელი თბილისის მასშტაბით? კი ბატონო, ესე იგი ეს არის ინდიკატორული გაზომვები. მოგეხსენებათ, რომ ეს არის განსხვავებული ტიპის გაზომვა, ანუ ერთი არის ავტომატური სადგური, რომელიც ერთ ლოკაციაზეა და მუდმივ რეჟიმში გვაწვდის ინფორმაციას და მეორეა ინდიკატორული გაზომვები. როდესაც ვარჩევთ ჩვენ კონკრეტულ წერტილებს, სადაც განვათავსებთ ესეთ პატარა მილაკებს და იქ ხდება 2 კვირის განმავლობაში, 3 კვირის განმავლობაში დაკვირვება ატმოსფერულ ჰაერზე, ეს მონაცემები იგზავნება დიდი ბრიტანეთის ლაბორატორიაში და იქიდან მოგდის უკვე კონკრეტული ინფორმაცია, თუ როგორია ამ კონკრეტულ წერტილში, სადაც ეს მილაკი იყო განთავსებული ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება. ცხადია, ჩვენ ჩავატარეთ ქალაქ თბილისში, როგორც სხვა ქალაქებში, ესე იგი 25 დასახლებაში გავაკეთეთ ასეთი ტიპის ინდიკატორული გაზომვები. მათ შორის დედაქალაქში მელიქიშვილის გამზირზე არის ცოტა ისეთი შედარებით მეტი მაღალი, კი ბატონო, ასევე ტექნიკურ უნივერსიტეტის მეტროსადგურ ტექნიკურ უნივერსიტეტთან მინდა გითხრათ, რომ გლდანის პირველი მიკრორაიონი და ასევე მზიურის პარკის ტერიტორია არის ყველაზე, ასე ვთქვათ, სუფთა მდგომარეობაში, იმიტომ რომ გადაჭარბებები ამ შემთხვევაში არ გვაქვს. ეს არის რაც შეეხება, ვთქვათ, დანიშნება, ნინო, ის ანუ შედარებით სუფთა. შედარებით სუფთა, კი, ანუ ის წერტილი, სადაც ჩვენ აღებული გვქონდა და შემოწმებული ადგილი და ყველაზე სუფთა აღმოჩნდა ეს და რეალურად ეს მონაცემები არის, ანუ მის სიზუსტეში ეჭვის შეტანა პრინციპში წარმოუდგენელია, იმიტომ
იმიტომ რომ ეს ორი კვირის განმავლობაში ხდება ასე ვთქვათ ამ მონაცემების შეგროვება და მე იგზავნება ლაბორატორიაში. BMG-ის კითხავს ეკრემაში დაწერილ პრობლემს სრულად ნახოს ეს ცხრილი კონკრეტული რიცხვები და კონკრეტულად გამოსახული შედეგებით, მაგრამ მარტივი ლოგიკა და დასანახი არის თუნდაც ამ უკვე ზეპირ ჩამონათვალში, რომ X-აც მანქანების კონცენტრაცია არის ყველაზე დიდი და ყველაზე მაღალი საცობების ვთქვათ ალბათობა დღის განმავლობაში ნებისმიერ ნაყოფში იქ ყველაზე ცუდი მდგომარეობა არის აი ამ ჩამონათვალის მიხედვით. საინტერესო იყო ასევე ჩემთვის საქართველოს მასშტაბით შემოწმებული 25 ლოკაცია, რომელიც თქვენც ახსენეთ და ბათუმის შემთხვევა, სადაც ბენზოლის გადაჭარბება დაფიქსირდა მხოლოდ ერთ ადგილას, ეს იყო ბათუმის ნაწილი და ძალიან საინტერესო იყო, რომ შემოწმებული ადგილები და ყველაზე სუფთა და ყველაზე დაბინძურებული ორი ადგილი ეკუთვნის სწორედ ბათუმს. სხვა დანარჩენი მიმართულებით რეგიონებში რა მდგომარეობა გვაქვს? რეგიონებში ძირითადად გვაქვს მეტაკლებად ნორმალური ვითარება. ბათუმზე აბსოლუტურად სწორად აღნიშნეს, ეს ტერმინალის ტერიტორიაზე იყო ბენზოლის გადაჭარბება მცირედი, რა თქმა უნდა, არ იყო ეს ძალიან მაღალი მონაცემი. ეს ჩვენ ჩავატარეთ გაზომვები ქალაქ ქუთაისში, ეს იყო ქალაქ ზუგდიდში, ანუ სხვადასხვა მუნიციპალიტეტში და ძირითადად რაც შემიძლია შეჯამებისთვის თქვა, ეს არის აზოტის დიოქსიდი მეტნაკლებად გადაჭარბებული, დანარჩენი კონცენტრაციები, გოგირდის დიოქსიდი, ბენზოლი, ოზონის შემცველობა ატმოსფერულ ჰაერში ნორმების ფარგლებში არის, დიახ, ნამდვილად ასეა და აზოტის დიოქსიდი, როგორც აღნიშნე, ეს არის ძირითადად ავტოტრანსპორტის შედეგად და სწორად გაამახვილეთ ყურადღება, რომ ის ქალაქები, სადაც რეალურად ავტოტრანსპორტით დატვირთული მოძრაობა გვაქვს, იქ არის ძირითადად გადაჭარბებები. თუმცა რეგიონების თვალსაზრისით უფრო შედარებით ისეთი უკეთესი მდგომარეობა, ვიდრე ქალაქ თბილისში, რაც მოხდა. ხელი გავხსენი და რომ მიყვეთ, ანუ ბათუმის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ამ შემთხვევაში ევროკავშირის ნორმების შესაბამისად ჰაერში აზოტის დიოქსიდის კონცენტრატების მნიშვნელობის და ჰაერის ხარისხის შესაბამის ინდექსით ფიქსირდება ქუთაისში, ჭავჭავაძის გამზირზე, მას შემდეგ მოყვება ისევ ბათუმი, ანგისის პოლიციის შენობასთან, შემდეგ უკვე ცხრელშერის ისევ ქუთაისი, ოღონდ პარლამენტის შენობასთან, მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტის შენობა ერთია და გარშემო ფაქტობრივად მდელოა, შეიძლება ითქვას ჭაობიანი ნაწილიც, თელავი, აღმაშენებლის ქუჩა და აი გუშინ მოიმატებდა მე დარწმუნებული. აი გუშინ გაგვეზომა პრეზიდენტის გამოსვლის პერიოდში ეს ყველაფერი. განსაკუთრებით დატვირთული იყო მეგობრობა და ზესტაფონის მესამე საჯარო სკოლა არის ასევე ზესტაფონის ჩაშლილ ინფორმაციას ხო ნახავთ? აუცილებლად BMG-ზე იქნება სრულად ეს ინფორმაცია გამოქვეყნებული, რომელიც ამ შემთხვევაში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს განყოფილება. თვითონ ინტერვიუს ნინოსთან, ნინოთან დილაშვილთან, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილესთან სულ რამდენიმე წუთში იქნება ვებზე. ყველა ეს ინფორმაცია კი ბეჭდური ტექსტუალური სახითაც მალე ნახავთ. ნინო, მე მგონი არ დაგვრჩა ამოუწოდეთ. ასევე შემიძლია გითხრათ მოქალაქეებს რომ მივაწოდოთ ინფორმაცია დამატებით, ანუ მწვანეფერი ნიშნავს, რომ ნორმალურად არის მდგომარეობა, საშუალო ყვითელი არის ოდნავ გადაჭარბებული რაოდენობა, ანუ საშუალო ინდექსი და ასევე ჩვენს მოქალაქეებს შეუძლიათ ნახოთ ყოველდღიური ინფორმაცია ჩვენი ავტომატური სადგურებიდან გარემოს ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე. ფაქტიურად ლაივშია, ხო? ფაქტიურად კი, ყოველდღიური მონაცემები იდება ბიულეტენზე და იქაც ძალიან ესე ნათლად შეუძლიათ რომ გაარჩიონ მოკლედ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ხარისხი და მდგომარეობა როგორი არის ცალკეულ ლოკაციებზე, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. და ეს ფიქრობ, რომ ეს აუცილებელია, რომ ჩვენმა მოსახლეობამ იცოდეს ეს ინფორმაცია. ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გსტუმრობდა, მადლობა მას საინტერესო ამბებისთვის, გავაცილებ სტუმარს და რეკლამის შემდეგ უკვე პრინციპში თემას ვაგრძელებთ. ტრიპექსის დამფუძნებლები გვერდებიან. ახალი ბლოკჩეინ პროდუქტით, სულ მალე ძალიან საინტერესო თემას ვაგრძელებთ, ისევ მწვანე თემაზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. მწვანე პლატფორმა ინოვაციური დატვირთვით და ინოვაციური გათვლებით. ეს არის ახალი კრიპტოვალუტა ტრიპექსის შემქმნელებისაგან. ოქსინი ასე ქვია მწვანე ვალუტას, რომელიც ფინანსურ სარგებლობთან ერთად მომხმარებელს საშუალებას მისცემს იზრუნოს გარემოზე. მწვანე შეფერილობის ელექტროფული არ გაგიკვირდებათ და კომერციული დატვირთვისათვის და ხეების დარგვისათვის ტრიპექსული კონცეფციით არის დატვირთული. თანხა, რომელსაც ოქსინში დააგროვებთ, გადამისამართება მწვანე ორგანიზაციებში და ყველა მსურველს შეიძლება დარგოს ხე საკუთარი ან ახლობლის სახელზე. აღსანიშნავია, რომ ყველა დარგული ხე აღჭურვილია სპეციალური მიკროჩიპით, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია ხის ზრდის პროცესის თვალყურის დევნა. ასე რომ მომხმარებლები მიიღებენ როგორც ოქსინ ტოკენს, მათ სახელზე დარგული ხის ფოტოს, გეოგრაფიული ლოკაციის კოორდინატებსა და ასევე შეძლებენ თვალი ადევნონ დარგულ ხეს. არ მეგონა საქმიანების გმირებს ასე სწრაფად თუ შეხვდებოდ უკვე სტუდიაში პრაქტიკულად შვილობილებთან ერთად ვარ მოსული. ასეა, ჩემო მანა, ზუსტად ასეა. გამორჩეულნი არიან შენი საქმიანები და ამიტომაც გამორჩეულია მათი საქმიანობაც. ოქსინი მწვანე კრიპტოვალუტა ტრიპექსის დამაარსებლებმა, დამფუძნებელმა მამებმა, ბაჩო ხაჭიჯემ და ლაშა კვანტალიანმა თავის პარტნიორებთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჯერ კიდევ ნიუ-იორკში ყოფნისას დააარსეს Forbes Social Impact-ის ზეღირსეული მფლობელები. საქმიანი დილის სტუდიაში არიან. დანარჩენზე თავად მოგვიყვებიან და სათქმელიც კიდევ ბევრი აქვს თან იმ ფონზე, რომ ჩემი ინფორმაციით ოქსინით უკვე რამდენიმე ევროპელი ინსტიტუციური ინვესტორიც დაინტერესდა და უერთდება. მაშასე ბაჩო ხაჭიძე და ლაშა კვანტალიანი ტრიპექსის დამფუძნებლები. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. როგორია? თქვენგან მარცხენა ფლანგი რო გაინტერვიუებთ? ფენერია. მანანა შვილობილებით ჩვენ. ჩემი ბავშვები. ხო, ისე ძალიან მარტივი კითხვა მაქვს. მანანა საქმიანების სიუჟეტიდან და ისტორიიდან დღემდე, სამაისამდე, ლაშა და ბაჩო, რა შეიცვალა? როგორი კითხვა პირველი? მე ბევრი რამ. სისტრაფე ისედაც გვახასიათებდა ლაშას უყვარს ხოლმე, როგორ შეიძლება მოვუგოთ გროსმაისტერს ჭადრაკში. ჩვენს ერთადერთი შანსი გაქვს, რომ გააკეთო ორი სვლა, სამი სვლა. ეს ლაშა მიცის. ხო, ამიტომ ეს ფილოსოფია ჩვენშიც მუშაობს და სწრაფად მივდივართ და იქიდან დღემდე მოხდა ის, რომ უკვე რამოდენიმე დღის წინ ოფიციალურად ენაუნსმენტი გავუკეთეთ ოქსინის გამოშვებას გლობალურ ბაზარზე და ვიწყებთ მის განვითარებას. ეხლა დროებით ვარ საქართველოში, მე 14 მაისს ვტოვებ საქართველოს და მივდივარ დროებით იტალიაში, ხოლო შემდეგ შეუერთდები გუნდს ამერიკაში, ლაშა ამერიკაში გააგრძელებს. რა არის ოქსინი? ჩვენ ნაწილობრივ ახსენით, მწვანე კრიპტოვალუტის კონცეფცია რაში მდგომარეობს, უფრო დეტალურად რა გვიხსნათ და როგორ მოხდება კრიპტოვალუტის გამწვანებაში, ასე ვთქვათ, ინტეგრირება, რა სქემაზეა საუბარი? ყველა საინტერესო ისაა, რომ დღეისობით კრიპტოვალუტას თვითონ სიტყვა არა მწვანესთან და არა ეკომეგობრულ გადაწყვეტილებებთან იყო დაკავშირებული და ჩვენ პირველი რაც შევეცადეთ ეს პარადიგმა შეგვეცვალა და მე მგონი გამოგვივიდა კიდეც. ანუ შევქმნით აბსოლუტურად განსხვავებული კრიპტო ეკოსისტემა, რომელიც ბლოკჩეინ ტექნოლოგიაზეა დაფუძნებული, რომლის მთავარი მიზანიც არის ის, რომ დააკავშიროს ერთმანეთს ბიზნესი, მომხმარებლები, როგორც თქვენ მე ვართ, რომელსაც უნდათ რომ გარემოსთვის რაიმე კაი გააკეთოს და ის კომპანიები, მწვანე კომპანიები, რომელსაც სხვადასხვა მწვანე ინიციატივები აქვს. ზოგიერთი მათგანი ტყეების აღდგენით არის დაკავშირებული, ზოგი წყლის სისუფთავეს, უძღვნის თავის საქმიანობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ჩვენ ეს სამი მხარე შევეცადეთ, რომ დაგვეკავშირებია ერთმანეთთან ტექნოლოგიების მეშვეობით. და მაინც ნაბიჯ-ნაბიჯ რომ მივყვეთ. მე კონკრეტული მომხმარებელი, როგორც თქვენ ახსენეთ, ყიდულობ კრიპტოვალუტას, ამ შემთხვევაში ოქსინს. ოქსინს პირდაპირ. კერძო პირი. და როგორ ირგვება ის მიწაში? პირველი რაც გავაკეთეთ, ეხლა ამ ეტაპზე რაც გავაკეთეთ, გვინდა რა თქმა უნდა პირველ რიგში რაც გვინდა შევკრათ ის ადამიანები, ადამიანთა ჯგუფი, რომლებსაც აქ მწვანე
სიმწვანეა გონებაში, მოკლედ რო ვთქვათ, ან გვინდა ესეთი community ქართული სიტყვა არც ვიცი შესაბამისი, შევკრიბოთ ეს ხალხი. საზოგადოება გვინდა რომ შევკრიბოთ სოციუმი. ამისთვის გვინდა რომ ეს ოქსინის პირველი მომხმარებლები გაჩნდნენ, ხო? და დამატებითი мотиваცია რო შევქმნათ ამ ადამიანებს, რასაც ვაკეთებთ, არის ის, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით oxin.ios მეშვეობით შეიძენს oxins, მის სახელზე ჩვენ ტრადიციულ სტილში ვრგავთ ხეს, რომლის ფოტოსაც და მდებარეობასაც ამ ადამიანებს უგზავნით, თუმცა თავარი პროდუქტი შეიძლება იყოს, ხო, მარტო ხე არა. ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ჩვენ რასაც ვაკეთებთ, არის ის, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ეხლა შემოუერთდება პროექტს, ჩუქნით ხეს, ანუ მის სახელზე ვრგავთ ხეს. ეს ხეები ამ ეტაპზე ირგვება ამერიკაში, კალიფორნიაში, სადაც ძალიან დიდი ხანძარი იყო მოგეხსენებათ და თანამშრომლობთ ამერიკის ერთ-ერთ სერიოზულ კომპანიასთან, American Forest Foundation-ი არის ესეთი, რომელთან ერთადაც პარტნიორობით ჩვენ ვგავთ ამ ხეებს. თუმცა უფრო სწორი და საინტერესო შეკითხვა არის, მე რა შეიძლება უქნას ადამიანმა ამ ნაყით ოქსინებს, ხო? ჩვენ რასაც ვაკეთებთ ახლა რითიც ვარ დაკავებული, ვქნით იმ კომპანიების ქსელს, რომლებიც მზად არიან, რომ ესეთ მომხმარებლებს, წვანე მომხმარებლებს რაიმე ექსკლუზიური შეთავაზონ. აქ არის ძალიან ფართო დიაპაზონი. ეს შეიძლება იყოს რომელიმე ბარში დაუშვათ სალათი, რომელიც სპეციალურად წვანე ადამიანებისთვის, წვანე გონების მქონე ადამიანებისთვის არის, ან შეიძლება იყოს სასტუმროში ექსკლუზიური ნომერი, თვითრინავში განსაკუთრებული ამი ბიზნეს კლასში და ასე შემდეგ. კომპანიებზე არის დამოკიდებული, რა სერვისს შესთავაზებენ თავიანთ მომხმარებლებს. ჩვენ მუშაობთ რამდენიმე კომპანიასთან და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ეს ქსელი გაფართოვდება. მე დარწმუნებულიც ვარ და გეგმებზე მინდა ვეკითხო, გიორგიმ თქვა კონკრეტულ ინვესტორებთან დაკავშირებით, რომ აქვს ინფორმაცია. მე არ მაქვს. რაზეა საუბარი? რამოდენიმე უკვე დაინტერესდა რამოდენიმე ასე ვთქვათ, angel investor-ი, არ ვიცი ქართული თარგმანი არსებობს თუ არა ამ სიტყვის. ვამკვიდრებთ ამასაც. ასევე ერთ-ერთი ფონდი სიეტლის, ამერიკული და იტალიის ერთ-ერთი უნივერსიტეტი, რომელიც არის სატყეო უნივერსიტეტი. ახასიათებთ ესეთი რამე ინვესტორებს, როდესაც აბანდებენ თანხას, მათ უნდათ რომ ერთ-ერთი გუნდის წევრი მაინც მათთან გადავიდეს საცხოვრებლად, დროებით გასავითარებლად და პროექტმა შემწირა მე ამ შემთხვევაში და დროებით ორი თვით გადავალ შეწყვეტა მოხდა კი ბატონო. თუმცა მანამდე შვეიცარიაშიც გვაქვს ერთ-ერთი შეხვედრა კიდევ ერთ-ერთ ძალიან დიდ venture-ულ ფონდთან, მაგრამ როგორც ლაშა მახსენა, ჩვენ გვსურს რომ ეს პირველ რიგში ოქსინს მხარ დაუჭიროს საზოგადოებამ და crowdfunding-ი გვაწარმოოთ. ანუ ჩვენ ვფიქრობთ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ის პროექტი, რომელიც თითოეულმა ადამიანმა უნდა შეიტანოს ამის განვითარებაში წვლილი, დაინვესტიროს თანხა ოქსინში და მიიღოს ორმაგი სარგებელი, როგორც უკვე მან თქვა, ერთი რომ იზრუნოს გარემოზე პირდაპირ იმ წამიდანვე და მეორე, რა თქმა უნდა, მიიღოს სარგებელი ფინანსური, საკმაოდ დიდი ფინანსური სარგებელი თუ დააკვირდებით კრიპტოვალუტის განვითარებას, საკმაოდ მიღებული პრაქტიკაა, როდესაც ზრდა ხდება. ჩვენ აი მინდა რომ ძალიან ესე თამამი განცხადება გავაკეთო. ჩვენ ვიღებთ კრიპტოვალუტას, კრიპტოგრაფიას და ბლოკჩეინ ტექნოლოგიას, როგორც ტექნოლოგიებს და ვაფასებთ. ეს არის, მე ვფიქრობ, ჩვენ დარწმუნებული ვართ ერთ-ერთი ყველაზე დიდი აღმოჩენა კაცობრიობის ისტორიაში თუ მიყვებით ტექნოლოგიებს. მაგრამ ის манипуляციები, რაც თან ახლავს ხოლმე ნებისმიერი ახალი აღმოჩენას, ამას გმობთ თავიდან ბოლომდე. აი ეხლა კრიპტოვალუტას აქვს ძალიან ცუდი პერიოდი და ასეთი პერიოდი გქონდა ამ დროის განმავლობაში, კარგად ვაკვირდებოდით ფულის განვითარების ისტორიას. იგივე ისტორია ქონდა ოქროს, იგივე ისტორია ქონდა ბანკნოტებს, იგივე ისტორია ქონდათ ვერცხლს და ასე შემდეგ. ანუ თუ ამ კრიპტოვალუტას ვიყენებთ ცუდი რამისთვის, არ ნიშნავს რომ კრიპტოვალუტა ცუდია. მაგალითად, ქრისტე გაიყიდა 30 ვერცხლად, მაგრამ ვერცხლი ცუდია, ვერცხლი კარგია, ხო? მაგრამ კრიპტოვალუტა არის ძალიან კარგი რაღაც, ძალიან მე ვფიქრობ და ჩვენ დარწმუნებული ვარ და იმიტომაც ვაკეთებთ, მომავალი ფულის მომავალი ზუსტად ციფრულ ვალუტაშია, მაგრამ ის манипуляციები, რაც დღეს კრიპტოვალუტასთან ხდება,
აბსოლუტურად ვგმობთ. კრიპტოვალუტის ფასის ზოგადად კრიპტოსავალუტო ბაზრის ცვლილებები ამ კაპიტალიზაციიდან გამომდინარე აქტიური თემა არის და ძალიან ბევრი ხშირად ამ თემასთან დაკავშირებით დებატობს ხოლმე. ფასი როგორი იქნება ოქსინის და რის მიხედვით ადგილდება ეს ჩვეულებრივი საბაზრო ვთქვათ ღირებულებით განისაზღვრება მოთხოვნა მიწოდების დღეს როგორც ხდება სხვა კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით თუ რამეს სხვაზე იქნება მიბმული მისი ღირებულება. ამ ეტაპზე პირველ ეტაპზე როდესაც დისტრიბუცია ხდება, ბუნებრივია რომ ჩვენ როგორც ამ კრიპტოვალუტის შექმნელები გავკარგავთ ფასს, იმიტომ რომ ჯერჯერობით პროექტი არის იმ ეტაპზე, რომ ხახდენთ მის დისტრიბუციას, ანუ პირველი მომხმარებლების შეკრას ვახდენთ და პირველი ქსელი შექმნა იმ ბიზნესების, რომლებიც ჩაერთვება, თუმცა შემდგომ უკვე მოგვიანებით ბუნებრივია რომ ამას ბაზარი დაარეგულირებს მოთხოვნა მიწოდებიდან გამომდინარე და ამ ეტაპისთვის დარწმუნებული ვარ რომ უკვე მაშინ გავალთ ესე ვთქვათ ღიად სხვადასხვა ადგილასაც შეიძლება რომ თავისუფალ მოქცევაში იყოს, როდესაც ჩვენ საკმაოდ ძლიერი ქსელი გვექნება როგორც ბიზნესის, ასევე მწვანე ორგანიზაციების. და რამდენიმე ადამიანმა მკითხა, აი დაახლოებით მაგ შეკითხვასთან ახლო მდგომი, რატო შეიძლება დაუშვათ ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც ახლა ჩვენ გვისმენს ქართულ ენაზე სავარაუდოდ ქართულმა დაინვესტიროს კრიპტოვალუტაში ოქსინში. პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის ქართული პროექტი, ჩემი პასუხი ეგეთი არის, რომ ეს არის იშვიათი ქართული პროექტი, რომელიც გლობალურ ბაზარზე პოზიციონირებს და ნამდვილად არ ვართ გათამამებულები თუ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ბევრი ქართული სტარტაპი ვიცოდეთ, რომელიც გლობალურ ბაზარზე პოზიციონირებს. ეს ჩემი აზრით, ხო, პირველი მიზეზი არის და სერიოზული არგუმენტი, რატომაც უნდა დაუჭირონ პროექტს მხარი. მეორე ის არის, რომ ეს არის თავიდან ბოლომდე მწვანე და ჩვენს გარემოზე, ანუ როგორც ეხლა ხან თქვა ერთ-ერთმა დიდმა პოლიტიკოსმა, რომ არ არის პლანეტა B, არ გვაქვს ერთი დედამიწა და მე მგონი უნდა მოვუფრთხილდეთ. და მესამე, მე მჯერა, რომ ეს არის მომავლის, ანუ ბაჩოსთან რო არ გვჯეროდეს სხვანაირად აქ ვერ ვიქნებოდი თავიდან ბოლომდე. ჩვენ გვჯერა, რომ ეს არა მარტო ტექნოლოგიურად, არამედ იდეურად ოქსინი არის ის პროდუქტი, ის ეკოსისტემა, რომელიც ჭირდება ძალიან ბევრ ბიზნესს, მწვანე ორგანიზაციას და გვჭირდება ძალიან ბევრ ადამიანს. და რაც უფრო მეტი ადამიანი გაიგებს, მე მჯერა, რომ მოთხოვნა შენს შეკითხვას რო დაუბრუნდე, იქნება უფრო მეტი და შესაბამისად მეც დავსვამ როგორც დილეტანტი ერთ კითხვას, ესეთი რამ მაინტერესებს, რომ ფაქტია, რომ თქვენ ხართ ორიენტირებული სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ადამიანებზე და კომპანიებზე და ორგანიზაციებზე. მე ერთი რამე მინდა გითხოთ. აი აქ როგორც აი ამ პატარა ქვეყნის წარმომადგენელი ბორჯომი საქართველოს თქვენ ბორჯომზე ძალიან ისეთი მკაფიო აქცენტები გქონდათ ყოველთვის. რჩება თუ თქვა სხვა რამე ანაცვლებს. მოდი ესე უპასუხე მაგ შეკითხვას. ჩვენ რეალურად გვეძლევა საშუალება, რომ ბორჯომის აღდგენის პროცესში ჩავთოთ მთელი მსოფლიო და არა მარტო საქართველოს. ჩვენ რეალურად რაც ვნახეთ, ბორჯომში იმხელა ზიანი გვაქვს და იმხელა არის ეს ეკოლოგიური კატასტროფის მასშტაბები, რომ ქართული საზოგადოებაც და ბიზნესიც კი ცოტა არის ამ ამბის დროზე მოსაგვარებლად. მოდი ესე ვთქვი, დარწმუნებული ვარ, რომ ეს დროში რო განვიხილოთ, აუცილებლად მოგვარდება თავიდან ბოლომდე, მაგრამ დროზე მოსაგვარებლად და რატომაც არა, ანუ რატო არ უნდა გავაკეთოთ ის, რომ ჩავრთოთ დანარჩენი მსოფლიო. ჩვენი პირველი ეტაპი დისტრიბუციის ოქსინების მიმართულია და ფოკუსირებულია ერთ ადგილას, იმიტომ რომ ეხლა დავიწყეთ და მარკეტინგის ელემენტარული პრინციპებიდან გამომდინარე ფოკუსირებთ კალიფორნიას, თუმცა მეორე ეტაპზე, როცა უკვე უფრო ფართოდ გავშლით მარკეტინგულ კომუნიკაციას და მასშტაბებს და სხვებსაც გავაგებინებთ, იგივე ხე, რომელიც გვინდა რომ საჩუქრად იყოს, თავისუფლად შეიძლება იყოს ბორჯომის ხეობიდან. მოგეხსენებათ, რომ ეხლა იქ დარგვები შეჩერებული არის და კიდე რამდენიმე მიზეზი იყოს, რის გამოც ამ ეტაპზე თავი შევიკავეთ. თუმცა ეს რა თქმა უნდა დროის ხაზს თუ გადავხედავთ და მომავალ გეგმებს არის აუცილებლად ჩვენ გეგმებში და ბორჯომი აქტუალობას ნამდვილად ვერ დაკარგავს ფიზიკურად, იმიტომ რომ აქედან დავიწყეთ და ერთ-ერთი აქტუალური და ცხელი თემა არის. საუბრის ბოლოსკენ მოგაიგვირდებოდა შენთან მაგ შეკითხვა. შენთვის რა შეიცვალა ტრიპექსის დამფუძნებლების ისტორიიდან ვიდრე 3 მაისამდე. შენ ხო იცოდი გარკვეულწილად ეს ისტორია? მე ვიცოდი რომ ემზადებოდნენ ამისთვის, ვიცოდი რომ უკვე გარკვეული კამპანია იყო დაწყებული და საკმაოდ სერიოზული ხალხი იყო ჩართული ამაში, ვიცოდი ისიც რომ ისინი ემზადებოდნენ კალიფორნიაში გასამგზავრებლად, თუმცა ეს სრულიად მოულოდნელი იყო რომ თქვა ორად გაიყვნენ, ევროპაშიც მიმდინარეობს ამ პროექტზე უკვე მსჯელობაც და საუბარიც და როგორც ვიცი სტარტაპერთა მეორე ეტაპზეც გადავიდნენ ისინი უკვე, ხო? და
შვეიცარიაში თუ არ ვცდები და აი ესეც მოულოდნელი იყო, რომ ისინი ორად გაიყვნენ და ერთი თქვა, ერთ კონტინენტზე იქნება, მეორე აქ დარჩება და ესე მუშაობენ. ხო, სხვათა შორის ძალიან უცნაური და დამახასიათებელი რაც არის, როგორც შევეჩვიეთ მაგ ამბავს უკვე, რომ იმდენად ჩქარა იცვლება ხოლმე გეგმები, რომ აი ძალიან მიჭირს ხოლმე შეკითხვებზე პასუხის გაცემა, მაგალითად, როდის მიდიხარ კონკრეტულად, რომელ ქალაქში მიდიოდი, ხა 14-ში. ხო, ну აი ყოველდღე რაღაცა იცვლება, იმიტომ რომ შეიძლება ერთი მეილი მიიღო, მაგალითად, რომელიც იმდენად მნიშვნელოვანია და საინტერესო აბსოლუტურად შეცვალო. ვცდილობთ, რომ მივყვეთ და დიდი ბიზნესისგან განსხვავებით სტარტაპს ეგეც ახასიათებს თურმე რომ ძალიან ცვალებადი არის ყოველდღიურობა არის ძალიან ცვალებადი და დავრეგისტრირდი და ვიყიდი დღის ბოლომდე. არც გაჩერდეთ. ხო, სხვათა შორის ჩვენ დასწრებით ნახავენ რეალურ დროის რეჟიმში საერთოდ გამჭვირვალედ გამოყენილი ბაჩო მაწყება რომ დროზე ქენი და ძალიან ბევრს გაიგებთ კიდევ ოქსინზე და ტრიპექსზე. მე არ ვმალავ რომ მათ უკვე forbes.com-ზე სრულად აფილირებული Forbes-ი, ქართული Forbes-ი მალე გაცილებით მეც თუ რაიმე დავაკელით მანანასთან და ანასთან ერთად მოგიყვებათ ბაჩო ხაჩიძეზე და ლაშა კვანტალიანზე. ოქსინი ის თემაა, რომელსაც ნამდვილად არ შევეშვებით და სრულად ვიქნებით ამ თემის პოპულარიზაციაში ჩართული, იმიტომ რომ როგორც წეგან ლაშა კვანტალიანმა ბრძანა ძალიან ცოტაა სამწუხაროდ ისეთი სტარტაპი, რომელიც კი მთავარ დანიშნულებას, ანუ გლობალურ ბაზარზე გასვლას ამართლებს. ეს ჩვენი სამწუხარო რეალობა, მაგრამ ის იმას ანიშნავს, რომ ვინც ეს მოახერხა, ბოლომდე გვერდში არ უნდა დავუდგეთ. ძალიან დიდი მადლობა მაგისთვის და წარმატებები ოქსინს. წარმატებები თქვენს დიდი მადლობა. ბაჩო ხაჩიძე და ლაშა კვანტალიანი გსტუმრობდნენ ტრიპექსის დამფუძნებლები, მაგრამ ტრიპექსთან ერთად აწი მათი წარდგენა ცხადია მოხდება ოქსინის ფარგლებში, როგორც ოქსინის დამფუძნებლები. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და სულ მალე ძალიან საინტერესო ინტერვიუ Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორის მოადგილესთან დაგველოდეთ, სულ მალე გიბრუნდებით. დისკების მართვის და სადაზღვევო კომპანია Global Benefit Georgia გუშინ ტყიბულში კომპანიის მიერ დაზღვეული თანამშრომლებისათვის სოციალური აქცია გამართა, რომლის ფარგლებშიც საქნახშირში დასაქმებული და დაზღვეული 900 ბენეფიციარისთვის და ასევე მათი დაუზღვეული ოჯახის წევრების, ბავშვებისა და ახლობლებისათვის სამედიცინო კონსულტაციები და კვლევების ნაწილი იყო უზრუნველყოფილი. ბენეფიტისგან ეს ერთჯერადი აქტივობა არ არის, როგორც თავად ნამბობენ და ბენეფიტთან ერთად ცალკე გამოსაყოფია ის კლინიკებიც, რომლებიც Global Benefit Georgia-ს პარტნიორები არიან და მონაწილეობას ასეთ აქციებში უსაზღვრებლად იღებენ. დღეს ერთ-ერთი მათგანის წარმომადგენელიც იქნება ჩვენთან ერთად. რატომ ტყიბული ამჯერად? და როგორია შედეგები ერთდღიანი აქციისა? მას პინძლობთ ანა გვენეტაძეს, Global Benefit Georgia-ს გენერალური დირექტორის მოადგილეს და ინგა მამუჩიშვილს, მზიური მედის ექიმ პედიატრს მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. მithumetes გუშინდელი ასეთი დატვირთული, დამღლელი და ძალიან აქტიური დღის შემდეგ და დავიწყო პრინციპში იმით, რითიც გავხსენი. რატომ ტყიბული და როგორი იყო გუშინდელი დღე? გაუცილებლად. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. გუშინდელი დღე იყო ემოციებით სავსე, პოზიტიური ემოციებით სავსე და რაღაცა მიღწევის, ასე ვთქვათ, accomplishment-ის რაღაც ესეთი შედეგით დასრულდა ჩვენთვის და ალბათ ყოველთვის, ვინც გუშინ იქ იყო. რომ დავუბრუნდე თქვენს კითხვას, რატომ ტყიბული? ჩვენთვის ეს იყო, ასე ვთქვათ, პირველი პროექტი არის ეს ჩვენი CSR-ის პროექტის ფარგლებში და ძალიან ბუნებრივი არჩევანი, იმიტომ რომ ტყიბულში ყავს ყამწუთას ყველაზე დიდი მოცულობის დაზღვეული ადამიანი რეგიონების ჭრილში ვსაუბრობ. ეს არის 900 ადამიანი, რომელიც საქნახშირში მუშაობს და ასევე მათი ოჯახის წევრები. ამიტომ ამ აქციაზე როცა ვფიქრობდი, ჩვენთვის ძალიან ბუნებრივი გახდა, რომ მოცვა, ასე ვთქვათ, და იმპაქტი ყველაზე დიდი ამ წუთში გვექნებოდა ტყიბულში. მithumetes როცა ვაფასებთ ხოლმე დაუშვათ ქვეყნებში და ანუ რეგიონებში სამედიცინო და უშუალოდ მომსახურებებზე მაღალ კვალიფიცირებას გულისხმობ. წვდომას ტყიბული იყო ერთ-ერთი, რომელიც ჩავთვალეთ, რომ ამას აუცილებლად საჭიროებდა და იქნებოდა ყველაზე ვთქვათ ნაყოფიერი ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ამდენად ამ აქციის ფარგლებში ჩვენ ყავდა მართლა უზარმაზარი არმია მედიკოსთა გუნდის და არ შემიძლია ძალიან დიდი მადლობა არ გადავხადო მთელი კომპანიის სახელით და უბრალოდ ორი სიტყვით ვიტყვი მათ სახელებს, იმიტომ რომ სრულად ესე ვთქვათ უსასყიდლო მთელი დღე გუშინ გადადეს ჩვენთვის ას გახლავთ პედიატრიული კლინიკა მზიური მედი, ოფთალმედი და ბოხვა სახელობის ცენტრი, ლაბორატორია ციტონ, რომელიც მთელი თავისი კვლევების ასე ვთქვათ მოწყობილობით ჩამოვიდა ადგილზე. ასევე ბომონდი ქუთაისიდან მთელი რიგი ეს წამყვანი კლინიკები თბილისიდან, რომლებიც ჩამოვიდნენ და ჩვენთან ერთად
რომელსაც სრულიად უფასოდ მთელი დღე ემსახურებოდნენ და პრინციპში მოვახერხეთ და მივიღეთ 400-ზე მეტი პაციენტი. ანუ ერთჯერადი კონსულტაციების გარდა იყო შესაძლებლობა მათ შორის ანალიზების ჩატარების, კონკრეტული თქო პასუხების გაცნობის და ასე შემდეგ, რაც შეიძლებოდა რომ თბილისიდან ერთი დღით პორტირებულიყო ამ შემთხვევაში ტყიბულში. დაზღვევლების რაოდენობა ვახსენე, არ არის პატარა რეცხვი 900 ადამიანი, მაგრამ ეს არ იყო ლიმიტი. ოჯახის წევრები ფაქტობრივად მთელი ტყიბული იყო ამ შემთხვევაში მოწვეული. ისნობთ კი ალბათ მივხვდებით რომ მოწვეული იმისათვის რომ ამ შესაძლებლობით ესარგებლად. მე მინდა რომ კონკრეტულად კონკრეტულ შედეგებთან დაკავშირებით ვიკითხო, რა თქმა უნდა, არა ცალკეული თქვა დასკვნებით, მაგრამ რა ვითარება დაგხვდათ ჯანდაცვის მიმართულებით ამ შემთხვევაში. მოგახსენებთ, იცით, აი მართლა ისეთი პოზიტიური დღე იყო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დავიღარეთ, ჩვენ თვითმყოფილებას განვიცდიდით, რომ იქ ჯავედით. იქ ვნახეთ ადგილზე ამდენი ადამიანი, ჩვენ კერძოდ პედიატრიული ბრიგადა ვიყავით, პედიატრებმა ძალიან ბევრი ბავშვი გავსინჯეთ. რა თქმა უნდა, ეს იყო პილოტური გასინჯვები, ჩვენ პირველად შევხვდით ამ ადამიანებს. ექიმების ჯგუფი წარმოდგენილი იყო, როგორც აკადემიური სტაფით, ასევე კლინიკური ექიმებით, ანუ კლინიკური მულტიპროფილური ექიმებით, სხვადასხვა დარგში დასაქმებული ექიმებით, ვიწრო სპეციალისტებით, ჩვენ ყავდა თითქმის ყველა სპეციალისტი, ყველა ვიწრო სპეციალისტი და შესაბამისად იქაც აეს მენეჯმენტი პაციენტების განაწილების ძალიან სწორად მიმდინარეობდა, პაციენტები შემოდიოდნენ აბსოლუტურად სწორად ჩივილებით ჩვენთან. ჩვენ შეძლებს დაგვარად, რაც შევძელით რომ აქედან თბილისიდან ტრანსპორტირება გაგვეკეთებინა, აპარატურაც ჰქონდა, რა თქმა უნდა, ყველანაირი და ვიკვლევდით პაციენტებს, მათ ჩაუტარდათ კლინიკო, ლაბორატორიული, ინსტრუმენტალური კვლევები. ყველა ჩივილის მიხედვით, ასე განაწილებით, მოდიოდნენ ადამიანები გაბრწყინებული თვალებით, იმიტომ რომ ალბათ ასეთი დონის კვლევა და ეხაც ესეთი დონის ექიმებთან ძალიან უხაროდეთ მათ შეხვედრა და ჩვენ მათ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვეკითხებოდით ჩივილებს. ჩივილები, რაც დღესდღეობით ჯერჯერობით გამოიკვეთა და ალბათ ეს ყველაფერი დამუშავდება, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ ალბათ კი რა დამუშავდება და საბოლოო ჯამში ჩვენ რეკომენდაციებს გავუწევთ უკვე ადგილობრივ ექიმებს, ერთად შევაჯერებთ ამ პრობლემებს და ზოგადად ჩვენ შევქმნით რაღაც გარკვეულ ევიდენს, რომელიც იმ რეგიონში არსებობს ამ ჯანმრთელობის მდგომარეობის მხრივ. კი. ძირითადად ეს არის სასუნთქის სისტემის პათოლოგიები, ობსტრუქციული მდგომარეობები ბავშვებში. ობსტრუქციული მდგომარეობებთან ერთად ძალიან ბევრია ჩივილი ძვალსახსროვანი სისტემის პათოლოგიებზე. ენდოკრინული სისტემის ბავშვებში და მოზარდებში. ამ შემთხვევაში მე შეჯამებულად ვამბობ, მაგრამ განსაკუთრებით წინა პლანზე მინდა წამოვწიო ოფთალმოლოგიური პრობლემები. ანუ, როდესაც პაციენტი შემოდიოდა და დაუშვათ სხვა სპეციალობის ექიმების სინჯავდნენ, ყველა თხოვობდა ოფთალმოლოგის კონსულტაციას. და ეს იყო კონკრეტული ჩივილი და დაუშვათ არ მხედველობის მდგომარეობის განსაზღვრა მხოლოდ რაღაც ჩივილი იმისა, რომ უცხო სხეულის შეგრძნება თვალში, რაღაც ჩივილი იმისა, რომ მხედველობა ბოლო პერიოდში მხედველობა დააკლდა და ასე შემდეგ და აი ეს ყველაფერი შეჯამებული, რა თქმა უნდა, იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენ მათთან გავაგრძელოთ, საშუალებას კი არა, აუცილებლობას გავაგრძელოთ მათთან ურთიერთობა, გქონდეს შეხება უფრო მეტად ხშირი, ჩვენ იქ გამოვყავით რამოდენიმე ტიპის პაციენტი, რომლებიც ჩამოვლენ თბილისში და აქაც რა თქმა უნდა უსასყიდლოდ მათ ჩაუტარდებათ კვლევები და აღმოჩნდებათ სამედიცინო დახმარება ზოგიერთი ჩაებმება სპეციალურ პროგრამებშიც კი ეს მათ ამის კიდევ ერთი განსაკუთრებული ფაქტორი არის იმ გუშინდელი აქციისა, რომელიც განგრძობადი არის, გარდა იმისა, რომ თავში ვახსენე, რომ ეს არ იქნება ერთჯერადი გასვლა ბენეფიტისაგან, ამის ჩვენთვის არის ცნობილი. ამ ერთ კონკრეტულ შემთხვევაში, როცა განგრძობადობა ხდება და როცა ჯანმრთელობასთან გვაქვს საქმე, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Global benefit არის დამზღვევი იმ ადამიანებს და იმედია რაღაც განსაკუთრებულ, თქვათ, ფამილიარობაში არ ჩავმართონ, როცა ასეთი დაზღვევის შესაძლებლობა აქვთ ადამიანებს, თავის მხრივ მათ აქვთ მუდმივად იმის საშუალება, რომ საკუთარი ჯანმრთელობა აკონტროლდა პრობლემის შემთხვევაში ამ დაზღვევიდან გამომდინარე, რაც არ უნდა თქვა პრობლემური იყოს თანხა, შეძლონ რომ ჯანმრთელობას მიხედონ. აი ამ ეტაპებიდან გამომდინარე და ამის გათვალისწინებით ასეთი ერთჯერადი შემოწმება მაინც რატომ გადაწყვეტეთ, იმიტომ რომ მათ აქვთ დაზღვევლებს შეძლება რომ საკუთარი დაზღვევით ისარგებლონ ნებისმიერ დროს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში იქიდან რომ ეს იყო კონსულტაციის, ასე ვთქვათ, შინაარსის კვლევები, რაც დაზღვევის სფეროში ზოგადად ეს არის ხოლმე ჩივილზე დაუშვათ დაფუძნებული ექიმთან ვიზიტი. ამიტომ კონსულტაცია ჩვენ როგორც სადაზღვევო კომპანია ზოგადად ვთვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ ავადობის სტატისტიკის გაუმჯობესების კუთხით, როგორც ქვეყანაში და გარკვეული სოციალური პატის შექმნისთვის აუცილებელია, რომ ქვეყანაში იყოს ეს კონსულტაციურად დაუშვათ კონკრეტული კვლევების ჩატარების კულტურა. ამას ნელ-ნელა ვნერგავთ და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აქამდე აუცილებლად მივალთ. ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სადაზღვევო კომპანია და ამიტომ გვინდა რომ უბრალოდ ხარჯები ვაკონტროლოთ. ეს პირველ რიგში აისახება ადამიანების ჯანმრთელობაზე, ამიტომ
რაც უფრო ადრე ბუნებრივია გამოიკვლიო შენ თავს და ნახავ რა პრობლემები და შეიძლება გქონდეს ჯანდაცვის კუთხით, მით უფრო ადრე მიხედავ და უკეთესია ასე ვთქვათ გამომჯამთელების, სრულად გამომჯამთელების პერსპექტივა. ამდენად ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე საკითხი, რა თქმა უნდა, დაზღვევა ძალიან კარგი ადამიანებს აქვთ, მაგრამ არის რეგიონები და ჩვენ ამას ვეჩეხებთ ასე ვთქვათ ყოველდღიურად, როცა არ აქვთ უბრალოდ ცდომა და დრო იმისთვის დავუშვათ, რომ ჩამოვიდნენ თბილისში და კონკრეტული ვიწრო პროფილის სპეციალისტთან გქონდეთ ვიზიტი. ამას ჭირდება ძალიან დიდი დრო, წინასწარ ჩაწერები და ასე შემდეგ. თქვენ ახსენეთ, რომ დღებული მათ შორის იმიტომაც შეირჩა, რომ იქ არ აქვთ ცდომა სამედიცინო მომსახურებაზე. აქვთ უბრალოდ ხო, უფრო ცოტა ვიწრო პროფილზე, ეს არ არის. ვიწრო პროფილზე, ნუ ეს იყო დაკვირვების შედეგი. რეალურად ასეთ სურათიც დაგვდათ, ის ხო მათი კომუნიკაცია მათთან შედგა. განსაკუთრებით ვიწრო პროფილზე ალბათ ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ განსაკუთრებით ვიწრო პროფილზე, იმიტომ რომ ძირითადად ვიწრო პროფილთან უნდათ ვიწრო პროფილის ექიმთან კონსულტაციის გავლა. ყველა ვიწრო სპეციალობის წარმომადგენელი იყო, ამიტომ რთული იქნება მათი ჩამოთვლა. სტომატოლოგებიც კი გვყავდა და ორთოდონტებიც კი ყავდა, რომლებიც ამოწმდნენ აი ამ კუთხით ბავშვებს. მაგრამ ადამიანები იყვნენ უსაზღროდ ბედნიერები და თვითონ აღიარებდნენ, რომ აი თბილისში ჩამოსვლა ყველა კონკრეტულ შემთხვევაში მათ უჭირთ. ამიტომ ადგილზე ესეთი გასვლა და ექიმებთან ესეთი კომუნიკაცია მათთვის ეს არის სრულად მისასალმებელი და ჩვენც ამდენი თბილი სიტყვა მინდა გითხრათ ექიმებს ბოლო პერიოდში იცით ალბათ როგორი პერიოდული ტალღები გორდება ნეგატიური ექიმების მიმართ ამდენი თბილი და სასიყვარულო სიტყვა ამდენი მუფერება ერთად ნამდვილად ბოლო პერიოდში არ ქონია. ანუ მზად ხართ რომ მომავალს ასე ვთქვათ კიდევ ჩაერთოთ. აუცილებლად და მეტად რომ გეგმავთ დავშოთ არ მხოლოდ იმ რეგიონებში ჩავიდა სადაც ჩვენი დაზღვევლები არიან უბრალოდ ვთქვით რომ ეს არ უნდა იყოს შემოფარგლული დავშოთ მარტო ამ რეგიონებზე. შემდგომში განსაზღვროთ სად არის ყველაზე დიდი საჭიროება ესეთი მსგავსი ტიპის აქციის და უბრალოდ სულ არ არის საჭირო ჩვენი დაზღვევლები იყვნენ უბრალოდ ჩავატარებთ მსგავსი ტიპის აქციას ეს იქნება ჩვენი CSR ასე ვთქვათ პროექტი რომელსაც აუცილებლად განვავითარებთ ხო ჩვენც აღნიშნე რომ იყო პირველი რა გამოიკვეთა საჭიროებები და ხარვეზები თუ შეიძლება ასე დავარქოთ რომ მომავლისათვის გაითვალისწინოთ და უახლოეს მომავალში რას გეგმავთ ამ მიმართ. პირველ რიგში ალბათ რაც გვინდა რომ გავითვალისწინოთ რომ ეს აქცია გამხდეთ ალბათ ორდღიანი იმიტომ რომ უფრო მოვიცვათ უფრო მეტი იმიტომ რომ ძალიან კი არის გვიან პირველ საათზე დაბრუნდა იქ ფიგუშინ თბილისში ხო იმდენად დიდი იყო მოთხოვნა და ამიტომ არ გვინდა რომ ვინმე დავშოთ ბავშვიანი დაგვრჩეს ან მოზრდილი ან მოხუცებული უყურადღებოდ და ვერ მივიღოთ ამიტომ შევეცდებით რომ მაქსიმალურად უფრო მეტი ექიმით უფრო გრძელვად და 2-3 დღით ჩავიდეთ და მოვიცვათ ხოლმე პრობლემა და ჩვენთვის ახლა როგორც კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია რასაც ვიღებთ იმიტომ რომ ჩვენ ვართ ასე ვთქვათ tailor made ანუ ინდივიდუალურ პირობებზე მორგებული დაზღვევის შექმნის პროცესში. როცა მაქვს მონაცემები რეგიონიდან დავუშვათ ტყიბულიდან და ტყიბულში პრობლემურია დავუშვათ კარიესული დავუშვათ პრობლემები ადრეხებთ ბავშვებს იგივე პედიატრიაში ან ოფთალმოლოგიური ჩვენთვის ეს არის საფუძველი რომ ძალიან კარგი ესე ვთქვათ მორგებული და უკვე ანალიზზე დაფუძნებული პოლისების შევთავაზო იგივე ტყიბულის მოსახლეობას და ამიტომ ეს ფასეც აისახება და უკვე პროდუქტის ხარისხზეც. და სტანდარტული. დიახ, რაც დავუშვათ ყოველთვის არის ამ გამონაკლისებიც იქნება შესაძლებელი და უკვე ეს რაღაცა ინდივიდუალიზაცია ხდება ძალიან სწორად და კარგად. ასევე ჯანდაცვის პროფესიონალებსაც ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს ამ კვლევის ასე ვთქვათ შედეგები უკვე, იმიტომ რომ მათთვისაც უკვე ცხოვრების სტილში რა შეიძლება რეკომენდაციები გაიცეს კონკრეტულ რეგიონში, ამაზე დაფუძნებით შეიძლება ნამდვილად მოხდეს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ორივე მხარისთვის შეიძლება იყოს აქ რაღაც. მოგონი საინტერესო არის ის მიმდგომის გაცნობა, როცა წინასწარ შეიძლება გაჩაატარო კვლევა და იცოდე წინასწარ რაც არ უნდა ვთქვათ სრულყოფილი დაზღვევით იყო დაზღვეული საკუთარ ჯანმრთელობას როგორ შეიძლება რომ თავიდანვე ყველა რისკ ფაქტორი გათვალისწინებული იყოს და საფრთხებული კვლევა. ინფორმატიულობის თვალსაზრისით რომ მოსახლეობა არ იყო გათვითცნობიერებული და უშუალოდ რა პროგრამები, რა უფასო პროგრამები არსებობს თბილისში, რომელ კვლევებში შეიძლება ჩართვა და ასე შემდეგ. აი აქედან გამომდინარე ჩვენ დავჯდებით რა თქმა უნდა შევაჯამებთ ამ შედეგებს, ჩვენი ევიდენსი გვექნება ამასთან დაკავშირებით და ბოლოს ალბათ მოხდება ერთად განხილვა და გარკვეულ რეკომენდაციებს გავცემთ ადგილობრივი ექიმებისთვის. დამატებას გისურვებთ, დიდი მადლობა გადაცემაში მომზადებისთვის. ანა გვენეტაძე და მინგა მამუჩიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. განვაგრძობთ სტუდენტური კონკურსის მისია 2018-ის მონაწილეები დირსის საცხოვრებელ კომპლექსს სტუმრობდნენ, სადაც მათ მეორე ტურის დავალებები მიიღეს. 5 ფინალისტ გუნდს მიღებული დავალებების შესრულებისათვის ერთთვიანი ვადა აქვს. ივნისის დასაწყისში კი ჟიური 3 საუკეთესოს გამოავლენს. გამარჯვებულები პარტნიორი კომპანიის მიერ დაწესებული ფულად პრიზებს მიიღებენ. მისია 2018-ის შესახებ დეტალები ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში.
ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური კონკურსის მისია 2018-ის ფინალისტებმა მეორე ტურის დავალებები მიიღეს. 5 ფინალისტი გუნდის წარმომადგენლები კონკურსის წლევანდელ პარტნიორს AES ჯორჯიას საცხოვრებელ კომპლექს დირს ეწვივნენ. არსებული ინფრასტრუქტურა დაათვალიერეს და კომპლექსის მაკეტს გაეცნენ. კომპანიის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე გაჟღერდა ფინალური დავალებაც, რომელსაც კონკურსანტები ერთი თვის განმავლობაში სპეციალურად დირსისთვის შექმნიან. კომპანია AES ჯორჯია დირსი არის მისია 2018-ის პარტნიორი და ჩვენ დღეს გვეწვინენ სტუდენტები, სწორედ მათ მივეცით დავალება, ფინალური დავალება. ეს ეხებოდა დირსის ზაფხულის ქალაქის კონცეფცია. უამრავ ღონისძიებას გვეგმავთ ზაფხულში დირსში და გვინდა ძალიან რომ მათი კრეატიული იდეები მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით, ასევე ვპირდებით სტუდენტებს, რომ ამ პროექტში მონაწილეობა ჩვენი პარტნიორებით იქნება ძალიან საინტერესო, ძალიან გვინდა რომ მაქსიმალურად პროდუქტიული იყოს მათთვის. ფინალურ ნაშრომზე მუშაობის პროცესში კონკურსანტები სპეციალურად მათთვის მომზადებულ სემინარებსა და ინდივიდუალურ კონსულტაციებს დაესწრებიან. ივნისის დასაწყისში კი ფინალისტები ჟიურის წინაშე პრეზენტაციებით წარსდგებიან და გამარჯვებისათვის იბრძოლებენ. ჟიურის მიერ 3 საუკეთესო გუნდი გამოვლინდება, რომლებისთვისაც ჯამურად 5000 ლარიანი საპრიზო ფონდია დაწესებული. თითოეული სტუდენტისთვის აღნიშნული პროექტი მისი არის ძალიან კარგი შანსი და შესაძლებლობა, რომ გამოავლინონ საკუთარი იდეები, გაიღრმავონ ცოდნა და გამოცდილება, რაც მთავარია პრაქტიკული თვალსაზრისით. და ეს იდეები მოარგონ კონკრეტულად დირსის პოპულარიზაციის კონცეფციას და რა თქმა უნდა ეს თითოეული სტუდენტისთვის არის ძალიან კარგი გამოცდილება და ძალიან საინტერესო პრაქტიკული ცოდნის მიღების შანსი. სტუდენტურ კონკურსში მონაწილეობა უნივერსიტეტის სხვადასხვა ფაკულტეტის 56-მა გუნდმა მიიღო. შემოსული პროექტებიდან გადასარჩევმა ჟიურიმ 5 საუკეთესო გამოავლინა. თესეუს სტუდენტური კონკურსი მარკეტინგსა და პიარში უნივერსიტეტის ყოველწლიური პროექტია, რომელსაც უნივერსიტეტი და წარმატებული ბრენდი ერთობლივად ახორციელებენ. ყველა მსურველს ჰქონდა შესაძლებლობა გამოეგზავნა თავისი ნაშრომი. ჩვენ ვთავაზობთ, რომ გახდნენ კომპანიის ვირტუალური პიარი და მარკეტინგის მენეჯერები და შექმნან ნაშრომები. ძალიან საინტერესო პროექტები შემოვიდა პირველ ტურში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მეორე ტურშიც მაქსიმალურ კრეატივს გამოავლენენ ჩვენი სტუდენტები და ყველას, ვინც იღებს ხოლმე მონაწილეობას მსგავს პროექტში, აქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა იმის, რომ გაეცნოს კომპანიის შიდა სამზარეულოს, დასაქმდეს, ან დასაქმების პერსპექტივა გაზარდოს და ამასთან ერთად მიიღოს ფულადი პრემია და საჩუქრები. მისია 2018 თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და AES ჯორჯია დირს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მიმდინარეობს. პარტნიორობის ფარგლებში კომპანიაში სხვადასხვა მიმართულებებზე სტაჟირებას გადიან თესეუს სტუდენტებიც. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. ამერიკული ცათამბჯენი მწვანე გარემოში მაცხოვრებლებს უკვე დაასრულებული მშენებლობით ელოდება. სიმყუდროვის და კომფორტის მთავარი შემოქმედი დიზაინერი ვინსენტ ვულფი საქმიანის მაყურებლებისათვის ამჯერად დაასრულებული პროექტის შეფასებისთვის შევაწუხეთ ამერიკულ-ქართული დიზაინი და მწვანე გარემო დედაქალაქის ცენტრში. ვინსენტ ვულფთან ინტერვიუ ელენე ჩამახიძე მოამზადა. მოხარული ვარ ბატონო ვულფ, რომ კიდევ ერთხელ მომეცა საშუალება თქვენთან ინტერვიუს ჩაწერის. მინდა გითხრათ, რომ შედეგით მოხიბლული ვარ, კომპლექსი მართლაც შთამბეჭდავია. საინტერესოა გაამართლა თუ არა დასრულებულმა ნამუშევარმა თქვენი მოლოდინები. მინდა გითხრათ, რომ რასაც თქვენ ახლა ხედავთ, ზუსტად ის არის, რაც პროექტზე მუშაობის დაწყებისას წარმოვიდგინე და დავისახე მიზნად. რასაკვირველია, რეალური შედეგი იმაზე მეტად შთამბეჭდავია, ვიდრე ჩაფიქრებული მქონდა და ეს ასეც უნდა იყოს. ამაში ეგრეთ წოდებული რენდერების ნახვის შემდეგაც დარწმუნდებით. ყველაზე მეტად რამაც გამახარა არის ის, რომ საზოგადოებამ, როგორც მაცხოვრებლებმა, ისე ვიზიტორებმა ძალიან კარგად მიიღეს კომპლექსის დიზაინი და დიდი მოწონება დაიმსახურა მათი მხრიდან ინტერიერმა. რასაკვირველია, ინტერიერი არის პირველი, რაც თვალში გვხვდება ამა თუ იმ ნაგებობაში და თბილისი გარდენსის შემთხვევაში დიზაინმა სხვა უპირატესობებთან ერთად დარწმუნებული ვარ დიდი როლი ითამაშა მაცხოვრებლების გადაწყვეტილებაში შეეძინათ ბინა აღნიშნულ კომპლექსში. თქვენ რა ელემენტებზე და დეტალებზე იყავით კონცენტრირებული მუშაობის პროცესში? ჩემი სურვილი დასაწყისშივე იყო მემუშავა სხვადასხვა მრავალფეროვანი მასალებით ისეთით, მაგალითად როგორიც არის ხე, ქვები და ასე შემდეგ. თქვენ ჩემ უკან
ხედავთ კორპის კედელს, რომელიც ალბათ დამეთანხმებით, რომ ორიგინალური ჩანართია ზოგად ინტერიერში. ჩემი მიზანი იყო დიზაინი ყოფილიყო ერთ შეხედვით საადა, თუმცა ამავდროულად ერთმანეთთან ჰარმონიულად შერწყმული განსხვავებული მასალით შექმნილი. ფერებისა და მასალების მრავალფეროვნება მთლიანობაში ქმნის ბუნებრივ სილამაზესა და ხარისხს. მოგეხსენებათ, კომპლექსის გარე პერიმეტრი სულ სიმწვანეშია და ბაღებია გაშენებული, ამიტომ მე მინდოდა ეს ბუნებრივი ხაზი შენობაშიც გაგრძელებულიყო. შენობაში შემოსვლისთანავე თვალში მომხვდა ქართული ელემენტები, მაგალითად ხალიჩა, ასევე ქვების სვანური კოშკებიდან. გითხარით, რა გქონდათ ჩაფიქრებული? იცით რაშია საქმე? მე მინდოდა რომ ადამიანებს, რომლებიც შემოვიდოდნენ შენობაში, თავი ეგრძნოთ ნაცნობ და მათთვის ჩვეულ გარემოში, ასევე სივრცე ყოფილიყო მაქსიმალურად მსუბუქი. მართალია, მე ქართულ ტრადიციულ დიზაინსა და ელემენტებში არ ვარ სიღრმისეულად გარკვეული, თუმცა მთავარი იყო, რომ ადამიანებს ეგრძნოთ ეს სულისკვეთება და შინაურულ გარემოში მოხვედრილიყვნენ. მოდით ახლა კონკრეტულად საცხოვრებელ ბინებსა და მათ დიზაინზეც ვისაუბროთ. რაზე გაკეთდა აქცენტი ბინებში? ჩემი სურვილი იყო ბინის დიზაინი მაქსიმალურად შესაბამისობაში და ჰარმონიაში ყოფილიყო კომპლექსის გარე პერიმეტრსა და შენობის მთლიანი ინტერიერთან. ასევე თითოეული ბინა უნდა ყოფილიყო კომფორტული სივრცეებით გაჯერებული, რაც ყველაზე მთავარია, თითოეული დეტალი უნდა ყოფილიყო სიმშვიდის მომტანი მაცხოვრებლებისთვის. სიმშვიდისა და განტვირთვის შეგრძნება არის ყველაზე მთავარი, რასაც ჩემი აზრით თბილისი გარდენსის ბინები უზრუნველყოფს. რამდენად ადვილი იყო საქართველოში დიზაინზე მუშაობა ჩვენი კულტურიდან და ქართველი მომხმარებლების მოთხოვნებიდან გამომდინარე? მინდა გითხრათ, რომ ძალიან ადვილი იყო, თუმცა ზოგადად ვფიქრობ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ 40 წელია უკვე ამ საქმიანობას ვეწევი, ახლა რაიმე თუ გამიჭირდებოდა, ესე იგი სერიოზული კრიზისი დამეწყო პროფესიულ საქმიანობაში. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას კონკრეტულად თბილისი გარდენსთან მიმართებით, აქ ჩემთვის თავიდანვე ყველაფერი ნათელი იყო. მიმართულება სწორად იყო მოცემული პროექტის ავტორების მხრიდანაც და ადამიანები, რომლებთან ერთადაც მუშაობდი მთელი ამ ხნის განმავლობაში, იყვნენ არაჩვეულებრივები. ალბათ მთავარია საქმის სიყვარული და ადამიანების განწყობა და შემართება. თბილისი გარდენსში ყველაფერი ეს იყო კომბინირებული და ამიტომაც იყო ამ პროექტზე მუშაობა ძალიან საინტერესო და სასიამოვნო. არის თუ არა თქვენი აზრით საქართველო და კონკრეტულად თბილისი მზად გარდამტეხი ცვლილებებისთვის ინტერიერის დიზაინის მიმართულებით? ჩემი აზრით ზოგადად მსოფლიო არ არის მზად რევოლუციური ცვლილებებისთვის. ადამიანები მაინც ფრთხილები და ცოტა მშიშრები არიან, როდესაც საქმე დიზაინს და მის ცვლილებას ეხება. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული მოთხოვნა მაინც არის ის, რომ სივრცე სახლში იყოს მყუდრო და კომფორტული, გარემო კი მშვიდი. ზოგადად ცვლილებებს რთულად ეგუებიან ადამიანები, განსაკუთრებით კი უცაბეთ ცვლილებებს, ამიტომ ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს ეს პროცესებიც, როგორც საქართველოში, ისე სხვა ქვეყნებში. ვფიქრობ, საქართველო წინ არის ინტერიერის დიზაინის კუთხით და პროგრესი აშკარაა. და ბოლოს კითხავთ იმ უპირატესობების შესახებ, რომელიც პროექტ თბილისი გარდენს აქვს. The advantages is that you have good design. ასე ვიტყვით, დახვეწილი დიზაინი, გამორჩეული ლოკაცია, არაჩვეულებრივი ხედები და სივრცეები, რომლის მსგავსიც დარწმუნებული ვარ სხვაგან არსად არის თბილისში. აღარაფერს ვიტყვი აუზზე, ტრენაჟორების დარბაზსა და ბაღებზე, რომლებიც გაშენებულია საცხოვრებელი შენობის გარშემო. ვფიქრობ, ჩემი ერთ ჩამოთვლილი დეტალები უდავოდ არის თბილისი გარდენსის კონკურენტული უპირატესობა. I heard the birds singing. თბილისი გარდენსის მშენებლობა დასრულებულია. პრემიუმ კლასის 30 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი 29 სართულიანია და თბილისის ცენტრში ასათიანის ქუჩაზე მდებარეობს. ახალი მობინადრეების სრულ შემადგენლობას სანამ გავარკვევთ, ლიკა ქარდავასთან პროექტის მშენებლობის პროცესს თეა ლომინაძე შეაჯამებს. ლიკა, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს და გითმობთ ეთერს. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები მაყურებელს. ნამდვილად შთაბეჭდილების ქვეშ ვართ. ვინსენტ ვულფმა მოახერხა მისი ამერიკული ხელწერის საუკეთესოდ ადაპტირება ქართულ გემოვნებაზე და ქართულ, ასე ვთქვათ, რეალობაზე. ეს არის ნამდვილად კვადრომ გლობალის გამორჩეული პირველი პროექტი, რომელიც ხმაურიან თბილისში მშვიდი ცხოვრების საუკეთესო პრეცედენტს ქმნის. დღეს ჩვენ თეიკო ლომინაძესთან, აღნიშნული კომპანიის მარკეტინგის დირექტორთან ერთად კიდევ ერთხელ
გავაშუქებთ აღნიშნული პროექტის სტატუსს, მაგრამ ამ შემთხვევაში სტატუსი არის დასრულებული და ოფიციალურად გახსნილი. თეიკო, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. ჩვენ ეტაპობრივად კვალდაკვალ მივსდევდით პროექტის განვითარებას და შექმნილი ქონდა გარკვეული მოლოდინები. ამ შემთხვევაში თამამად შეიძლება ითქვას, როდესაც ეს ყველაფერი ადგილზე ვნახეთ, ანუ შედეგმა მოლოდინს გადააჭარბა. როგორი იყო ოფიციალურ გახსნაზე სტუმრების განწყობა, ემოციები, შთაბეჭდილებები? მოგესალმებით. ზუსტად 1 წელი გახდა, რაც თბილისი გარდენსმა და TV პიროვმა და მათ შორის შენს რუბრიკამ დავიწყეთ თანამშრომლობა და მე ზუსტად ახლა ვადევნებდი თვალყურს, ამოვიღე რაღაც გარკვეული არქივი, ვნახე რომ ეს იყო ზუსტად აპრილის თვე, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ განაცხადი და ვთქვით რომ მომდევნო წლის აპრილში შემნებლობა იქნებოდა დასრულებული და ის ყველა რენდერი რომელიც გაჩვენეთ და წარმოვადგინეთ იქნებოდა რეალობა. დღეს მე ვარ ძალიან ამაყი, ასე ვთქვათ, როგორც რიგითი მოქალაქე და ამ თბილისელი, რომ თბილისში და საქართველოში არის ასეთი დონის კომპლექსი და ასეთი რაღაც გარკვეული ლენდმარკი ახალი ქალაქში, რომელიც თავის მხრივ, თავის სიტყვას ამბობს დეველოპერულ ბაზარზე. მშენებლობა დასრულებულია. ამ მომენტისათვის უკვე გვაქვს საკმაოდ დაახლოებით 45% ბინების გაყიდული, რაც როგორც ასე ვთქვათ, ჩვენი გეგმა იყო, გეგმასაც ვაჭარბებთ. პროცესი რა თქმა უნდა აქტიურად არის, მიმდინარეობს რემონტები, უკვე მაისში გამოჩნდებიან პირველი მაცხოვრებლები, რომელიც გადმოვლენ, თუმცა ჩვენ უკვე სრულად მზადყოფნაში ვართ. აუზი არის სავსე და წყლის ტემპერატურა არის შესაბამისი იმისთვის, რომ მაცხოვრებლებმა უკვე იცურაონ. ძალიან შთამბეჭდავია აუზის და ველნესის ტერიტორია ნამდვილად ჩემთვისაც მიუხედავად რომ ვხედავდი პროცესს, მიუხედავად რომ ვიცოდი რომ ჩვენი კომპანიის პოზიცია რომ აუცილებლად დანაპირები იქნებოდა შესრულებული, თუმცა მაინც ჩემთვისაც კი ეს რეზულტატი იყო უფრო შთამბეჭდავი ვიდრე კიდევ ველოდი. ვინსენტი ჩამოფრინდა სპეციალურად რომ ნენახა უკვე დასრულებული მშენებლობის როგორ გამოიყურებოდა, რა თქმა უნდა შეიტანა თავისი ბოლო ასე ვთქვათ ელემენტები და ხედვები, მნიშვნელოვანია რაც ისაუბრა ის ქართული ელემენტები საკმაოდ ისეთი სახასიათო და ქართველების იდენტობის შემონტანი, დიახ, ხალიჩები და სხვა დეტალები შემოიტანა, პარკი დასრულებულია. ჩვენ ასევე დავანონსეთ, რომ თქვენ დაგპატიჟებდით ყველას ერთად, რომ პარკში სასეირნოდ მოსულიყავით და აუცილებლად ეს დანაპირებიც უნდა ავასრულოთ. რა ხდება ამ ეტაპზე? ანუ მშენებლობის ნაწილი სრულიად დასრულებულია, მიმდინარეობს ახლა ექსპლუატაციის შესაბამისი პროცესები, აქტიურად მიმდინარეობს რემონტები, ის ბინები, რომელიც თავიდანვე რემონტით გაიყიდა, რა თქმა უნდა, დასრულების პროცესში სწორედ ამას აღვნიშნე, რომ მაისში უკვე პირველი ბინადრებიც გაჩნდებიან. რამდენი ტიპის ბინაა თეიკო, რომ შევახსენოთ მაყურებელს? 5-7 ტიპის ბინა არის. ყველაზე პატარა იყო 59, რომელიც ამ ეტაპისთვის აღარ გვაქვს. შემდეგი ლოტი არის 81 კვადრატულიანი, რომელიც ასევე უკვე რაოდენობაში ცოტა არის. ყველაზე მოთხოვნადი არის უკვე შემდეგი 127-იანი. 127, რამდენი საძინებლით არის? იცით რა არის ჩვენი პროექტი და 2 საძინებლით არის, თუმცა აქაც ვართ ჩვენ ასე ვთქვათ თავისუფლები, ჩვენ თავაზობთ ჩვენ მყიდველებს ჩვენს პროექტს, თუმცა რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ მათი პროექტითვე გავაკეთოთ ან ადგილზე. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენი პროექტის სპეციფიკა როგორც არის არ არსებობს ასე ვთქვათ მზიდი კედლები, ამიტომ თავისუფლად პროექტი იძლევა იმის საშუალებას, რომ ინდივიდუალურად მოერგოს თითოეული მაცხოვრებლის. ხო, აღნიშნავ რომ არ არის ეს მზიდი კედლები, არ არის ეგეთ წოდებული რიგელები, შესაბამისად თავისუფლად შეგიძლიათ რომ გადააწყოთ პროექტირება თქვენს ასე ვთქვათ გემოვნებაზე თუ მოთხოვნაზე. თეიკო, ვინსენტ ვულფმა Property Georgiasთან ინტერვიუში აღნიშნა, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი საცხოვრებელი სახლი, ჩვეულებრივი კორპუსი, ჩვეულებრივ ქუჩაზე. ეს არის ცხოვრება პრაქტიკულად სკვერში. და მთელი კონცეფცია, სახლის კონცეფცია დაწყებული ბინიდან და დამთავრებული მთელი გარეს სივრციდან არის აი ამაზე აწყობილი. თვითონ მაცხოვრებლებისთვის ალბათ ეს იყო მთავარი, ასე ვთქვათ, ფაქტორი, მოტივატორი გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, აი ჩვენი უკვე ბინადრებისთვის, რომელიც შეიძინა. ეს არის ქალაქის ცენტრში ცხოვრება და ამავდროულად ის, რომ ეკოლოგია მათთვის არის მნიშვნელოვანი. იმიტომ ჩვენ ამას წინათ ვისაუბრეთ კიდეც TV პირველის ეთერში, რომ გავზომეთ ჰაერი და ყველა პარამეტრებით, ანუ 4 პარამეტრით გავზომეთ და ყველა პარამეტრით იქნება ეს
ხმაური, სისუფთავე, მტვერი, თბილისი გარდენსის ტერიტორიაზე მაჩვენებლები საგრძნობლად განსხვავდება და უკეთესია ვიდრე ქალაქის სხვადასხვა ცენტრალურ უბნებში. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ გარკვეული მიკროკლიმატი არსებობს ამ გამწვანების ხარჯზე. ის რომ თავისთავად ეს გამწვანებული ტერიტორია იყო და ის რომ თავისთავად ამდენი 2 მილიონი დოლარი დაიხარჯა დამატებით გამწვანების ინფრასტრუქტურაში, ამ ყველაფერმა განაპირობა ეს. ეს არის ეს ცოტა ესეთი დეფიციტია, როგორც ჩვენს ქალაქში ხა ისეთი ყოველთვის აღნიშნავს ხოლმე, რომ არა მხოლოდ თქვენს ქალაქში, არამედ ზოგადად საზღვარგარეთაც და ეს იცით როგორ არის, თუ თქვენ გაქვთ სტრატეგიულად ასე ვთქვათ, თქვენთვის მნიშვნელოვანია რომ იცხოვროთ ქალაქში და ქალაქის ცენტრში და ამავდროულად ეკოლოგიაც თქვენთვის მნიშვნელოვანია, ეს არის საუკეთესო გადაწყვეტილება. მეორე ფაქტორი იყო მშენებლობის ხარისხი. ამას ყველა აღნიშნავენ ჩვენი კოლეგები იქნებიან ეს. ეხება ცათამბჯენებს, რადგანაც არა მხოლოდ, მაგრამ რა თქმა უნდა ცათამბჯენებს, იმიტომ რომ ცათამბჯენის პრაქტიკა არსებობს და სწორედ ამ მიზეზით იყო, რომ ბევრი უცხოელი სპეციალისტი იქნებოდა არქიტექტურული კომპანია თუ ზედამხედველობა ყველანი მიქსი იყო, ასე ვთქვათ, უცხოური სპეციალისტების ქართველებთან ერთად. და ეს იყო ის ინტერიერი და ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ამ საცხოვრებელ კომპლექსს აქვს. არის ეს გარკვეულწილად განცდა, რომ ცხოვრობს სასტუმროს ტიპის საცხოვრებელში, ემსახურება გაქვსრული ინფრასტრუქტურა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, რომ თუ შენთვის აქტიურია ეს ჯანსაღი ცხოვრების წესით და ამ დროის დეფიციტით დღეს ყველა ადამიანს აქვს, ჩვენ ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, მოუფიქრეთ ასეთი ტიპის ადამიანებს, ვინც ეს ყველა კომპონენტი არის მნიშვნელოვანი. აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ 15 მაისიდან ეს გაანონსებული გვაქვს, მაგრამ უკვე ექსპლუატაციაში შესვლასთან ერთად ჩვენს ბინებზე ფასები გაიზრდება, ეს იქნება დაახლოებით 15 მაისიდან დაახლოებით ეს იქნება საშუალოდ 5%. დღეს დაახლოებითი საფასო, ვთქვათ, ზღვრები როგორ არის მინიმალური და მაქსიმალური ფასი კვადრატულობაზე რო ვისაუბროთ, ჩვენ როგორც წესი ვთქვათ ბინების ფასაზე ლოტებად, მაგრამ უფრო მარტივი რო იყოს მაყურებლისთვის ასახქმელად, განმეორდებით და ვიტყვი რომ კვადრატულის ფასი 13 სართულის ჩათვლით ეს არის 2950 ლარი, ხოლო უკვე მე-13 სართულიდან თითო სართულს ყოველ კვადრატულს ემატება დაახლოებით $10 ეკვივალენტი ლარში. გასაგებია. ვინსენტ ვულფის ჩართულობა უშუალოდ ინტერიერის დიზაინის მოწყობაში, ეს უკვე მყიდველის ინიციატივაზეა დამოკიდებული, რამდენად იქნება მისი როგორც გახსოვთ, ჩვენ გვაქვს ორი ვერსია, ეს არის ეგრეთ წოდებული თეთრი კარკასი, რომელიც ჩვენს ბაზარზე მიღებულია მწვანე კარკასის თქმა, რაც ნიშნავს, რომ გათბობა-გაგლების სისტემის მილები უკვე მიყვანილია და რეალურად ანუ თქვენ შემთხვევაში არის. ჩვენს შემთხვევაში არის კი და რეალურად მხოლოდ კოსმეტიკური რემონტი რჩება გასაკეთებელი და მეორე არის ის რემონტის ოფცია, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ და ეს რემონტის ოფციები გაკეთებულია ვინსენტ ვულფის მიერ. გასაგებია. თეიკო, რამდენიმე დღის წინ წავიკითხე თქვენი ვებგვერდის წარმატების შესახებ, საერთაშორისო, ასე ვთქვათ, აღიარება პოვა თქვენმა ვებგვერდმა, როგორც ერთ-ერთმა საუკეთესო დიზაინერულმა პლატფორმამ. ამის შესახებაც რომ მოგვიყვეთ. ეს ჩვენთვისაც გარკვეულწილად მოულოდნელობა იყო, იმიტომ რომ განაცხადი ამაზე გააკეთა იმ სარეკლამო სააგენტომ, რომელმაც უშუალოდ იმუშავა, ეს არის ლივინგსტონი და საკმაოდ ესეთი პრესტიჟული ჯილდო არის, ეს არის Webby Awards, რომელსაც აქამდე არ ქონია პრაქტიკა, რომ საქართველოსთან ვინმეს გაემარჯვა და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ეს ჯილდოს ხელწერა ყოველთვის გამორჩეულია. ნამდვილად და თბილისის გარდენს ეს ვებსაიტი, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, მორგებული არის მომხმარებელზე და ეგრეთ წოდებულ user friendly-ია, უკვე აი დიზაინის კუთხითაც ჩვენი სუბიექტური შეფასებების მიღმა საერთაშორისო ჯილდოც მოიპოვა. გილოცავთ ამ წარმატებას. თეიკო, და ბოლო კითხვა ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ სამომავლო გეგმების შესახებ, იმის გათვალისწინებით, რომ ბაზარზე ძალიან ბევრი მშენებლობებია, კონკურენციაც მზარდია, არის ბევრი, ვთქვათ, შეთავაზებები. თქვენი გეგმები როგორია? აგრძელებთ აი ამ საცხოვრებელი მიმართულებით განვითარებას, ვთქვათ, მშენებლობას, იგივე თქვენ გაქვთ სავაჭრო ცენტრი, ის პოინტი, ანუ იქაც საინტერესო რა გეგმები გაქვთ და კვადრუმ გლობალი, ანუ ეს ჩვენი საინვესტიციო ფონდი მიიღო სწორედ ეხლა გადაწყვეტილება, რომ განაგრძობს საქართველოში ინვესტიციებს ორივე პროექტის მიმართულებით. ეს ნიშნავს იმას, რომ პირველი პროექტი წარმატებულია და შემდეგი ეტაპის ის პოინტის შემთხვევაში იქნება, რომ უკვე გაკეთდება მეორე ფაზა, ხოლო გარდენსის შემთხვევაში ასევე იქნება განვითარების ფაზები, რომელსაც უფრო დეტალურად
მოგვეცით რომ აუცილებლად თქვენს რუბრიკაში უფრო დეტალურად ვისაუბრებთ და გავშლით. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები თბილისი გარდეს. მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დილსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. მადლობა ლიკას და მის სტუმარს ნამდვილად არაჩვეულებრივი შეჯამებისათვის ისტორიის, რომელსაც ფეხდაფეხ მიყვებოდა საქმიანი დილა და არც მომავალში შევწყვეტ ამ არაჩვეულებრივი კომპლექსის შესახებ ინფორმაციების გაზიარებას და რა თქმა უნდა იმ ბახსაც აუცილებლად მოვეკითხა და პირობის შესრულებასაც, რომელიც 1 წლის წინ მივიღე და ახლა დროა მე მგონი რომ ჩემთან ერთად ბევრისთვის საინტერესო ნამდვილად გარემოში ამოყოს ძალიან ბევრმა ადამიანმა თავი. მადლობა ამ არაჩვეულებრივი შესაძლებლობისათვის საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. წინ ქალების ნარატივი გელოდებოდა დღეს 3 საათზე აუცილებლად უნდა დაელოდოთ ბექაბაცი დათო ჯალაღონიას საქმის კურსის ეთერში. 15 საათზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ.